დევრ მონაწილეს ვხედავ, ჩემთან ერთად არის 125 კაცი და კიდევ იმატებს ეს რიცხვი, სანამ მე ვთქვი 125 უკვე გახდა 127 და ჩვენ ვილაპარაკებთ ლიტერატურის როლზე და დანიშნულებაზე. ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, ხო ერთი დეი გივიაო და უნდა აგიხსნათ და უნდა მოგახსნათ, რომ ეგ ერთი დეი გივე ნამდვილად არ არის, იმიტომ ლიტერატურას აქვს დანიშნულება, რომელიც ყოველთვის ჰქონდა და ექნება, და ლიტერატურას აქვს როლები, რომელსაც ხან ასრულებს, ხან ვერ ასრულებს, ხან კარგად ასრულებს, ხან აბსოლუტურად ვერანაირად ვერ ასრულებს და ხან მას აკისრებენ ისეთ როლს, რომლის შესრულება მას არ შეუძლია და სხვა. ამიტომ მე მუხარული ვარ, რომ ეს სათაური ასე ჩამოაყალიბეს ჩვენმა მასმედიებმა, მე მომწონს სათაური ლიტერატურის როლი და დანიშნულება. როლზე ახლა ვეკითხვით, ეს როლი მაგალითად იმ დროს, როდესაც მე ვიყავი იმ ასაკის, რომელიც არის ჩვენი ახლა მონაწილეთა საშუალო ასაკი, მაგ დროს და მე ვარ ყველაზე უფროსი აქ, როგორც ხედავ და ეს ბუნებრივი არის და ნორმალურია, მაგ დროს, როცა მე ვიყავი ჩვენი საშუალო ასაკის, ითვლებოდა, რომ ლიტერატურას აქვს განსაკუთრებული როლი. მწერალი მაშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა. მოდი თქვათ, ახლა ვინ არიან დღეს ჩვენი დიდი მწერლები? შემიძლია ჩამოგვითვალოთ, იმიტომ ამასთანაც იყო თხოვნა, რომ დაასახელეთ ხუთი მწერალი, მე დავასახელე. მიუხედავად იმისა, ძალიან კარგად ვიცი, რომ ეს ყველანაირი დასახელება ძალიან საშიშია, აწყენინებ ვიღაცას, ამიტომ თავიდანვე ვთქვი, რომ მე ვისაც ვასახელებ, ვასახელებ ამბანზე, რომ იმადგან მაინც არ მიმეღო წენა, ვისაც დავასახელებ. იქ მე პირველი რატო არ ვიყავი ან მეორე რატო არ ვიყავი და ამიტომ მე ვთქვი, რომ მოდი დავასახელებ ამბანზე. ნუ ამას ჰქონდა თავისი სპეციალური ელემენტიც, იმიტომ ამბანზე დავასახელე ჩემი ყველაზე ახლო და საყვარელი მეგობარი აღმოჩნდა პირველ ადგილზე. მაგრამ მე დავასახელე ქართველი მწერლები და შემიძლია ახლა დავასახელო საუკეთესო ქართველი მწერლები. რა თქმა უნდა, აქ არის გურამ დოჩანაშვილი, რომელიც ჩვენი კლასიკოსია, ცოცხალია, მაგრამ მე ახალგაზრდების, შედარებით ახალგაზრდების დავასახელე, აქ მოხდა ზაზა ბურჭულაძე, აქ მოხდა აკა მორჩილაძე, აქ მოხდა ლაშა ბუღაძე და აქ მოხდა ასევე ესე იგი ჩვენი პოსტმოდერნიზმის მთავარი მწერალი ზურაბ ქარუმიძე. და შემდგომ კიდე რამდენიმე დამესახელებინათ. ნუ საყვედური მითხრეს ქალები რა თქვა დაასახელეო და უნდა გითხრათ, რომ ჩვენი ყველაზე უკეთესი მწერალი ქალები წერენ არა ქართულ ენაზე. და ამიტომ მე დავასახელე ქართველი მწერლები, რომლებიც წერენ ქართულ ენაზე და მათში ვერ მოხდა. ახლა ერთიმიშვილი, რომ კარგი მწერალია და მთელი გერმანია, რომ ქართულ საგას კითხულობს, ჩემთვის ცნობილია, მაგრამ იგი გერმანულად წერს. ასევე მე ვიცნობ ძალიან დიდ ქართულ მწერალს, ელენე ოჭორიშვილს, რომელიც რუსულად წერს და ძირითადად პოპულარულია ფრანგული თარგმანებით, კანადაში ცხოვრობს ეს ჩვენი მწერალი. ამას იმიტომ მოგახსენებთ, რომ ახლა ვერ მინდა გითხრათ, ეს დიდი მწერლები, როგორიც არის უკეთეს საუკეთესო მწერლები, ჩვენ რა თქმა უნდა გვყავს, მაგრამ აქვთ თუ არა მათ ის როლი, რომელიც ჰქონდათ მწერლებს მაგალითად საბჭოთა კავშირში. ახლა იმას არაფერს არ ვამბობ, მე-19 საუკუნეში მწერალს რა როლი ჰქონდა და იდეა ჭავჭავაძე ვინ და რა იყო ჩვენთვის, ამაზე არც არ ვაპარაკებ. გასაგებია, რომ იდეა ჭავჭავაძე უბრალოდ მწერალი არ იყო, მას ის იყო მწერალი, რომელიც შეთავსებით და უპირველეს ყოვლისა იყო ერის მამა. და ეს ძალიან სერიოზულად ჩამოაყალიბა თვითონ მან თავის საქმელში და გვითხრა, რომ მეო სამ ნიშნავსო. და ძალიან სერიოზულად იყო იგი ჩვენი სულიერების მთავარი ფიგურა. ანუ წერალს დაახლოებით ის ადგილი უნდა დაეკავებინა, რომელიც ახლა უკავია ეკლესიას, ანუ უკავია საქართველოს პატრიარქს, უკეთ მაღალი ავტორიტეტი ჰქონდა წერალს ძალიან. ახლა რა კარგი მწერალიც უნდა იყოს, და მე გარწმუნდებ ჩვენ მე-19 საუკუნეში პროზაში გურამ დოჩანაშვილის ტოლფასი ერთი კაცი ყავდა მარტო, მხოლოდ მე-19 საუკუნეში, მეტი არავინ, და მე-20-ში კი გამოჩნდნენ ახლა კარგი მწერლები, ბუნებრივია, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ მიუხედავად ამისა
გურამ დოჩანაშვილი არ არის ჩვენი სულიერი მოძღვარი და მამა და ჩვენ მას არ ვეკითხებით აზრს და არ ვეუბნებით, რომ აი როგორ უნდა მოიქცეთ კორონავირუსის დროს, ან მაგალითად რა გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ პოლიტიკურად, ვინ ავირჩიოთ და სხვა. ჩვენ მას არ ვეკითხებით ამას და რო ვკითხოთ, გავაღიმებთ ამ პატიოსან კაცს, იმით ეტყვის, რომ ეგ არის ჩვენი გადასაწყვეტი. სხვა შორის, ბატონ გურამზე უნდა გითხრათ, მე იმასაც გეტყვით, რომ დემოკრატიის არჯერა მაინდამაინც და ძალიან სერიოზულად არის დაეჭვებული, რომ მაგალითად სერვანტესი და ვიღაცა კიბროწაშვილი არის თუ არა ორი ადამიანი. მისი აზრით სერვანტესი არის ადამიანი და კიბროწაშვილი რა ვიცი ვინ არის ახლა, მაგრამ სერვანტესის გველი დასაკენებელი არ არის. ანუ იმის თქმა მინდა, რომ წერლობა დღეს ის არ არის, რაც იყო. წერლობა ახლა არ არის ჩვენი სულიერი მეთაური. ბატონო ლევან, მაპატიად გაწყვეტინებთ. აი მეგობრებმა მითხრეს, რომ რამოდენიმე ხმა არ ესმის და მაინტერესებს აქ ყოფი საზოგადოებიდან ყველას ესმის თუ არა ხმა თქვენი საუბრისა და თუ შეიძლება დამეთანხმეთ აქ ვინც ხართ, ან არ დამეთანხმეთ რა ვიცი. კი, კარგად. ჩვენ გვესმის კარგად. მესმის ჩვენს. ანუ ისმის ხო ჩაოლებრივად? მაგრამ არ მოიძებნები ადამიანს, რომელსაც არ ესმის, მაგრამ და თემი მეგობარიც არის და არ ესმის ხმა. ვაი, მაგიტო შევაწყვეტინე ბატონ ლევანს. საფარეში ჯერ უკვე ლოგიკურია და მაგიტო რო არის ადამიანსაც არ ესმის. დიახ, მაგრამ ვიდეო არ ჩანს. მის გამოსახულება. ეს შესაძლებელია მასაც სასათავე. უნდა მონიშნო. როგორ ვიქცევით ძილფასო მეგობრებო, მითხარით და მე ვიდეო ჩართული მაქვს, ჩემგან მიდის ნამდვილად, კარგად. ჩემი სისტემა აჩვენებს, რომ ხმაც მიდის და ვიდეოც მიდის, მაგრამ ყველგან ეტყობა, ნუ ყველას რაღაცნაირად. აქ წერს, რომ ვიდეო ჩართული გაქვს თუ არაო და ჩართული გვაქვს, მაგრამ არ ჩანს. მაგრამ არაუშავს, თქვენ ისაუბრეთ ბატონო ლევან თაბარია ხმაისმის. კარგი. ისე იგი, თუ სადმე არ ჩანს ვიდეო, ვიცოდეთ, რომ ეს არის გამტარუნარიანობის ამბავი, Facebook-ის იმის, თქვია, ინტერნეტის პრობლემა, იმიტომ რომ ინტერნეტი როცა ხედავს, რომ ვიდეო და ხმა არ გადის, მე წყვეტს ვიდეოს და უშვებს ხმას. ეს მისი თავისებურებაა, საერთოდ ეს Zoom-ის თავისებურებაც, რომელიც უპირატესობას ხმას ანიჭებს იმ შემთხვევაში, თუ გამტარუნარიანობა არის დაბალი. ეს არის ინტერნეტ კავშირის საკითხები. დანარჩენი ახლა უმეტესობა ხედავს გამოსახულებას, თორე აქ ჩვენ გვეთყოდნენ ძალიან სერიოზულად ჩატში, რომ გამოსახულება არ ჩანს. გამოსახულება როგორ ჩანს, არის ძირითადად, ზოგიერთთან არ არის, აი თამთა ვერ ხედავს, მაგალითად ზოგიერთთან არის. მე გავაგრძელებ საუბარს. როგორც გითხარით, დღევანდელი მწერალი არ არის ჩვენი ნაციონალური ლიდერი. და მე ვფიქრობ, რომ ეს არის დიდი ბედნიერება, როდესაც მწერლობას არ ეკისრება ის, რაც მისი საქმე არ არის. ის, რომ ილია ჭავჭავაძე ჩვენი мама იყო, ჩვენი мама იმიტომ კი არ იყო, რომ მწერალი იყო, არამედ იმიტომ იყო, რომ ილია ჭავჭავაძე იყო. და ილია ჭავჭავაძე უფრო დიდი мама და უფრო დიდი ქართველია, ვიდრე ქართველი პოეტი ან ქართველი მწერალია. იბია ჭავჭავაძე არ არის ყველაზე დიდი ქართველი მწერალი, ეს სულ აქ ნათებია და მამას ვერავინ ვერასოდეს ვერ შეგვედავება, იმიტომ რომ ის ჩამორჩება ამ თვალსაზრისით ისეთ გიგანტებს, როგორიც არის თქვა ჩურთაბუსტავი, ახლა არ გვინდა ამაზე ლაპარაკიც კი ვერ შეედრება როგორც მწერალი, მაგრამ ვერავინ ვერც მწერალი, ვერც პრემიერ-მინისტრი, ვერც პრეზიდენტი, ვერც ვერავინ ერთადერთი ისე იგი შემიძლია გითხრათ ერთი წამით. დიახ ბატონო. ხო. გამუტუნი კონდა უბრალოდ. ეხლა ამ წუთას მე ვლაპარაკო ვიღაცებს ესმით, ვიღაცებს არ ესმით. ვიღაცები ხედავენ, ვიღაცები ვერ ხედავენ. იმიტომ რომ ბევრი ვარ ძალიან და ამდენი ეთყობა ამას არ შეუძლია. ამიტომ უნდა მივიღოთ რამე ტიპის გადაწყვეტილება. ჩემი აზრი ასეთია, თ
თუ ვიმეს არც ხმა ესმის და არც გამოსახულება, მას მე ვფიქრობ, რომ ყველაზე გონებულია დავიდეს, რა თქმა უნდა, ზუმიდან. და რაღაცნაირად ამის უზრუნველყოფა შეიძლება, ანუ ჩვენს მეტაურებს, ჩვენს მასპინძლებს შეგვიძლია ვთხოვოთ, რომ თუ everyone chat-ში მიწერონ, რომ თუ ვინმეს არც ესმის ხმა და არც გამოსახულება, გავიდნენ და ამ შემთხვევაში გვექნება საშუალება, რომ გავაგრძელოთ საუბარი. არ ვიცი მართალი გითხრათ, როგორ უნდა მოიქცეთ, მე ტექნიკური პრობლემები არ მქონია ხოლმე, იმიტომ მე როცა ვატარებ, მაგალითად, ჩემსას 100-ზე მეტი არ შეუძლია და 100-ზე მეც არ შემოუშვებს. და ამიტომ პრობლემას ვერ ვხედავ ხოლმე მე რაც მაქვს ზუმი, რომელიც ლიცენზირებული მაქვს 100 კაცზე. ლექციებს ვატარებ და 72 სტუდენტი მყავს ერთ ჯგუფში და 100-მდე შემიძლია და მე უკვე აღარ უშვებს. და აქ როგორც ჩანს ეს შეზღუდვა არ არის დაყენებული, ამიტომ არის ძალიან ბევრი მოქალაქე და პრობლემები გვაქვს. მე გავაგრძელებ საუბარს მაინდამაინც, მაგრამ ბატონო ლევან, ეხლა ორგანიზატორების მხრიდან ასეთი თხოვნა იქნება, მეგობრებო, ვისაც ან ხმა არ გესმით, ან ვიდეოს ვერ ხედავთ, აქედა რომ გავიდეთ და Facebook-ის live-ზე რომ შემოგვიერთდეთ, ჩვენს გვერდზე გადის live-ი და შეგვიძლიათ იქაც ვთქვით ძალიან ჩვეულებრივად და თუ ესეც შეიქმნება პრობლემა, შევეცდებით რომ თავიდან შევქმნათ ახალი, ასე რომ ვთქვათ, ლინკი და ახალ ლინკზე შემოგზანდებით ყველანი ერთად. Ну, გადაწყვეტილება თქვენზეა, როგორც გირჩევთ, ისე გავაკეთოთ. პრობლემა არ იქნება არც ერთი. როგორ საინტერესო შეხვედრა გამოგვიმო, მადლობა კიდევ ერთხელ და ბოდიში ტექნიკური ხარვეზისთვის. კი ბატონო, ძალიან კარგი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ლაპარაკობთ საკითხზე ლიტერატურის როლი და დანიშნულება და მიგვაჩნია, რომ ეს არის ორი განსხვავებული საკითხი, რომელთაგან პირველზე მე ძალიან მოკლედ მომახსენა ლიტერატურის როლი, ხოლო უფრო ცალკე ვილაპარაკებ ლიტერატურის დანიშნულებაზე. ლიტერატურის როლი, როგორც გითხარით, სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირად იყო გაგებული. დაიწყო დრო, დაიწყო ეპოქა, როდესაც ლიტერატურას აკისტლებდნენ ქვეყნის მართვის როლს. ქვეყნის მართვის როლი ლიტერატურას მაგალითად ჰქონდა მაშინ, როდესაც ქვეყანას არ ჰქონდა სხვა არანაირი შანსი. მაგალითად, მე-19 საუკუნეში საქართველო ასეთი ქვეყანა უბრალოდ არ არსებობდა და ამიტომ ლიტერატურას მასში ჰქონდა ის ფუნქცია, რა ფუნქციაც აქვს საერთოდ სახელმწიფო სტრუქტურებს, როგორც არის პარლამენტი, როგორც არის პრეზიდენტის ინსტიტუტი, როგორც არის პრემიერ-მინისტრი და მთავრობა. თუ ეს არაფერი არ გაქვს და კოლონია ხარ, ე მაშინ ლიტერატურა შეიძლება დააკისრო ეს რომი. ამ როლს ხანდახან ვაკისრებთ ერთმანეთსაც. ეს ძალიან საინტერესო ამბავი იყო, იმიტომ რომ ერთი რამე მინდა ვიკითხო. ჩვენ ჰოსტი ხო ვქავს? ჰოსტ შეუძლია გათიშოს ყველა ხმა. ჩემს გარდა. და ეს კი ბატონო. ხო. ამ მომენტში ჰოსტია და მე ვიზახე, არ გქონდა მაგრამ. ხო, კარგი, იმიტომ რომ ვიღაცებს არ არ გამორთული და იმის იმედზე რომ თქვენ ეთყვით და ის გამორთავს, ეგ ძალიან გამოცდილი ვარ მე. ხო? კარგი. მაშინ ისე იგი, თქვათ ასე, თუ სახელმწიფო არ არის, მაშინ სახელმწიფო როლი ეკისრება სხვა სტრუქტურებს. არა, ასე შეუძლებელია კაცრავად. ხმას ვერ თიშავთ კაცრავად. კი, კი, ბატონო ლევან, ახლა ამ წუთას გამოვთავთ, ეგრევე კი ბატონო. კარგი. კი ბატონო. გავაგრძელებ მე. თუ არ არის სახელმწიფო, მაშინ ადამიანები ცდილობენ იყოს ეს სახელმწიფო, რაღაცნაირად ხდებოდეს მისი იმიტაცია. და მე-19 საუკუნეში სახელმწიფო რო არ ქონდა და მე-20 საუკუნის უმეტესი ნაწილი სახელმწიფო რომ არ ქონდა, ჩვენ ვაკეთებდით სახელმწიფოს იმიტაციას. და სახელმწიფო ინსტიტუტებს, რომელიც არ ქონდა,
ვითომ ვაკისლებდით ვინმეს? ანუ ერთს ყავდა არა პრეზიდენტი, არა პარლამენტი, არა პრემიერ-მინისტრი და არა მთავრობა, არამედ ერთს ყავდა მაგალითად წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. ერთს არ ჰქონდა ფინანსთა სამინისტრო, მაგრამ ჰქონდა ბანკი სათანადო. ერთს არ ჰქონდა მაგალითად გარკვეულად არანაირი ინსტიტუცია, რომელიც წარსულ შეისწავლიდა, თქვა, მას არ ჰქონდა არც ისტორიის ინსტიტუტი, არც ქართული ლიტერატურის ინსტიტუტი, არაფერი ამის მაგვარი. სამაგიეროდ იყვნენ მეცნიერები, რომლებიც ცდილობდნენ ამ ფუნქციის შესრულებას. ანუ სახელმწიფო არ იყო, მაგრამ სახელმწიფოს ელემენტები იყო. და რადგან პარლამენტი არ ჰქონდა, ამიტომ ქართულ სუფრას მაგალითად მიენიჭა დროებითი პარლამენტის ფუნქცია და იქ ისე იყო პარლამენტის თავმჯდომარე, იყო გამოსვლები, იყო დებატები და სხვა. ეს ყველაფერი წავიდა ბუნებრივია ლიტერატურაში. იმიტომ რომ ნაცია არასოდეს არ დააკისლებს თავის ფუნქციას, სახელმწიფო ფუნქციას არ დააკისლებს, ვერ დააკისლებს ვერც ექიმებს, ვერც ინჟინერებს, ვერც მშენებლებს და ვერც კომპოზიტორებს თქვენ წარმოიდგინეთ. როგორც კი გაუჭირდება ნაციას, იმ წუთას ის ფიქრობს, რომ ყველაზე ახლოს სახელმწიფოებრიობასთან არის ლიტერატურა და ახლა ესე იგი მომხმარებელმა თამუნა იაგომ დაიწყო ეკრანის გაშიარება. და დავიღუპეთ, იმიტომ რომ ეს არ უნდა ქნას არავინ ახლა ამაზე წინასწარ როგორ უნდა გამოუცხადო ხალხს, არ ვიცი, მაგრამ კაი არაუშავს. კაი, მე მაგას გადავიტან. მოკლედ, მეგობრებო, იქ რომ გიწერიათ, რომ შეგიძლიათ გააშეაროთ, არ ქნათ, არ ისარგებლოთ ამ უფლებით, ძალიან გთხოვთ. კარგი, გავაგრძელებ მე. მართალი გითხრათ, ასეთი გართულებული ტექნიკური თვალსაზრისით შეხვდა მე ჯერ არ მქონია, მაგრამ მე ამას გადავიტან, იმიტომ ბათუმი ჩემშობლიური ქალაქია და ყველაფერს ავიტანთ, რაც საჭიროა და როგორც საჭიროა. დავიწყებთ იმით, რომ იმ შემთხვევაში, როცა ნაციას გაუჭირდება ხოლმე, ისინი მიაკითხავენ ლიტერატურას. ამას არაკეთებენ მარტო ქართველები. ამას სხვებიც აკეთებენ ხოლმე და მწერალს ეკისრება იმაზე მეტი ტრიფტი, ვიდრე მას შეიძლება ჰქონდეს. და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, ილია ჭავჭავაძე ჩვენი მამა იყო სწორედ იმიტომ, რომ იგი იყო ილია ჭავჭავაძე და არა იმიტომ, რომ ის იყო ჩვენი ყველაზე დიდი მწერალი. ის ვერ იქნებოდა ყველაზე დიდი მწერალი, უბრალოდ მე-19 საუკუნეში ილია ჭავჭავაძეს ამ თვალსაზრისით ისეთი მეტოქეები ჰყავდა, წერლობაზე თუ მიდგება საქმე, რომელსაც ის ვერ შეეჯიბრებოდა. ახლა ილია როგორც პოეტი ბარათაშვილს ვერ შეეჯიბრება, ილია როგორც მითოსის შემოქმედი და მომავლის სტრუქტურების დამხატავი ვაჟა-ფშაველას ვერ შეეჯიბრებოდა და რატო უნდა შეეჯიბრებოდა? თვითონაც ჩვენი რაც იცოდა, რო დაინახა ვაჟა-ფშაველა, თქვა, ჩვენ ძველებმა კალამი უნდა გადავდოთო. ეს ხუმრობა კი არ იყო, ეს სერიოზული ნათქვამი იყო. რაც შეეხება ბარათაშვილს, ბარათაშვილმა მთლიანად წარმოქმნა ილია ჭავჭავაძე და მე მინდა აი ამ მომენტზე გავჩერდეთ კარგად, რა მოხდა ცარსკოეს სელოში, ვინ ვის შეხვდა, ვის ინიციატივით და კერძოდ რა მოხდა, იმიტომ ბევრი მა იცის ეს ამბავი და გადმოცემით ცნობილი ასეთი ამბავი, რომ ეკატერინე ჭავჭავაძე დაიბარა ილია ჭავჭავაძე როგორც საუკეთესო ქართველი სტუდენტი და გადასცა მას ბარათაშვილის ლექსები. აქ არის სიმართლის ელემენტები, თუ ასე მოყვებით, და არის აბსოლუტურად ფანტასტიკური რამ. ყველაზე მაგარი არის ის, რომ ილია ჭავჭავაძე ეკატერინე ჭავჭავაძეს არ შეხვედრია. ეს ერთი, დავიწყოთ აქედა. მეორე. ილია ჭავჭავაძე ნამდვილად იყო მიწვეული ცარსკოეს სელოში ეკატერინე ჭავჭავაძესთან. იგი შეხვდა ეკატერინეს ქალიშვილს, სალომე მიურატისას, რომელიც მიურატის მეუღლე გახდა, მომიხსენება, და სალომემ გადასცა მას დედამისის არქივში არსებული ბარათაშვილის ხელნაწერებიდან ორი, ოღონდ კი არ გაატანა, აჩვენა, წააკითხა და გაუშვა. ილია ჭავჭავაძემ ამ დღეს პირველად თავის ცხოვრებაში წაიკითხა ბარათაშვილის ორი შედევრი. უპირველეს ყოვლისა ეს იყო მერანი,
და შემდეგ ეს იყო პოემა ბედი ქართლისა. ილია ჭავჭავაძე წავიდა და მერე რა მოხდა ჩვენ ვიცით. იგი ცუდად გახდა. მას მისცა მაღალი სიცხე და მან დაწერა ორი ლექსი ბარათაშვილს. ილია ჭავჭავაძე შეიძლება ითქვას, მაგ დღეს ხელახლა დაიბადა და ის მიხვდა რა ჰქონდა გასაკეთებელი. იმიტომ რომ ბარათაშვილმა მასზე მოახდინა ის გავლენა და მის შემთხვევაში იმოქმედა მერანმა პირდაპირი მნიშვნელობით. ჩვენ მას ვკითხულობთ როგორც პოეზიას და ვამბობთ რომ აქ ნათქვამია რომ ადამიანი რომ დაეცემა მის გზას სხვა გააგრძელებს და ამჟამად და ილია ჭავჭავაძემ ასეთი არ წაიკითხა როგორც ჩვენ ვკითხულობთ რომ ერთი რომ დაეცემა მეორე გააგრძელებს. მან დაინახა რომ ბარათაშვილი მოკვდა და ილია ჭავჭავაძე დაიბადა. ანუ ის მეორე კაცი რომელიც იტყვის რომ არ არის განწილული ეს უნისკვეთება, იმიტომ ის კი დაეცა, მაგრამ მე აგერა ვარ და მე გავაგრძელებ მის საქმეს, იყო იდია ჭავჭავაძე. ანუ ამ პოემა, ამ ლექსმა, მერანმა პირდაპირ წარმოშვა თავისი გაცოცხლა ეს ლექსი და ცოცხალმა ლექსმა გააჩინა იდია ჭავჭავაძე და უთხრა მას თავისი ფუნქცია. მიაქციეთ ყურადღება რა თქვა ძალიან სერიოზულად ილია ჭავჭავაძემ რა თქვა ამ შემთხვევაში მან ბარათაშვილზე ილიამ პირდაპირ თქვა ბარათაშვილზე ესეთი რამ რაც მას არ სხვას დაღაზდოს აუთქვამს ერთი ბარათაშვილი ძალიან არაპოპულარული იყო არავინ მას არაფრად არ თვლიდა აბსოლუტურად მისი მეგობრები ერთი წლის მერე მის სიკვდილთან ვერ იხსენებდნენ მის სტრიქონებს, სიმღერა უნდოდა და დაირყვა არავის არ ახსოვდა და საერთოდ მასზე იყო აზრი და ეს არაფერი ახლა ამ განსაკუთრებულს არ წარმოადგენს. ილია ჭავჭავაძემ ის დაინახა იმ სიგრძეში განით რაც არის ბარათაშვილი, მაგრამ დაინახა კიდევ ერთი რამ. მან თქვა, რომ მათ ბარათაშვილის სიკვდილით ერი დაობლდა. რაც იმას ნიშნავს, რომ მან პირველმა დაინახა, რომ ბარათაშვილი არ იყო ქართველი ხალხის შვილი. ის იყო ქართველი ხალხის მამა. და ის მიხვდა თავის ფუნქციას. ჩვენ ყველანი შვილები ვართ, ჩვენი სამშობლოსი, იმიტომ ეს არის მშობელი და შენ ხარ შვილი და ილია მიხვდა იმას, რომ ეს მიდგომა ამ ქვეყანას ვერ გადააჩენს, ამ ქვეყანას ჭირდება პატრონი, ანუ მამა. და ამიტომ გახდა ილია ჭავჭავაძე მამა, არავის არ დაუნიშნავს, არავის, მაგრამ მე ვიცი მიდანიშნა და თქვენციც ვიცით. ბარათაშვილმა დანიშნა. ბარათაშვილმა თქვა, რომ ჩემ შემდგომად მოვა. ბარათაშვილი დაახლოებით ისე იქცეოდა ამ შემთხვევაში, როგორც იოანე ნათლისმცემელი იქცეოდა, რომ მე არა ვარ, ჩემ შემდეგ მოვაო. ბარათაშვილმა თქვა, რომ ჩემ შემდგომადო, შემდგომადო. საერთოდ ნიკოლოზ ბარათაშვილის როლზე და მნიშვნელობაზე ლაპარაკი გადაჭარბებით ძალიან ძნელია, იმიტომ მან თქვა ყველაფერი. რა შეეხება იმას, საიდან დაიბადა ბარათაშვილი, ესეც ძალიან კარგად არის ცნობილი. აგერ მოგწერა კიდევაც ერთმა ჩატში და მე მასვე თანხმები მქონდა, მქონდა ამაზე სამი გადაცემა მქონდა თავარ ქართული ძეგლის თავარ ნაწილზე. ეს არის ანდერძი ავთანდილისა. ავთანდილის ანდერძიდან დაიბადა ბარათაშვილი, ბარათაშვილისგან დაიბადა ილია ჭავჭავაძე და ილია ჭავჭავაძემ უპატრონა მკვდარ საქართველოს. შეუბერა სული და გააცოცხლა. მკვდარი დაახლოებით ფრანკენშტეინის როლი შეასრულა პროფესორის, რომელმაც გააცოცხლა თავის მიერ ხელით აწყობილი და შეკოწიწებული არსება. და რაღაც ასეთი მტარი ვიყავით ჩვენ მეცხოველეობაში. ეს ფუნქცია იკისრა ილია ჭავჭავაძემ. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, ეს ფუნქცია მან იკისრა, იმიტომ რომ ის იყო კაცი, რომელმაც გაიგო თავისი დანიშნულება და არა იმიტომ რომ ის იყო პოეტი. იმიტომ რომ ილიას პოეზიას არც საქართველოს გაცოცხლება შეუძლია და არც არაფერი აქვს. წარმოუდგენელია და კარგი პოეტია, მაგრამ ის უნარი პოეზიას, რომ ნაცია გააცოცხლოს, არ გააჩნია, რატო? ძალიან მარტივად. მას არ კითხულობენ მეგობრები. მას არ კითხულობენ საქართველოში 3.9 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. სკოლის შემდეგ ვეფხისტყაოსანი წაკითხული აქვს 130 კაცამდე. და ისი ცოტა მეეჭვება მეცნიერების გარდა. მეცნიერებს არ ვანგარიშობ, მე მუშაობენ ამ საკითხებს. არის ესეთი 100-მდე მეცნიერი მუშაობს ამ საკითხებს.
მაგრამ იმას ხო არავინ არ კითხულობს. ვინმე არ მითხრას, რომ ზის მთელი საქართველო ახლა კორონავირუსის დროს და ლევან ბერძენიშვილის რჩევის მიხედვით, ვეფხისტყაოსანს თუ არა, ავთანდილის ანდერც მაინც კითხულობს. ასე არ ხდება ხო, ვიცი ძალიან კარგად. ამიტომ არავინ არ თქვას, რომ წერალს შეუძლია ხალხი გააცოცხლოს. არ შეუძლია. ილიამ როგორ წერალმა კი არ გაგვაცოცხლა. მე გეტყვით ახლა როგორ გაგვაცოცხლა და ამით როზე ლაპარაკს დავამთავრე. ილია ჭავჭავაძე ჩავიდა რუსეთში. არ ვიცით როგორ დაარწმუნა მეფის რუსეთის ხელისუფლება და ქვეყანაში ერთი ბანკი იყო მარტო. იმპერატორული ბანკი, მეტი ბანკი არ იყო რუსეთში. და მეორე ბანკი შეათნევინა პატარა მარტელია, მაგრამ კათოლიკური თავადაზნაურთა ბანკი. როგორ დათანხმდა ამას ფინანსთა სამინისტრო ჩვენ დღემდე არ გვესმის, მაგრამ ეს მან გააკეთა. გარდა ამისა, ილია ჭავჭავაძე ჩამოვიდა საქართველოში რაღაცა პრესის მაგვარი იყო, მაგრამ რას წერდა ეს პრესა? ხო, წერდა მაგალითად, როგორ უნდა გაკეთდეს ჭიშირთმა და ბარბარე ჯორჯიანი ძალიან სერიოზული როლი ჰქონდა ამ საქმეში და სხვა. ილია ჭავჭავაძე იყო პირველი, ვინ ჟურნალი გამოიყენა პოლემიკისთვის. ანუ თავისი ნამდვილი პირდაპირი დანიშნულებით. შესაბამისად, ილია ჭავჭავაძის ნაშრომი, რომელმაც გადააბრუნა ყველაფერი და გამოიწვია უზარმაზარი მოვლენები, იყო არა ლიტერატურული ნაწარმოები, არა მხატვრული ნაწარმოები, არამედ იყო თავად რევას შალვას ძე ერისთავის მიერ აზლოვიდან შეშლის თარგმნაზე დაწერა და გაათახსირა ეს უნიჭო რევას შალვას ძე და მიაყოლა მთელი წინა რუსეთუმე თაობა, რომელთაც ხელმძღვანელობდა ძალიან კარგი კაცი, მაგრამ მეფის რუსეთის სამსახურში ჩამდგარი გენერალი და ფაქტობრივად რუსეთის პოლიტიკის გამტარებელი გრიგოლ რუბელიანი. მე ერთი რამ მინდა ყველა მიცოდეთ. ალექსანდრე ჭავჭავაძე მონაწილეობდა 32 წლის შეთქმულებაში. ამის გამო ყველა დაიჭირეს და ისიც გადაასახლეს. იგი ჩამოვიდა გადასახლებიდან პოლკოვნიკის ეპოლეტებით და 100,000 მანეთით. ხო, დასკვნები გინდათ გააკეთეთ, გინდათ ნუ გააკეთეთ. არ მითხრათ, რომ ქართული პატრიოტიზმის გამო იქნა დაჯილდოებული იმით, რომ იქიდან მამული და აშენა იქა და როცა რაღაც დაემუქრათ, მე და ყობა დავითაშვილმა გადავარჩინეთ ის მუზეუმი სხვა ჩვენის, მაგრამ სიმართლე უნდა იცოდეთ. ილია ჭავჭავაძე დაუპირისპირდა მამებს, იმიტომ კი არა, რომ სხვადასხვანაირად უყვარდათ სამშობლო, არა, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძე იყო პატრიოტი და ისინი იყვნენ დამპყრობლის მხარეს გადასული გენერლები. და მოხდა ომი მამათა და შვილთა შორის. ეს იყო გადამწყვეტი ომი. ამერიკაში იყო სამოქალაქო ომი და საქართველოში იყო მამათა და შვილთა ომი, რომელშიც შვილმა მოუგო მამას, იმიტომ რომ მართალი იყო. ოღონდ მოუგო იმით კი არა, რომ უკეთესი ლექსები დაწერა. მაგდო საერთოდ მინიცოდა დიდი პოეტი იქნებოდა თუ არ იქნებოდა, არაფერი არ ჰქონდა გამოქვეყნებული. არა, მოუგო იმიტომ რომ მართალი პოზიცია ჰქონდა და ქართულ საქმეს იცავდა, ხოლო გრიგოლ რუბელიანი რუსულ საქმეს იცავდა. და ჯიბეში ილია ჭავჭავაძე აღმოაჩნდა კოზილი, რომელთაც გააჭრა ეს პოეტები, იმიტომ რომ ისინი ხო იყვნენ პოეტები და ხო ერთ ამას ხო ეტყოდნენ შენ მიიხარ საერთოდ აწარმოებდნენ, ამოიღო ჯიბიდან და დაარტყა როგორც ჯოკერი ისე ნიკოლოზ ბარათაშვილი. ხო, ნიკოლოზ ბარათაშვილი გრიგოლ რუბელიანს ალბათ გაუკვირდა, აღმოჩნდა 1 მილიარდი გრიგოლ რუბელიანი პლუს ალექსანდრე ჭავჭავაძე და ვახტანგ გორგანიანი ყველა ერთად აღებული აყვანილი ნებისმიერ ხარისხში. იმიტომ რომ ბარათაშვილი იბადება 1000 წელიწადში ერთხ, როგორც რუსთაველი. ეს არის უიშვიათესი უცნაური მოვლენა, რომელმაც 27 წლის ასაკში მთელი რომანტიზმი და სიმბოლიზმი გაგვატარა, ლიტერატურას გაატარა ყველაფერი, იმხელა გენიოსია და თან დაიბარა როგორ უნდა გადარჩეს საქართველოს და თან თქვა ვინ არის ნიშნავს мама და ისიც გითხრა რუსეთთან კავშირი თუ არ ვარდა. და თქვა რომ ადამიანებს შორის კავშირი ერთმოწმუნეობაზე ვერ იქნება დამოკიდებული, თუ თვისება ერთა მას შორის სხვადასხვა უდეს. ამიტომ რუსები არ გამოგვარდებიან, თქვა მან. და მან ოემაში შექმნა ალტერნატივა იმ აზრისა, რომელიც ჰქონდა ერეკლეს, რომელიც მისი ბებიის мама იყო, ანუ ღვიძლი ბაბუის ეს იყო წინაპარი, ღვიძლი, ვინმე სხვისი შთამომავალი არა.
მოკლედ იმის თმა მინდა რომ ნიკოლოზ ბარათაშვილმა დაიბარა ილია ჭავჭავაძემეს დანაბარებით გაიგო და საქართველო გადაარჩინა. მაგრამ ეს არ იყო სამწერლობო ფუნქცია. ეს იყო ილია ჭავჭავაძის სამოქალაქო გმირობის და ვაჟკაცობის ამბავი. ამიტომ, მაგრამ ტრადიციით ჩაითვალება სამწერალია, ესე იგი მწერლობას ჰქონია ეს ფუნქცია და ამიტომ წერლობა შეუდგა სახელმწიფოებრიობას. ამიტომ დაიწყეს წერა პატრიოტული ლექსების. ამიტომ ლექსებში ილია ჭავჭავაძემ და პოემებში განახორციელა სოციალური პროგრამები. მაგალითად, შრომის ახსნა აჩრდილში, რომელიც მხატვრული თვალსაზრისით რა თქმა უნდა პოემა შეიძლება ეწოდოს, მაგრამ ნუ ახლა სერიოზულად 5000 ქართულ ლექსში ვერ მოხვდება თავისი ძალიან ესე იგი სუსტი პოეტური არსენალის გამო. მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გითხრა, აბსოლუტურად არავითარი მნიშვნელობა მაგდროს არ ქონდა რა ხარისხის პოეზიასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძე პოეტობით კი არ გადაარჩინა საქართველოს და ლექსების წერით. არა, ილია ჭავჭავაძემ საქართველოს გადაარჩინა საქმიანობით. და ეს არის უნიშნელოვანესი, მაგრამ მოხდა აბერაცია. ვიღაცამ თქვა, რა ხან პოეტია, ესე იგი პოეტის დანიშნულება სამშობლოს გადარჩენა. და ამიტომ იწერებოდა და იწერებოდა პატრიოტული ლექსები. აკაკი წერეთელი შეიჭრა ისტორიაში და დაიწყო ესე იგი ყველგან თითო იმერლის ჩასმა, იმიტომ მას მიაჩნია რომ იმერლების გარეშე არ კეთდება საქმეები და ბახტიონის აჯანყებაში ბაჩუკი ბაქრაძე გააჩინა. რაც მიუთითებს რომ რა ვიწრო წარმოდგენები ჰქონდა, ხო უბრალოდ შეხედეთ ადამიანს. მისი ვიწრო წარმოდგენები განსაკუთრებით კარგად გამოჩნდა, როდესაც მან წაიკითხა ლექციები ვეფხისტყაოსანზე და თქვა, რომ კახელი არის ტარიელი და ამიტომ არის ცოტა ვერ არის, ავთანდილი იმერელია და ამიტომ არა რომ კარგი არის, ხოლო შავი ზღვის პირელია, არ ვიცი რას გულისხმობდა ტერმინში, რომელ ქართველებს ისე იგი შავი ზღვის პირას ყველანი ვართხომდნენ მეგრელებიც, გულებიც, აჭარლებიც, ნუ მოკლედ ჩვენიანია ვიღაცა თურმე ფრიდონი. ახლა ილია ჭავჭავაძემ ამაზე თქვა, რომ აკაკიმო შეხედა ვეფხისტყაოსანს ჯუჯრუტანიდამო და ეს მომაკვდინებელი კრიტიკა იყო სწორი, იმიტომ რომ არ არის მართალი ვეფხისტყაოსანში ამის ძიება, რა ქვია, იმერლების და კახელების. საერთოდ ეს იმერლობა აკაკის კი ძალიან სერიოზული რამ ეგონა, მაგრამ ქართული ისტორიის კლასებში არაფერს არ ნიშნავს. ვეფხისტყაოსნის დროს იმერლობა არაფერს არ ნიშნავდა და არც არასოდეს არ ნიშნავდა. ახლა იმის გამო რომ იმერელია კაცი ან კახელია კაცი, ამის მსჯელობა რომ ისე ზარმაცი იქნება რა ხან კახელია, მართლა ილია ჭავჭავაძეზე უფრო შტომის მოყარე ადამიანი საქართველოში თუ დაბადებულა საერთოდ. მაგრამ სწორედ იდეას მურთხამდა ხო, როცა ამბობდა რომ კახელები ასეთები არიან, აკაკი რომ ამბობდა. სიმართლე იმაში მდგომარეობს, რომ წერლობას არ აქვს ეს როლი. არ არის მწერლობის როლი სამშობლოს გადარჩენა. ისე როგორც რელიგიას არ აქვს ეს როლი, რელიგიამ სამშობლო კი არ უნდა გადარჩინოს, რელიგიამ უნდა გადარჩინოს ერთი ცალი, ერთი კონკრეტული ადამიანი. რელიგიამ სამშობლოს ცნება არ იცის და თუ ვინმეს რამეში ეჭვიეპარება, თითქმისთვის დავწერო და მაგაზე ცვლად და საფუძვლიანად დაპასუხეთ, რას ფიქრობდა ქრისტე მაგალითად ისრაელის დამოუკიდებლობაზე და რას ფიქრობდა რომზე და რას ფიქრობდა რომის იმპერატორზე. რა თქმა უნდა, იქ უნდა გადარჩეს ერთი ადამიანი და მწერალის მუშაობს ერთ ადამიანს კითხველზე. ამიტომ წერლობისთვის მინიჭებული როლი ქვეყნის ხსნისა არის ყალბი და არასწორი როლი. და კიდევ ერთხელ, ჩვენი მთავარი გადამრჩენელი არის ილია ჭავჭავაძე, რომელიც არ არის ჩვენი მთავარი მწერალი. ჩვენი მთავარი მწერალი არის შოთა რუსთაველი. თუ ამაში ვინმეს რამე ტიპის ეჭვი ეპარება, შეუძლია თქვას, რომ კი ბატონო რუსთაველი არა, ბარათაშვილი, კარგი ბატონო. შეიძლება ვიღაცამ სხვა თქვას, მაგრამ ისე მინდა იცოდეთ. არც რუსთაველს, არც ბარათაშვილს, არც ილია ჭავჭავაძეს არ შეუძლია იმის გაკეთება, რასაც აკეთებს სახელმწიფო. ესენი ამას ვერ ჩაენაცვლებიან. რა თქმა უნდა, რუსთაველმა გადაგვარჩინა როგორც ხალხი. იმიტომ ჩვენ ვინ ვართ ბოლოს და ბოლოს? რა გვაქვს საერთო? ზოგიერთ შემთხვევაში ენაც კი არ გვაქვს საერთო. ზოგიერთ შემთხვევაში ტერიტორია არ გვაქვს საერთო. ზოგიერთ შემთხვევაში რელიგია არ გვაქვს საერთო, მაგრამ ჩვენ ერთი ხალხი ვართ და რა გვაქვს საერთო? რუსთაველი.
რუსთავი კულტურა გვაქვს საერთო და ამით ვართ ერთი ხალხი. სხვა ყველაფერი შეიძლება განსხვავებული კონდეს, მაგრამ ამით ერთი ვართ. ანუ ქართველი არის ისე რომ ვისაც ხაჭაპური უყვარს, თუმცა ეს ძალიან კარგი ნიშანი არის, იმიტომ ბევრს უყვარს ძალიან. არა, ქართველი უპირველეს ყოვლისა არის ის, რომელიც რუსთაველის კულტურიდანაა. აი ამ კულტურაში არის თემოში ჩვენ და. ამიტომ, როდესაც მე-19 საუკუნეში იდეა ჭავჭავაძეს ეს როლი ღმერთმა მისცა საშუალება და შეასრულა. მე-20 საუკუნეში მწერლებმა დაიჯერეს, თუ ახლა ისინი არიან ილია ჭავჭავაძეები და ისინი იქნებიან ჩვენი სულიერი მამები და ხელმძღვანელები. არ დაგავიწყდეთ, ეკლესია ფაქტობრივად არ არის და ხელისუფალი ფაქტობრივად შორს არის. ამიტომ მე-19 საუკუნეში რაც ჩაითვალა, რომ ილიამ გადაგვარჩინა, მე-20-ში გადმოვიდა მწერლებზე და აი მწერლებს ძალიან დიდი როლი ჰქონდათ საბჭოთა დროში. საბჭოთა დრო წავიდა, ჩვენ შევქმნით სახელმწიფო, ყავს პრეზიდენტი, კარგი, ცუდი, მაგრამ ყავს. პარლამენტის თავმჯდომარე ისე რა, მაგრამ პარლამენტი ყავს და ყავს პრემიერ-მინისტრი, სამწუხაროდ კიდე ყავს ვიღაცა, რომელიც არ უნდა ყავდეს, მაგრამ ეგ უკვე სხვა საკითხია. მწერალს ნელ-ნელა გამოეცალა ის როლი, რომელიც მისი არ იყო. და ახლა ვერავინ ვერ მოთხოვს მაგალითად იმას, აკვია ზაზა ბურჭულაძეს, რომ ნაციას წინ წაუძღვეს და ღმერთმა იგი დანიშნოს და ამ ფუნქციაზე შევიდეს. გასაგებია, რომ ეს ასე არ იქნება. ვერც აკამორჩილაძეს მოთხოვს ვინმე ამას და ვერც გურამ დოჩანაშვილს და ვერც მითუმეტეს პოსტმოდერნის მწერლებს. ამიტომ როლი, რომელიც მწერლობას ჰქონდა დაკისრებული, ნაციის გადარჩენის როლი არ იყო სამართლიანად მწერლობისთვის მინიჭებული და მას ეს როლი აღარ აქვს და აღარ ასრულებს, ამიტომ ამაზე მე აღარ ვილაპარაკე. ანუ მწერალი არაფრით აღარ განსხვავდება ახლა სხვა ადამიანისაგან იმ თვალსაზრისით, რომ იგი ხელმძღვანელობს ნაციას. მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ თუ ვინმე გონიათ, რომ საქართველოს სულიერად ხელმძღვანელობს რომელიმე რელიგიური მოღვაწე, არც მაგაში არ შეცდეთ, იმიტომ რომ ვერც ის ვერ ხელმძღვანელობს, რა თქმა უნდა, და როგორ შეიძლება ხელმძღვანელობდეს, როდესაც მისი რელიგია ამბობს, რომ ხსნა არის ინდივიდუალური და არა კოლექტიური და არა მითუმეტეს ნაციონალური, ნაციას საერთოდ არ ცნობს ეს რელიგია. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ავტორიტეტები შეიძლება თქვენ ბევრი დაასახელოთ და შეიძლება მიანიჭოთ ეს როლი, მაგრამ ბუნებრივად ისინი ამ როლს ვერ აითვისებენ. იმია ჭავჭავაძემ ეს როლი შეასრულა, იმიტომ რომ იგი იყო ასეთი ტიპის საზოგადო მოღვაწე. და მან როგორც მოღვაწემ შეასრულა ეს როლი. ხელმძღვანელობდა და ყველაფერს, რაც კი საქართველოში საჭირო საქმე იყო. სხვაჩვენის იდეების გენერატორი ყავდა სხვა. ილია ჭავჭავაძე იდეების გენერატორი ნაკლებად იყო. მაგალითად, დიმიტრი ხიფიანს ჰქონდა იდეები, რომელსაც ვერ ახორციელებდა, იმიტომ დიმიტრი ხიფიანი იყო ტიპური ქართველი. იდეები ჰქონდა, მაგრამ სანგრების გათხრა არ უყვარდა. ქართველების ამბავი თქვენიც, ჩვენ შეგვიძლია ბრძოლაში უცებ შევარდეთ, მაგრამ სანგრების თხრა, გამაგრება და პოზიციური ბრძოლა არ მიყვარს. ზუსტად ასე იყო. იყოდა კაცი, წერაკითხვის გამოცხადების საზოგადოება კარგი იდეა, ბანკი კარგი იდეა, მაგრამ ვერ აკეთებდა. ილია ჭავჭავაძე ყველაფერს მოკიდებდა ხელს და გააკეთებდა ხოლმე. ყველაფერი გააკეთა. ბანკი გააკეთა, წერაკითხვის გამოცხადების საზოგადოება გააკეთა, ერთი ჟურნალი გააკეთა, მეორე ჟურნალი გააკეთა, გაზეთი გააკეთა, პუბლიცისტიკას ბეჭდავდა, ვეუბნებოდა პორტუგალიაში რა ხდება, ამერიკის შეერთებულ შტატებში რა ხდება, საქართველოს ნელ-ნელა აჩვევდა იმ კონტურებს, რომელიც სახელმწიფო წარმოს ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ ეს სახელმწიფო აქ არ იყო, და ნელ-ნელა მან ჩამოაყალიბა სახელმწიფოებრიობის იდეა, რომელიც 1918 წელს როგორც იქნა ანგლისური დიდი ისტორიული დოკუმენტების შემდეგ ილია ჭავჭავაძის მოწინააღმდეგე მხარეს ჩაუვარდა ხელში და ნახეთ იქიდან საფლავიდან მოერია ნოე ჟორდანიას და გააკეთებინა ის რაც უნდა გააკეთებინა. ნოე ჟორდანია მერე თავის საფლავს დააწერა ვარ საქართველოს ბედამწვარი ჭინის უფალიო. ანუ იქიდანაც კი მოერია უნდა ვთქვათ ილია ჭავჭავაძე, იმიტომ ამ ჩოდის იყო ბუნებრივია კამათი, როგორც იყო და მე-19 საუკუნე არის საერთოდ კამათი ლიბერალებსა და სოციალისტებს შორის. თუ არ ჩავთვით ფრიდრიხ ნიცშეს, რომელიც ამათ ორივე სანადგურებდა და აკრიტიკებდა. შესაბამისად,
იმ ნაწილზე, რაზეც მე შეკვიდით, მოკლედ ვიტყვინოთ, მე მოკლედ გითხარით, როგორც შემეძლო მოკლედ, ილია ჭავჭავაძე და წერლობის როლი ამოწურულია ეს როლი და დღეს წერლობას ნაციის გადარჩენის როლი არ აქვს. და მე საერთოდ მინდა გითხრათ, რომ წერლობას ეს როლი არ ქონია და ვერ ექნება ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ წერლობა არ გადის ნაციაზე, წერლობა გადის ინდივიდუმზე. რა არის წერლობა? არის ვიღაცა მწერალი, წარმოვიდგინოთ ყველა დიდი ავიღოთ ერთ-ერთი, მაგალითად რომელიმე შექსპირი. რომელიმე შექსპირი ხედავს რაღაც პრობლემას. რომელიღაც შექსპირი ამ პრობლემას გადაიტანს სიტყვებში, ნუც ბევრი იცის ძალიან, ნუ ეს ამ სოფლიოში ყველაზე უფრო ბევრი სიტყვის დამწერი წერალი, 30000 სიტყვა იხმარა, წარმოვიდგინოთ ბევრია და ამან გადაიტანა ეს თავისი დანახული სამყარო გადაიტანა ეს დანახული სამყარო ასე თქვა სიტყვებში და გამოგვიგზავნა. ჩვენ ავიღეთ ეს, ან პირდაპირ ის რაც მან გამოგვიგზავნა, ანუ ინგლისური ტექსტი, ან ვენდეთ მაგალითად ილია ჭავჭავაძეს ისევ ამ შემთხვევაში და ვანო მაჩაბელს და მეფელირი წავიკითხეთ ამათი თარგმანი და ჩვენს თავში ავაშენეთ ახალი რეალობა. უყურეთ როგორ ხდება შექსპირი წერს და ნუკზარი თავის თავში აშენებს. შექსპირი წერს ტყუილს, ანუ გამოგონილ სამყაროს, ხოლო გია მარკოიძე, მარიამ წულუკიძე, მარი ბახტაძე, ლევან ბერძენიშვილი ამას ყველაფერს თვითოული ცალ-ცალკე ერთმანეთთან შეუთანხმებლად აქცევს სიმართლე. და ბატონო წერლობის ოქროს ფორმულა. წერლობა არის ტყუილი, რომელსაც აქცევს წერალი და ამ ტყუილს სიმართლე აქცევს თავის წარმოსახვაში კითხველი. აი ესა უწინვალესი ფორმულა ჩემი აზრით ლიტერატურის გასაზრდელად. აი ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანი, რომელიც არის მკითხველი, არის კიდევაც ამ წერლობის ერთადერთი შემფასებელი. თუ ის მას არ წაიკითხავს, იმ წიგს ფასი არ აქვს. ანუ შექსპირი ნულია, სანამ მას ხელში არ აიღებს მაგალითად რომელიმე მეგი მიქაბერიძე ან მონიკა ბერიძე. სანამ იგი არ წაიკითხება ვიღაცის მიერ, ერთის, ჩვენ ქართველი ნაცია ხო არ ვიკრიბებით და საერთო კითხვას ხო არ ვახდენთ შექსპირის მაგალითად? ასე ხო არ ხდება? ინგლისელი ნაცია ხო არ ზის და ხო არ მსჯელობს ერთად? თუ აბა რა თქვა შექსპირმა ასეთ? არა, ყველა ცალ-ცალკე აკეთებს ამას. ახლა მეტყვით აბა თეატრში როგორა? თეატრში ამს მაგივრად ამას აკეთებს რეჟისორი. მე მომხრევადო შექსპირი უფრო წავიკითხოთ, ვიდრე თეატრში ვნახოთ, იმიტომ როცა ვკითხულობთ ხდება ის, რაც არის მწერლობის დანიშნულება. ხოლო თეატრში როცა მივდივართ, რეჟისორი ჩვენ მოგვერევა და დაღეჭილ უკმას ჩაგვიდეს პირში. ამიტომ არის განსხვავება ლიტერატურასა და მაგალითად კინოს შორის. არავინ არ ედავება კინოს, ის არის უდიდესი ხელოვნება. მაგრამ რა ხდება კინოში? კინოში მე მივდივარ და ანა კარენინა, რომელიც მე მგონია რომ ესეთი ქალია, ეკრანზე ჩანს და რეჟისორს როგორიც გონია ახლა ისეთია. და მე შინაგანი დავა მაქვს. არ ვეთანხმები, ასეთი არ არის. ღმერთი ჯული კარგად მახსოვს, რომ როდესაც 1998 წელს მე როგორც საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი მიმიწვია საფრანგეთში, საფრანგეთის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორმა ქალბატონმა შევალიემ და ამ საქმეში ჩართო საფრანგეთის ორი სამინისტრო, კულტურის სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო. სამი თვე მე ვიჯექი შევალიეს კაბინეტში და ის მე მასწავლიდა ბიბლიოთეკის დირექტორობას, მეხმარებოდა ასე თქვა. შესანიშნავი, კარგი მეცნიერი და ძღინვალე ქალი. და მე ამ სამი თვის განმავლობაში სიით მთხოვეს, რაც გინდა მითხარი, ვისაც გინდა შეგახვედრებ. მე დავწერე, შემახვედრეთ მე მაგალითად აი მსახიობები მინდა და შემახვედრეს კარგ მსახიობებს. ამ მსახიობების სიაში ეწერა მაგალითად სოფი მარცო, მინდოდა შეხვედრებ. სოფი მარცო ჩემთან შესახვედრად მისმა ქმარმა პოლონელმა ჟულავსკიმ არ გამოუშვა, იმიტომ რომ თუმე ეჭვიანი ყოფილა.
მეუთხარი გაუგზავნეთ მაგას ჩემი სურათი 170 კილო ვიყავი მაშინ იქნებ დაწყნარდეს და გამოაგზავნოს ქალი ის არ დაწყნარდა და არ გამოაგზავნა ქალი გავიგე ამის შემდეგ ხედავ მე სოფი მარსოს ანა კარინას როლში როგორც ხედავ მე სიმპათია მქონდა მომწონდა ეს ქალი ძალიან სოფი მარსო ულამაზესი ქალი კარგი ქალი ჩემს თვალში არ აღმოჩნდა ანა კარინა ეს რას ნიშნავს მე მას ვედაო არა რა მე ვედაები რეჟისორს უნდას ასე დაინახა და მე ამიტომ კინოში ანა კარინას ყურებას მიჩვენე ციგნი ხელში ავიღო და მე თვითონ წარმოვიდგინო რატომ იმიტომ რომ ციგნი არის საშუალება მე და ლევ ტოლსტოიმ ერთად ავაშენოთ რეალობა ჩვენ თანამშრომლობთ მე და ლევ ტოლსტოი ხო კარგია რა როცა ხარ შენ ხატია ბერიძე და ის არის ლევ ტოლსტოი ის ვითომ ძალიან დიდია და შენ დიდი ხამაი მხოლოდ დიდი არა ხარ სოფლიოსთვის როგორც არის ლევ ტოლსტოი და ნახეთ თქვენ ერთად აშენებთ ანა კარინას მე მოიხსენებათ ბათუმელი ვარ მე დავიბადე ჭავჭავაძის ქუჩაზე მაშინ მოლოტოვის ქუჩა ერქვა იმ საზღარი დეგენერატი კაცის მაგრამ ახლა ისიც ჭავჭავაძის ქუჩა და ზედ სადგურის პირდაპირ იყო ჩემი ეზო 6 წლის ასაკში თქვენ გამოვიცვალეთ ასე თქვა დისლოკაცია და მე აღმოჩნდი იქ სადაც იყო მაშინ გორკის პირველი ამჟამად გორგილაძის პირველი ამ გორკის პირველში რო ცხოვრობდი მესამე სართულზე მეოთხე სართულზე ცხოვრობდა ოჯახი რუსები მე რუსული და ებრაული გვარი ჰქონდათ გვარს აღარ ვიტყვი ახლა იმიტომ უხალხულობა არ იყოს და ამ ოჯახში იყო ძალიან ლამაზი კაცი მაკაცი ვისაში ინტერესებდა რომელსაც ყავდა ძალიან ლამაზი მეუღლე მე როდესაც პატარა ვიყავი და პირველად ჩამივარდა ხელში ანა კარინა როცა ვიკითხე ანა კარინა ანა კარინაში მე ყოველთვის ხედავდი მე ჩემს მეზობელ ქალს რომელიც პატიოსანი კაცი რო ყოფილიყავი მე და სწორი მკითხველი არ უნდა ყოფილიყო იმიტომ რომ ფერა იყო ეს ქალი ჩემი მეზობელი და ანა კარინა ყველანაირია მაგრამ ფერა არ არის ნამდვილად ხო იქ ბევრი ნიშანი არ არის ნათქვამი მაგრამ ფერა რო არ არის ეს არის ნათქვამი კი მიუხედავად ამისა, მე ასე ვხედავდი, იმიტომ რომ მკითხველს აქვს ეს უპირატესობა ყველასთან, როგორც უნდა, ისე აშენ, ეს მისი სამყაროა. ის არავის არ უთანხმებს ამას. მაშინ როცა რეჟისორი ამბობს, ჩვენ მოიცა კაცო მაგარაში, სამყარო არ მეტად, მე ჩემი სამყარო მაგდა, მე ახლა ჩემ სამყაროს მოგახვევ შენ თავს. ამიტომ გახსოვდეთ ყოველთვის. 10 საათი რო უყუროთ ერთ კინოს თქვენ შეიძლება მოკვდეთ ისე გადაიღალოთ თუმცა არაფერს არ შვებით ხო ზიღარ და უყურებ ხოლო 10 საათი რომ კითხულობთ კარგ ციგს თქვენ წყდებათ გული და იგი მთავრდება თუ ნამდვილი კაი ციგნია და თუ ნამდვილი კითხველი ბრძანდებით მე მინდა გითხრათ რომ არ მინდა არავის მივაყენო არანაირი შეურაცხყოფა მაგრამ არის ისეთი ფუნქცია რომელიც აქვს ლიტერატურას რომელიც არ აქვს არცერთ სხვა ხელოვნებას და დაიწყე ახლა მე ამ ფუნქციების ჩამოთვლა და თქვენთან ერთად გაანალიზება ვიწყებთ პასუხს კითხვაზე რას გვაძლევს ლიტერატურა რას გვაძლევს ლიტერატურის კითხვა რა უპირატესობებით აღვიჭურვებით ჩვენ თუ წავიკითხავთ და წავიკითხავთ და წავიკითხავთ ყველა კითხვა რომელიც თქვენ გაქვთ მეგობრებო ჩატში წერეთ და წერეთ მე მაგათ მერე სულ ყველას შევესწრები პასუხი გავცემ მაგრამ ახლა ამ საუბრის დროს პასუხს არ გავცემ ჯერჯერობით ამიტომ შეგიძლიათ შეინახოთ ესენი ან გამოაგზავნოთ პრობლემა არ არის ეხლა მომისმინეთ კარგად პირველი რას იძლევა ლიტერატურა რას იძლევა ლიტერატურა და მე როცა ვკითხულობ რაღაცას მე იქ პერსონაჟის კანში შევძვრები და გავიგებ ის რას ფიქრობს, რას გრძნობს. ხო ასე ხდება ხოლმე. როდესაც მეუბნებია რომ პერსონაჟ კბილი ამოუღეს და ეთკინა, მე ვგრძნობ ამ კბილს და ტკივილს. ოღონდ იმას თუ აქვს ტკივილი 100%, მე შეიძლება ვიგრძნო 5%. მაგრამ მოხდება ერთი უცნაური ახლა ყურადღებით. წარმოიდგინეთ, რომ მე ვარ ლევან ბერძენიშვილი, შემაერთეს ოსილოგრამთები, ოსილოგრამისთვის, ესე იგი,
ოსტილოგრაფთან მიმაერთეს ტვინით ასე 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 ცო ბევრი სადენით ვარ შეერთებული. და მიიღეს კბილი თუ მიპოვიან, იმიტომ მე მეგობრებო ყოფილი პატიმარი ვარ და კბილები დავკარგე. ბევრი და მე ყველა. ამიტომ ისე იგი კბილს ახლა ვერ ამომიღებელმა წარმოიდგინეთ რომ მაქვს ახლა ლიტერატურა შემდენ რამე წარმოიდგინეთ ლევანბეზე კბილის წარმოდგენას რა უნდა. და ამომიღეს ეს კბილი. და ოსილოგრამაზე აჩვენა რომ აი აქა აინთო რაღაცა. ანუ თუ კბილს ამოუღებ აქ რაღაცა აინთება. დავიმახსოვრეთ ეს. ახლა მივესწრით ლევანბერძენიშვილის წიგნი, რომელშიც წერია რომ პერსონაჟს კბილი ამოუღეს. ის კითხულობს ლევანა, მივიდა იმ ადგილზე, სადაც კბილი ამოუღეს და აინთო ისე ის ადგილი, რომელიც მაშინ ინთებოდა, როცა მას ამოუღეს. ოღონდ როცა კბილს ამოგიღებენ, აინთო თქვათ რაღაცა ინტენსიური დავარქვათ 100%, ხოლო როცა წაიგითხავთ ამის შესახებ, შეიძლება იყოს 5%, 10%, ხა 15%. ხვდებით ხო? იგივეა, მაგრამ ინტენსივობა ნაკლები. ანუ რეალური ამბავი და წარმოსახვითი ამბავი ერთი და იმავე ამბავს იწვევს. ესაა ლიტერატურის ძალა. სხვას არ შეუძლია ხალხო. კბილის ამოღებას რო გაჩვენებენ ეკრანზე, თქვენ არაფერი არ აგენთებათ იმ თავში. ამაშია საქმე რა. უნდა წაიკითხო, იმიტომ რომ წაიკითხო ნიშნავს წარმოიდგინო. ანუ ჩვენ ლიტერატურის კითხვის დროს ვიგებთ ადამიანს რა ემართება. რაში გვეხმარება ეს? ეს ჩვენ გვეხმარება გავიგოთ სხვა ადამიანი. რა ქვია მაგ თვისებას, როდესაც შენ შეგიძლია გაიგო სხვა ადამიანი. თანაუგრძნო და შეგეცოდოს კი არა? არა, გაიგო. მე გაგებული შეიძლება თანაუგრძნო, შეიძლება არ თანაუგრძნო, სხვა. თანაგრძნობას ვიცით, ქვია სიმპათია. ხოლო იმ გაგებას, რომ მეორე პირს ამოუვიდა თქვენ გესმით, აგერ დამიწერეს, რომ თუ არიციო, აგერ წერიაო და მართალია ის, ვინც დამიწერა და დიახინ გაგებას ქვია ემპათია. ლიტერატურის პირველი და მთავარი დანიშნულება განავითაროს ადამიანში ემპათია. იმიტომ ადამიანი ცხოველისგან მარტო იმით განსხვავდება და საერთოდ ყველასგან განსხვავდება ადამიანი, იმიტომ რომ მას აქვს ემპათიის უნარი. სხვისი მოქმედების, განმარტების, ახსნის, გაგების უნარი. ეს აღნიშნავს, რომ იგი ამ სხვის მოქმედებას მოიწონებს. შეიძლება მოიწონოს, შეიძლება არ მოიწონოს, მაგრამ თავად არის გაიგოს. ესა ემპათია. განვითარებული ემპათია არის მკითხველების თავი, ასე ვთქვათ, ხალტურა, რომელსაც ლიტერატურიდან იღებს. რატო ხალტურა? იმიტომ ლიტერატურა ხო ამაზე არ არის, ხო სხვა რამეზეა. ეს ჩვენ დამატებით, როგორც ჯილდო გვეძლევა, ეს შესანიშნავი თვისება. ეს პირველი. პირველი, ლიტერატურა ავითარებს ემპათიას. მუსიკა არ ავითარებს. სხვა რამეს ავითარებს. ადამიანს ორი მიდრეკილება აქვს. ერთი არის მიდრეკილება სიყვარულისა და მეორე არის მიდრეკილება სიკვდილისა. ახლა აღარ მინდა თქვა სხვა ყველაფერი ვინ რას ავითარებს, მაგრამ აი ამ მაინდამაინც ამ სიყვარულის მიდრეკილებას ყველაზე უფრო და ემპათიას და გაგებას და სხვის ჩაყოფას სხვის ამბავში ავითარებს ლიტერატურა. თუ ვერაინ ვერ ეჯიბება ამაში. არ ნიშნავს ეს, რომ ის ყველაზე დიდი ხელოვნებაა. ჩემთვის კი, მაგრამ შეიძლება ყველასთვის არ ნიშნავს, მაგრამ ვიცით სამაგიეროდ რას ავითარებს. პირველი ემპათია. მეორე, ჩვენ მეგობრებო სავსე ვართ სტერეოტიპებით. მაგალითად, სტერეოტიპები ასეთი არის, რომ აჭარლები არიან შრომისმოყვარეები და გურულები არიან ზარმაცები. არის ასეთ სტერეოტიპი, გურულები ამბობენ ხოლმე. მაგალითისთვის მოყავთ გურულის სოფელი ზოტი, რომელიც აჭარლებითაა დასახლებული და აჭარლები რომ ახლა მაგრად შრომობენ და გურულები რომ ზარმაცობენ, ხედავენ თვითონაც და აქედან აკეთებენ დასკვნას. მაგრამ მინდა გითხრათ, აი მამაჩემი მაგალითად იყო გურული, ვალერიან ბერძენიშვილი. 15 წელი იყო აჭარის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, კიდე 15 წელი იყო აჭარის ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე. მამაჩემი იყო ყველაზე შრომისმოყვარე ადამიანი, ვინც კი მე მინახავს ახლა, ჟე სხვებიც არიან, რომელიც მე არ მინახავს. ასეთი მე არაფერი არ მინახავს, არც იყო მომენტში. ამიტომ ნუ მეტყვით მე გურულების ასე ვთქვათ სიზარმაცის შესახებ. სხვათა შორის
მეც ძალიან შრომის მოყვარე ადამიანი ვარ და მომიცხას, ნუ ზარმაცხავ გამიკვირდება, იმიტომ რომ ვერ ხვდები რას ნიშნავს ეს. აი ახლა მაგალითად კორონა ვირუსის დროს ვიღაცა დაისვენებდა და მე კორონა ვირუსის დროს ძალიანები საქმე გამომაჩნდა და გამიჩნდა ძალიანაც კარგი. ამიტომ სტერეოტიპია, როცა ამბობენ რომ ესენი ასეთები არიან, ისინი ისე არ შეიძლება ასეთი განზოგადება, იმიტომ რომ არსებობენ ზარმაცი გურულები. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ასეობენ ალბათ ზარმაცი აჭარლებიც, რა პრობლემა არის ამაში? მე ვიცნობდი ერთოს მაგალითად. პრობლემა არ არის. ანუ სტერეოტიპი. სტერეოტიპები ბევრია. მაგალითად არის ასეთი სტერეოტიპი, რომ ესე იგი ფრანგები არიან საოცრად, ესე იგი ხელმომჭირნენი და ქართველები გასაოცრად ხელგაშლილები. ხო და ახლა ერთ ამბავს მოგიყვებით. ორი ჩემი მეგობარი ხალი იჯდა და აპირებდა ხაჭაპურის ჭამას ქვ ბათუმში, როცა ერთმა ბათუმელმა ბიჭმა გამოიარა და უთხრა: აფ, არ გაბედოთ, ხუთ წუთში მოვალ, მე მივხედა ყველაფერს, წავიდა და არ მოსულა დღემდე ის გადმისულა, იმიტომ რომ ყველა მიცის რა ხელმოჭერილია და რისი გადახდელი და რისი გამკეთებელიცაა, მაგრამ თავი მოიწონა და მე ესე იგი სალაპარაკოდ გააჩინა თავისი უსაქციელო. საქმე ის გახლავთ, რომ ეს ყველაფერი სტერეოტიპები, რომ ქართველები ასეთები არიან, ფრანგები ისეთები არიან, ყველა რუსი დეგენერატია, ყველა ჩინელი ბოროტია და კორონას გვიგზავნის და ასე შემდეგ. ეს არის სტერეოტიპები. მე მყავდა მეგობარი, რომელიც ამბობდა, რომ ყველაფერში დამნაშავე არიან ამერიკელები. და ცოლი რო გაეყარა, მე ვუთხარი, ახლა ეგ ცოლი როგორ გაეყარა? ეს ხო ამერიკელების ამბავი ხო ხვდებიო და ცოლი. და როგორ უნდა მეფარიყავი, რა უნდათ ახლა ამერიკელებს რა სტრატეგიულ საკითხებს წვეთ და ჩემი მეგობარი ოჯახში რო ცოლი გახყარეს, მაგრამ მას ჰქონდა სტერეოტიპული წარმოდგენა, რომ მასონები, ამერიკელები, იეჰოველები და ყველა იყო მტერი, რომელიც მას საშინლად. კიდევ არის ბევრი სტერეოტიპი და ლიტერატურას რა შეუძლია? ლიტერატურა ებრძვის სტერეოტიპებს. წარმოგიდგენიათ, რამაგან რამე საკეთებს და როგორ ებრძვის ამას. ჩვენ ფრანგებს დაგიხატავს და გოფსექსად დაგიხატავს, რომელიც ისეთი ზუნწია, რომ ესე იგი რომაინ და რომანში გადადის, მაგრამ აქვე გაჩვენებს ახალგაზრდა რასტინიაკს, რომელიც თვითონ სტუდენტია, კაპიკი არა და უკანასკნელი კაპიკები მამა გოლიოს დაკრძალავს და მისი ქალიშვილები ეთლებს გამოაგზავნიან და თვითონ არ მობრძანდებიან. და გაჩვენებს, რომ რა ხელგაშლილი ახალგაზრდა კაცი, რომელსაც კაპიკი არა აქვს, რომლის დებმა თავისი უკანასკნელი რაც ჰქონდა ის გამოუგზავნეს და ამით ის იყიდა, რა ქვია, ტანსაცმელი, რომ კარგად გამოიყურებოდეს, მაგრამ ფეხით რომ მივიდა თავთან, მსახურებმა შეხედეს დაცინვის თვალით და შენ ჩვენს ქალბატონთან რა უნდა დააწყო, როცა ეკლი არა ქავს და იმით მოდიხარ ფეხით აქ მეტბრიანი და დასი. და გაიგვა, რომ ფრანგები თუმცა ისეთებიც არიან და ასეთებიც არიან. ისეთებიც არიან ქართველები და ასეთები და ლიტერატურა. ინდივიდუებს რო გაჩვენებს, შენ ხვდები, რომ სტერეოტიპები სისულელია. სტერეოტიპული აზროვნება სისულელია და ვის შეუძლია ამის დანგრევა? მუსიკა შეუძლია როგორ ქნას ბეთჰოვენმა და როგორ უნდა მაგალითად, რა როგორ იქნება ახლა მოусმენ და რა დაიჯერეთ, რომ ამერიკელები ყველა ერთნაირები არ არიან. აი ქალებს აქვს შესანიშნავი გამოთქმა სტერეოტიპი, ა ნომერი 1. ყველა კაცი ერთნაირია, შენი ჭირინე. ყველა კაცი თუ ერთნაირია იმ ერთი კაცისთვის, რატო გადაგვაკალი თავი? ხალო, აგერ ვართ, ამდენი ვართ, ამგვარჩიე რომელიმე რაღაც კრიტერიუმები და ადგინა, არა, ის ერთი უნდა ძალიან. ის ეს ხომ ნიშნავს, რომ ის ხვებს ჯობია? ეს ხომ ნიშნავს, რომ ყველა კაცი ერთნაირი როგორ იქნება? ეგ როგორ შეიძლება? მაგრამ რას ნიშნავს ყველა კაცი ერთნაირია? ვინ ამბობს ამას? მხატვრულად გაუნათლებელი ადამიანი. ანუ ადამიანები განა წიგნის გარეშე ვერ ხედავენ სამყაროს გასაგებად, ხედავენ, მაგრამ ძალიან ცოტა ფერებს ხედავენ. ძირითადად თუ თქვა შახტეთრად ხედავენ მაშინ, რომ პატარა ფერებს დაინახონ, მაგრამ მრავალფეროვნება, მილიონობით ფერი არსებობს, ხო იცით არა? ანუ თითო ფერში, თითო გრადუსით რო შეუნიოთ ნაცრის ფერი, ეგრევე ვიღებთ გრადაციებს. ზოგიერთი ამებს ვერ ხედავს, ქალები უკეთ ხედავენ განსხვავებებს, ვიდრე კაცები სხვა ჩვენის ფერთა გამაში, მაგრამ ძალიან ბევრი ფერია.
ძალიან ბევრი ფერია და ძალიან ბევრი ნიუანსია. და ამას ყველაფერს ეხმარება ლიტერატურა. იმიტომ რომ ლიტერატურა თქვენში ავითარებს ამ ზნობას, ყველა ერთნაირი არ არის. როგორ არ ყველა ერთნაირი? ანდრეი ბალკონსკი, მაგალითად. ლევ ტოლსტოის ერთ-ერთი უდიდესი პერსონაჟი. და მაგალითად ანატოლი კურაგინი, როგორ არიან ერთნაირი, როცა ასე განსხვავდებიან თმაცა. ავიღოთ ახლა მაგალითად კვენტინ კომპსონი, მაური გამზინვარებიდან, პოპნერის და მისი ძმა ჯეისონ კომპსონი. როგორ არ ერთი და იგივე? ყველა კაცი თუ ერთნაირი ესენი რატო არიან ასე განსხვავებული? ერთი არის ღირსებისთვის, თავს იკლავს, თან ვისი დის ღირსებისთვის იკლავს თავს და მეორე დას ძარცვავს. იმიტომ რომ ღირსება გონია ბევრი ფული მოგეხსენებათ. ხო იცით არისტოკრატებს რატო ეზიზღებათ ვაჭრები? იმიტომ რომ შოვნა მიაჩნიათ ძალიან დაბალი მონური აზროვნების ნიშნად. რაღაცას რო შოულობს კაცი. ამიტომ ისინი იმას ზევიდან უყურებს. ამიტომ სულიერი არისტოკრატია მილიარდერებს ზემოდან უყურებს. ქვემოდან კი არ უყურებს და გალაქტიონი კი არ შეხედავდა რომ იმენ მდიდარია. ზევიდან დახედავდა რომ ნახე უშოვია. ანუ ითვლის თვლა ცოდნია. ანუ მონა მონები თვლიან. ისინი არ თვლიან. ღმერთი არ ითვლის. ადამიანი ითვლის. მინდა გითხრათ, რომ სტერეოტიპებთან ბრძოლა უზარმაზარი დამსახურებაა ლიტერატურის. მესამე. ცხოვრება არის ძალიან სერიოზულად გაურკვეველი. ლიტერატურა არის ძალიან სერიოზულად გაურკვეული. ცხოვრება არა დამაჯერებელია, ლიტერატურა დამაჯერებელია. ცხოვრებაში რაღაცა რომ მოხდება, ჩვენ იმას ვერ ვიგებთ და ძალიან ძნელი გასაგები რატომ და როგორ მოხდა. ლიტერატურაში თუ კარგი მწერალი წერს, ჩვენ ყველაფერს გავიგებთ. ამიტომ როგორც არისტოტელემ თქვა, ლიტერატურაში ყველაფერი ხდება ან ალბათობით, ან მაღალი ალბათობით, ან აუცილებლობით და შემთხვევით არა. როდესაც ჰემინგუეიმ რომანის ბოლოში ქალი მოკლა შობიარობას გადააყოლა, არ შეარჩინა არავინ და უთხრეს რომ ეს არ არის სწორი ფინალი. არ ვარგა. არ ვარგა ეს ფინალი, იმიტომ რომ შენ ქალი მოკალი, ხო იცით რატომ მოკლა? იმიტომ რომ იმ ქალმა ვიზეც წერდა სინამდვილეში ჰემინგუეი მიატოვა და სხვას გაყვაცოლა და ამას ეწყინა ძალიან და ამიტომ რომანში მიასიტილა და გადააყოლა მშობიარობას. ქალს ერქვა პონკუროვსკი, ულამაზესი ქალი იყო. ეს არის ჰემინგუეის პირველი სიყვარული. ეს ქალი მას მიყვებოდა ცოლად, მასზე 7 წლით უფროსი იყო, მაგრამ ძალიან ჰემინგუეი მაღალი ლამაზი ძალიან ძალიან სიმპათიური კაცი იყო, მოგეხსენებათ და მეტად. ლამაზი ქალის ძალიან კარგი იყო, მშვენიერი წვიდი იყო, მაგრამ ქალი არ გაყვა და ვიღაც იტალიელ ოფიცერს გაყვა ცოლად და ჰემინგუეი ამან დაანგრია. ამის შემდეგ ყველა ცოლს მანამდე ეყრებოდა, სანამ ის ცოლი გაეყრებოდა, ანუ ცოლდეშინოდა იმან არ მიმატოვოს და თვითონ აკვებდა ხანდახან უაზრობდა. კომპლექსი გაიჩინა. და ლიტერატურაში შურიძია იმ ქალზე და კი არ მიატოვებინა თავი როგორც მოხდა რეალურ ცხოვრებაში, არამედ აიღო და მოკლა, მაგრამ მოკლა ცუდად. და არ შერჩა. კარგი რომანია, მშვიდობითი არაღო, მის სხვა რომანები ჯობია რა თქმა უნდა, მაგრამ ხემინგუეი ძირითადად ძალა ნოველები ეკვლა, ალბათ, მაგრამ როგორც კი შეეშალა, შეცდომა ჩაუტვალეს, არ შეარჩინეს. რატომ? იმიტომ რომ ლიტერატურა არის შეგუება გაურკვევლობასთან. ლიტერატურა გვაგუებს იმას, რასაც ცხოვრებით ვერ ვეგუებით. ჩვეულებრივი ადამიანი აბსურდს ვერ ეგუება. აბსურდი მისთვის არის წარმოუდგენელი. ახლა რატო შფოთავს ხალხი კორონავირუსის დროს? მაგალითად დაგაპატიმრეს და ვერ გადიხარ სახლიდან და სხვა, ღელავს ხალხი და უნდა გასვლა და აი მაშინ მოუნდება მაინდა. როგეუბნები რომ თითი არ მიიტანო ცხვირი და აი მაშინ გინდა რომ მაინდა მაინც ცხვირი მოიკლიჯო ამ ტიპი. და ტიპი გეუბნება, მაგალითად ამოდის მოღერცე ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმოადგენელი და თითი პირთან არ მიიტანო და არავითარ შემთხვევაში გეუბნება და იმ წუთას როცა ამას გეუბნება თვითონ მიაგე. რატომ? იმიტომ რომ სხეული არ ემორჩილება. იმიტომ რომ არ არის ადვილი გაურკვევლობასთან შეგუება. რა შეუძლია ამის გარეთ ლიტერატურას? ლიტერატურა შეუძლია გასწავლოს აბსურდთან ერთად ცხოვრება. ეს აბსურდია.
აბსურდი ახლა მე რომ უნდა გავიდე აქედან და პირბადე უნდა გავიკეთო და ახლა მოვა 40 გრადუსი სიცხე და იმ პირბადეში დავიხჩვევი ყველა მაგრამ უნდა გვეკეთოს რატომ თუ ასეთი არის აბსურდში ცხოვრება და ჩვენ გვიჭირს მაგრამ ვის უჭირს უფრო მეტად იმას ვინც ციგნებს არ კითხულობს და ვის უჭირს ყველაზე ნაკლებად იმას ვინც ციგნებს კითხულობს რატომ ვერ წაკითხული გვაქვს ყველას შავი ჭირი გვაქვს კამიოსი წაკითხული რასთანაც შედარებით კორონა არის პიონერთა ბანაკში ცხოვრება რა შედარება ხო სად შავი ჭირი და სად კორონავირუსი ამიტომ შავი ჭირის უკან კიდე ამერიკული გერმანული ნაციზმი და იტალიური ფაშიზმი დგას ხო ის სიმბოლური ნაწარმოებიც ახ ყველაფერთან ამიტომ ლიტერატურის ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი არის რომ ადამიანი ეგუება აბსურდში ცხოვებას. ცხოვრება აბსურდულია. ეს ჰეგელს ეგონა რომ მას აზრი აქვს, მარქსს ეგონა რომ მას აზრი აქვს. ხო გაირკვევა რა ნერი აზრი აქვს. მე-19 საუკუნეს ერთ ყველას ეგონა, პირველ მსოფლიოამდე. ყველას ეგონა რომ ყველაფერი კარგადაა, ყველაფერი წინ მიდის, არის პროგრესი და ავშენდით. პროლეტარიატს არ აქვს სამშობლო, ამიტომ ფრანგი და გერმანელი არის ომებს და ომები აღარ იქნება და იქნება მშვიდობა და ჩახუტება. მაგრამ გაირკვა რომ ეს ისულელი ჰეგელენ მათქვა რომ ისტორია დამთავრდა ყველაფერი საინტერესო იყო უკვე მოხდაო მართლა ამის მერე ჰეგელმა რომ ეს თქვა ისეთები მოხდა ჰეგელს ვარ დაესიზმლებოდა მოხდა პირველი მსოფლიო ომი მოხდა ესპანური გრიპი 50 მილიონი კაც შეიძლება მოხდა მეორე მსოფლიო ომი თული აფეთქება უბედურება და ახლა მოხდა კორონა და დაინგრა მსოფლიო ეკონომიკა და კიდე რა იქნება არის და ის კმიდებოდა იქიდან მეცხრამეტე საუკუნეში და დაბთავდა ყველაფერი ოპერაცია და გმირობა ისა ყველაფერი იყო და აწი არ იქნება და ლიტერატურას ამის არ ჯერდა არასოდეს ამიტომ მეგობრებო ყველაზე ჭკვიანი ხალხი ვისაც ფილოსოფოსები ჰქონია უნდა გითხრათ ერთხელ ჩვენმა კარგმა პოეტმა თქვა ერთ კარგ რითმაში არ გავცვლი მე ამდენ გამოკვლევებსაო თვითონ დარჩა ქართულ ლიტერატურაში გამოკვლევით სხვათ შორის უფრო ვიდრე პოეზიით ეს სოსო გლიშაშვილია ჩვენიერი ქართველი პოეტი მაგრამ ჩვენ ისეთები ყავდა პოეზიაში რომ გლიშაშვილის საზეიმო აღარ დატოვესას მაგრამ ის ციგნი ძველი თბილისის ლიტერატურული მოხმა დარჩება ყოველთვის ისეთი კაი წიგნია მაგრამ არ გავცლიო გამოკვლევებს და არ გავცლიდა მართლაც ამ ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძიმე დანიშნულება ყოფილა აბსტრაქტთან, ანუ გაურკვევლობასთან ჩვენი შეგუება, ვაგუებს. შევყავართ იქ და ჩვენ ვეჩვევით ამას და ჩვენ შეგვიძლია ამაში ცხოვრება. მეოთხე ლიტერატურა ავითარებს წარმოსახვას და იგი არის ერთადერთი საშუალება გამოვითაროთ წარმოსახვა. რას ნიშნავს ლიტერატურა ავითარებს წარმოსახვას? ეხლა ყველას ვისაც იმის ბედნიერება აქვს რომ ხედავს მე არა მარტო მისმენს მომაქციეთ ყურადღება ახლა მე პატარა წავიმსახიობებ მაგალითად არის ტექსტი და მასში წერია იმერელ ქალს ეკითხებიან თქვენი რძალი როგორი გოგოა იმერელი ქალი პასუხობს ჩემი რძალი კარგი გოგო არ არის მაგრამ კარგი გოგოა როგორ უნდა წავიკითხოთ ეს ტექსტი როგორ უნდა დავინახოთ ეს ტექსტი? ახლა მე ლევანმა ჩავთე წარმოსახვა და მე წარმოვიდგინე რომ აქ აიყო ასეთი დიალოგი. იმერელ ქალს ეკითხებიან: "თქვენი რძალი როგორი გოგოა?" და იმერელი ქალი ვიქნები ახლა მე. "ჩემი რძალი?" ახლა აი გოგო არა. მადა, კაი გოგოა. ეს მე მოსმენილი მაქვს. ზუსტად ასე, ზუსტად ასეთი ამბით. რატომ? იმიტომ რომ ტექსტი, რომელსაც ჩვენ გვაძლევს ავტორი, ითხოვს ჩვენგან ჩვენს წარმოსახვას და ჩვენ შეგვიძლია ეს ტექსტი წარმოვიდგინოთ. რა თქვა ჰომეროსმა ჰელენეს სილამაზეზე? არაფერი ხო? საერთოდ არ თქვა მაღალია დაბალია, წვირი პირდაპირია, კეხიანია, ყურების ფორმა, თვალი, არაფერი. აბა როგორ დავინახო? და ხო გეუბნებით? დავინახავ ჩვენ. დავინახავ. ზოგი იფიქრებს, რომ იგი გავს გრეის კელის და ზოგი იფიქრებს, რომ გავს ავა გარდნეთ, თუ ჩემი ხნისა. თუ თქვენი ხნისა, იტყვის, რომ მონიკა ბელუჩიც გავს, ან ვიკაცას გავს, ან ვიკაცას არ გავს. რა მნიშვნელობა აქვს? ჰომეროსმა ჩვენის გვაჩვენა ფუნქციური
აი როგორ იცი? დგას მოხუცი ხალხი ლაპარაკობს. ახლა ქალის გულისთვის ამხელა ომის წამოწება როგორ შეიძლება და ამდენი ახალგაზრდა. ამ დროს გამოიარა ჰელენემ და გამოიარა დიამოსმა. მოხუცებმა დაასკვნეს, ხო ასეთ ქალის გულისთვის დაიხოცება ხალხი აბარაკა. მეტი არა საჭირო. ჩვენ დავინახეთ როგორი ლამაზია. როგორი ლამაზია, იცით, ხალხს აზრს აცვლევინებს. ახლა ამ სილამაზეს აშენებთ თქვენ, თქვენს თავში და თქვენ მას ხედავთ. და როცა რეჟისორი გეუბნება, ეს ქალი ასეთიაო? ჩვენ ეუბნები, არა კაცო, ეს ქალი არა ლამაზი. მე მშვენიერი ელენე, არცეთ კინოში მოყვანილ მშვენიერი ელენე, მშვენივრად არ მომჩვენები, ანუ ერთი წამით არ მიფიქრია, რომ სოფლის ყველაზე ლამაზია, მაგალითად ის გერმანელი მსახიობი, რომელიც ტროაში ფილმში ასრულებს ელენე ჰელენეს როლს. ერთი ლამაზი ქალია, ასეთი ლამაზი ქალი ხო გითხარით ბათუმში მეზობლად ყავდა და კიდე ბათუმში გოგოები დადიან, მაგ ქალს აისვამენ ჯიბეში სილამაზით. თბილისში სტადიან, ზუგდიდში სტადიან და სადაც გინდა ეგ დადიან საქართველო ლამაზი ხალხის ქვეყანაცა ყველაფერთან ერთად. ანუ ლიტერატურა გვასწავლის წარმოსახვა. რაში გვჭირდება წარმოსახვა? რაში გვჭირდება და გეტყვით. ახლა რო უთხრა ქართველ კაცს, აშენ მილიონი და მიხედე ბიზნესს. ის დაიწყებს ბიზნესს და რამდენიმე დღეში არ ექნება მილიონი. არაფერი არ ექნება. აბა როგორ უნდა გააკეთოს კაცმა ფული? ვისაც უნდა უთხრა, რომ ფული როგორ უნდა გააკეთო, გეტყვის, რომ მომეცი მილიონი და ნახე რას ვიზა. საწყისი კაპიტალი მომეცი და საწყისი კაპიტალის გარეშე როგორ არის საქმე? აქ საჭირო არის, რომ ადამიანმა ჩართოს წარმოსახვა და რა ჩართოს თუ არა აქვს და არ ექნება თუ არ კითხულობს. თუმცა, რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, რომლებიც ბუნებრივად იბადებიან დიდი წარმოსახვით. მე მყავდა ბებია, ივლიტა, ნიკოლოზის ასული, ბერაია, მეგრული გვარის გურიაში გაზდილი, იმერეთში დაქალებული და სამეგრელოში კვლავ გათხოვილი, როგორც ძალიან თავისებურ სამეგრელოში ფოთში ქალი, რომელიც ფლობდა ორ ენას, მეგრულს და ქართულს, ქართულს უკეთესად და რომელსაც შეეძლო, აი ესე პირდაპირ ესე გამარჯობად პირდაპირ დაეწყო რომანების მოყოლა, რომელსაც იმ წამში თმიდა საოცარი წარმოსახვის უნარით. ციგნი არ ქონდა მაინდამაინც წაკითხული. ამაზე არ არის კამათი, ისე შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ეს წარმოსახვა, მაგრამ თუ არ აქვს, მას ავითარებს მარტო ლიტერატურა. ძალიან ძნელი წარმოსადგენი ამბავია, მაგრამ მინდა გითხრათ ერთი ძალიან თავისებური ისტორია. ისტორია არის ასეთი. ერთ მშვენიერ დღეს დაიბადა ერთი კაცი, ფილოსოფოსი, რომელმაც თქვა: მე ამჯერა არსებული საგანმანათლებლო სისტემის, ამიტომ მე ჩემ შვილს გავანათლებ თვითონ. შვილს ერქვა ჯონ სტიუარტ მილი. ეს კაცი არის თავისუფლების მთავარი თეორიული ნაშრომის ავტორი, ლიბერტის ავტორი. აი როგორ დაიბადა ეს ბავშვი, გახდა 3 წლის და მამამ ხელში მისცა წიგნი და უთხრა: წაიკითხე. ну то авиции эс асоები და ასწავლეს რომ ეს არის ალფა, ესა ბეტა, ესა გამა, დელტა, ეფსილონი, ზეტა, იოტა და ამჟამად ანუ ძველი ბერძნულით დაიწყეს მისი განათლება. 3 წლის ასაკში ბავშვს ასწავლა ძველი ბერძნული. 8 წლის ასაკში ბავშვს ასწავლა ლათინური. 15 წლის ასაკში ბავშვი შევიდა უნივერსიტეტში და იყო სტუდენტი და ყველაფერი ჰქონდა წაკითხული ბერძნულად და ლათინურად. 20 წლის ასაკში უკვე იყო მეცნიერებათა დოქტორი. მაგრამ 20 წლის ასაკში უცებ აღმოაჩინა, რომ სიცოცხლე არ უნდა, იმიტომ რომ რატომღაც თავის მოკვლა მოუნდა და ჩავარდა ღრმა დეპრესიაში. რატომ? იმიტომ რომ მამამისი, ჭკვიანი კაცი, ყველაფერს ასწავლიდა, ოღონ უკრძალავდა ხატრული წიგნების წაკითხვას. ასეთ შემთხვევაში გარანტირებულია, თუ ადამიანს არ ექნება წარმოსახვა, არ აგაკ წარმოსახვა, მოიკლავ თავს. იმიტომ რომ წარმოსახვის გარეშე შენ პირველივე წინააღმდეგობა, პირველივე მოსახვევში, როცა დედა მოუკდა, პირველი მოსახვე იყო, იმისთვის მიხდა, რომ ცხოვრება აღარ ხდება. ხატრული წიგნების კითხვა ქმნის წარმოსახვას
და მან ეს გაიგო, მიხვდა ამას. დაიღო და დაიწყო ხატული წიგნების კითხვა. რომ ყველა ერთად არ მოეწონა, ბაირონმა იქით გაუძლიერა დეპრესია, მაგრამ იპოვა პოეტი უორდსვორთი, რომელმაც გაუხსნა გონება და კაცი გადარჩა და აღარ მოკვდა და დაგვიწერა ეს წიგნი, რომელშიც ილაპარაკა იმაზე, რომ თავისუფლება მარტო ისეა, რომ სახელმწიფოსგან დამოუკიდებელი იყო, თავისუფლება კიდე ისაა, რომ უმრავლესობისგან იყო დამოუკიდებელი. და უნდა დაფასდე, თუ ვინმე ერთი იყო და იძახოდა, რომ ორჯერული ხუთია, უნდა დაგაფასო. დღეს რომ დაძლევენ მოსაკლავად ყველას, ვინც ამბობს, რომ უმცირესობა ვარო, აი თავისუფლების თეორიის ავტორი გეუბნება, რომ იმას იმ ერთს პატივს თუ არცენ, რომელიც შეიძლება განსხვავებულად ამბობს, შენ იღუპები. ის კი არა, შენ იღუპები. ამიტომ ამას გაგებავდა. მოკლედ რომ ვთქვა, ამას ყველაფერს ლიტერატურა იძლევა. კიდევ ლიტერატურა იძლევა. განსაღ ძილს და ძალიან მტკიცე კინის ნერვებს. არ ვიწყებ მტკიცებას, რატომ? კიდევ ლიტერატურა იწყება, იძლევა მყარ მეხსიერებას და ბრწყინვალე ლოგიკას, იმიტომ ლიტერატურა ლოგიკაზე აშენებული და კიდევ მეცნიერება ლიტერატურა იძლევა ძალიან მდიდარ ლექსიკურ მარაგს. ერთხელ ფოლკნერს კითხეს, ვინ არის ყველაზე კარგი ხუთი ამერიკელი მწერალი. ფოლკნერმა დაასახელა და მაგ სიაში თქვენ არ ხართო. კარგიო, თქვა ფოლკნერმა და ისევ დაასახელა. პირველი თომას ვულფი. ის ისე წერდა, თითქოს იცოდა, რომ მალე მოხდებოდა. მეორე უილიამ ფოლკნერი. მესამე ჯონ დოს პასოსი. მეოთხე ერნესტ ჰემინგუეი. ეს კაცი არის მშიშარა. იმიტომ რომ არასოდეს არ უხმარია არც ერთი ისეთი სიტყვა, რომელზეც მკითხველი ლექსიკონში წავიდოდა შესამოწმებლად, სწორადაა სიტყვა ნახმარი თუ არა. მეხუთე დაასახელა მეხუთე მწერალიც, ეს იყო ესე იგი ჯონ სტეინბეკი, ადრე ძალიან მომწონდა, ახლა არ ვიცი. აი ესე თქვა. ეს ამბავი რო გაიგო ჰემინგუეი მეწყინა ძალიან და თქვა რომ მაგასო გონიაო რომ დიდი ამბები დიდი სიტყვებით გამოიქმნებაო, მეც ვიცი 10 დოლარიანი სიტყვები, მაგრამ კი არ ხმარობ. და როგორ თუ მე ვაშკაცი არ ვარო, ჰემინგუეი ამაყობდა თავისი ვაშკაცო. აქ არ იყო ლაპარაკი პირად ვაშკაცობაზე, აქ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ლექსიკური მარაგი მწერალმა უნდა გაგიმდიდროს. მწერალთან უნდა იყოს სიტყვა, რომელზე ჩვენ მართლა უნდა წაფიდე ლექსიკონში. იმიტომ რომ წერალმა თავისი გადმოსაცემი არ შეიძლება გადმოსცეს ნებისმიერი ფორმით. ყველაფერს ჭირდება თავისი ადეკვატური სიტყვა. შესაბამისად, წერლობა ავითარებს რა თქმა უნდა ლექსიკურ მარაგს, ზრდის. შექსპირს თუ წაიკითხავს, თუ ცოტა 30,000 სიტყვა გეცოდნება, თუ გაიგე, რაც დაწერა. ფრესტყაოსანი, რატო უნდა ვიკითხოთ? იმიტომ ძალიან ამდიდრებს ლექსიკას. და გამდიძლებს ჩვენ. შემდეგ წელობა გვეხმარება ვიპოვოთ ახალი მეგობრები და გავაკეთოთ აღმოჩენები და ბოლოს და ბოლოს წელობა, როგორც გითხარით, არის თავარი ანტიდეპრესანტი, ჯობია ყველა წამალს, გამხმიალულებს ის ფაქტობრივად, ცოცხალს ქნევს, წელობა იბრძვის სიკვდილის წინააღმდეგ. ყველა მწერალი ბოლოს თავს იკლავს, ყველა მკითხველს მათი სიცოცხლე ეგრგება საჩუქრად. წერლობა ეს არის სიცოცხლე, რომელიც იყიდება. ეხლა მომისმინეთ კარგად. ხა ძველს აგერ წიგნი და თქვენ აბა, აი ეს წიგნი ძალიან ძვირია რა. 12 ლარი როგორ მიცე წიგში. და მიდიხართ და ყიდულოთ დიდ შაურმას 14 ლარად. ან კიდევ უკეთესი, მიდიხართ და ყიდულოთ ხაჭაპურს, რომელზეც მე ბევრი აზრი მაქვს სათქმელი თქვენთვის, როგორც ბათუმელ კაცს და ახლავე მოგახსენებთ ლექსად. ჩემს ერთ ლექს გეტყვით ხაჭაპურს. თქვენ იცით ბათუმელი პოეტი კაცი კუკური ღლონტი, რომელსაც თავის ძმაზე დაწერილი აქვს ლექსი, ნუ საერთოდ ლექსი არის ქალაქ ბათუმზე, მისი ძმის მამამისის ამბები ძალის შენი შესული და ამ ლექსში ასეთი ფრაგმენტები არის, რომ ბათუმი არის შერის სხვა და არაფერის სხვა და ასეთი ლექსი არის. მე ავიღე ეს ლექსი სახუმაროდ, რა თქმა უნდა, ვინაიდან კუკურის ვიცნობ ბავშვობიდან და ძალიან მიყვარს და დავწერე ასეთი ლექსი.
ბათუმი ღმერთმა მაჩუკა გორკის ქუჩა და ზღვა ბათუმი არის ლაგუნა და არაფერი სხვა მე გაგზელებები ხონდა მაგრამ ლაგუნა ხდებით რატომ იყო ნაკონ რატო ვამბობ ამას მე ამას იმიტომ ვამბობ რომ წერლობა არის უპირველეს ყოვლისა ეს არის სიცოცხლე იმიტომ რომ წერლები ყველაზე ხშირად იკლავენ თავს ასეთი პროფესია რა არის მწერლობა მწერლობა არის ამოიღო შენგან და წავწალ მეო ჩემი ციგნის ნაწილებს საკუთარი სულიდანო ასე გლეჯდიო ნაწილ-ნაწილო წერს მაგალითად ეთნიკურად ქართველი დედით სომეხი მამით ქართველი რუსი მწერალი ულად ჩალვაზე ოკუჯავა ვიჯორგივალ ონიტკე საკუთარი სულიდან ეს დუში ვიჯორგივალ პანიტკე და ასე წერდიო წერალი ფაქტობრივად იძლევა სიცოცხლეს კითხვები იღებს ამ სიცოცხლეს ეს ასეთი რამა ჩვენ კითხულობთ წიგნს იმიტომ რომ ჩვენ სიცოცხლე უნდა დავწეროთ არსებობს ასეთი კორელაცია თუ კი ადამიანი წიგნებს კითხულობს იგი ყველაზე ნაკლებად არის თვითმკვლელობისკენ მიდრეკილი იმიტომ რომ იგი სტრესების მიმართ მედეგია იმიტომ ყველა სტრესი ნახა უკვე ააგერ მამამისი მოკლა ბიძამისმა ააგერ და ასე შემდეგ ჩვენ ყველაფერი ვიცით ჩვენ რითი უნდა გაგვაკვირდო მოდით გეტყვით ახლა მაგალითად მე მკითხველი ბავშვი ვიყავი ამან გადამარჩინა იმიტომ ერთხელ შემემთხვა საშინელი ამბავი აი ძალიან საშინელი ამბავი ну сквозь моквები ახლა საკუთარ თავზე არ მოყვები მეც შეხვედრიათ იმენ და კარგი ბატონო ჩემს მეგობარს რა შეიძლება იმას გეტყვით დამირეკა და მითხრა ხვალ თუ შეგიძლია მთელი დღე იყო ჩემთან ერთად და ხდება ცოლი მომყავს და შენ იქნები ჩემი მეჯვარეც და მაჩის ბიუროში იქნები მოწმე და პასპორტი ხო გაქვს ყველაფერი მაქვს მომამზადე პასპორტი ველოდები მეორე დღეს ურეკავ ხედავ ხმას ვემცემს თურმე ეს ქალი რომელიც დღეს უნდა მოეყვანა ცოლად გუშინ ღამე დაპარულა ვიღაცა სხვასთან ერთად და გათხოვილა იმაზე სხვას გაყოლია ცოლა რომელზეც ამას ეუბნებოდა ის არ მიყვარს შენ მიყვარხა მან ნუ ბოლოს ესე იგი ასეთი არჩევანი გადა და ხედავ რომ კაცი გვაკვდება ხელში გვაკვდებოდა კაცი სუდათ გახდა ანალოგიური ამბავი სხვასაც დაემართა და არ მოკვდა და არ განიცადა იმხელა რატო იმიტომ ეს სხვა ციგნებს კითხულობდა კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან 2 მილიარდერის ცხოვრებიდან არის მილიარდერი ბილ გეიტსი რომელიც წელიწადის გარკვეულ დროს გარკვეულ პროცედურებში ატარებს იმიტომ ხშირად არის ხოლმე დეპრესიაში ეს არის მაიკროსოფტის ფუძემდებელი და უზარმაზარი ფიგურა რომელიც ახალი პროფესია შექმნა პროგრამისტის და ბევრს გაუჩინა სამუშაოს და იყო კიდე სტივენ ჯობსი რომელიც სამწუხაროდ აღარ არის გარდაიცვალა პანკრეასის კიბომოგლა რომელიც ყველას კლავს მოიხსენებათ რომელსაც ჰქონდა ერთი თავისებურება. პროდუქტს არ გამოუშვებდა ბაზარზე, სანამ უკეთესი, საუკეთესო არ იქნებოდა. ამიტომ მოხდა უცნაურობა. არსებობს ორი ვორდი, ერთი არის Microsoft Windows-ისთვის, Windows-ის პროგრამა და Microsoft-ის პროგრამა ეს ვორდი ბოლოს და ბოლოს. და მეორე არის ვორდი სისტემისთვის, რომელიც არის დაყენებული Macintosh-ზე. უნდა გითხრათ საოცრება. ვორდი რომელიც Microsoft-ისა Microsoft-ის Windows-ზე კი არ არის საუკეთესო. არის საუკეთესო არის სწორედ უცხო პლატფორმაზე. რატო? დარჩაიბარა Steven Jobs-მა, მაგრამ სანამ ეს ასე არ მოხდა. იმიტომ რომ განსხვავება ამათ შორის რა არის? მარტო ერთი განსხვავება. Steven Jobs-ი ბავშვობიდან კითხულობდა ციგნებს. და ეს ჩვენი არა, ეს ჩვენი Bill Gates-ი პირველ კურსზე რო იყო და ციგნები რომ დაეკითხა, უცებ ისე იგი basic-ი დაწერა ერთ-ერთი ახალი მაშინ ერთ-ერთი პირველი კომპიუტერისთვის და ფული იჟოა და იმის მერე წიგნი ხელში არაუღია. ახლა დაიწყე კითხვა თქვა ჩვენ ძალიან საინტერესოა. არის განსხვავება. ამიტომ არის განსხვავება წარმოსახვაში.
ლიტერატურა, როგორც გითხარით, ავითარი წამოსადო. შევაჯამოთ, რაც მე ვთქვი. პირველ, ლიტერატურა ავითარებს ემპათიას. ანუ სხვის გაგების უნარს იძლევა. მეორე, გვათავისუფლებს სტერეოტიპებისგან. გაურკვევლობასთან გვაგუებს, ის გამოც თავს აღარ ვიკლავთ. მდიდარ წარმოსახვას გვაჩუქებს და სახეობრივ აზროვნებას იძლევა. შემდეგ, ჯანსაღი ძილი, მყარი ნერვები, ჩვეულებრივი ამბავი არის კითხვები საზოგადოებისთვის. ჩვენ გვაქვს მყარი მეხსიერება და ლოგიკა. ჩვენ გვიჩნდება ძალიან მდიდარი ლექსიკური მარაგი. ჩვენ გვეხმარება ლიტერატურა აღმოაჩინოთ ახალი მეგობრები და ახალი მოვლენები და ბოლოს და ბოლოს ჩვენ არასოდეს არ გვემართება ტედიუმ ვიტე, ანუ სიცოცხლით მოიმჭება, ჩვენ სულ ვიხარია ცხოვრება, იმიტომ რომ ლიტერატურა საუკეთესო ანტიდეპრესანტია. და ბოლოს, რაც არ მიტყვას, ლიტერატურა იძლევა თავდაჯერებას, კლასს და განათლებას. ხატული ლიტერატურა იძლევა განათლებას. ერთხელ მე მითხრეს, რომ ჩვენს ერთ-ერთ ლიდერზე, არ ვიტყვი რომელზე, მითხრეს, რომ ეგო ძალიან განათლებული კაციაო. საიდან იმედი ვიკითხე და 6 დიპლომი აქვს. მან ისწავლაო საფრანგეთში, იტალიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, უკრაინაში, რუსეთში, მოკლედ ყველგან ისწავლა და დიპლომები არ ცვენა და ყველაფერი და ბევრი ენა იცის და თან კარგად. ძალიან კარგი ვთქვი მე. რამდენი მხატვრული წიგნი აქვს წაკითხული? მე არ ვიციო. კარგი, მაშინ მე ახლოს ვიცნობდი ან კიდე ვკითხე. არ კითხულობ მხატვრულ წიგნებს. მე ადამიანს, რომელსაც მხატვრული განათლება არ აქვს, განათლებულს ვერ უწოდებ, იმიტომ განათლება რა არის? კანტმა რა თქვა განათლებაზე? კანტმა თქვა, განმანათლებლობა არის ადამიანის გამოსვლა უმციფრობიდან, რომელიც მისივე ბრალია. ან თუ ვინმე იტყვის, რომ სკოლა არ ვარგოდა, დედა არ ვარგოდა, мама არ ვარგოდა, ზღვა იყო ცუდი და აღებებული და ამიტომ არ ვარ განათლებულიო, ისე ტყვის. ადამიანი არა განათლებული, მისი ბრალია. რა უნდა ვქნათ, რომ მიიღოთ განათლება? უპირველეს ყოვლისა წიგნი უნდა წაიკითხოთ. წიგნი რას ეწოდება? წიგნი ეწოდება მხატვრულ წიგნს. ანუ წიგნი ეწოდება იმას, სადაც ნათქვამია ტყუილი, რომელსაც თქვენი გონება აქცევს სიმართლედ. წიგნი ეწოდება იმ გენიალურ გამონაგონს, როდესაც გამონაგონს ამდენ ამბებს რა წერს ტიპები, ხო იცით, ეგენი არიან ჟურნალისტები. საჭირო ხალხია. მაგრამ წიგნებს წერენ, ისინი ნამდვილ ამბებს წერენ, ისინი ტყუილებს წერენ და ესენი უფრო საჭირო ხალხია. შესაბამისად, მე შევაჯამებ ახლა თქვენთან ერთად ამბავს, მე არ გამოგეთხოვებით ბუნებრივი, იმიტომ რომ ამრავი კითხვა არის უკვე, აგერ ხედავთ ჩატში 40 რაღაც არის, ყველა შევხედავთ, ყველა ნენელა უპასუხებთ, მაგრამ მინდა გითხრათ. ეს არ არის ფილოლოგის ბრძოლა თავისი სისტემის უპირატესობის დასამტკიცებლად. ექიმები ამბობენ, ექიმობა კარგი და მე ვთქვი, რომ ლიტერატურა კარგი, არ დაიჯეროთ, ეს ასე არ არის. მე რაც გითხარით, ეს იყო არა ლიტერატურის გამოსარჩლება, არამედ ლიტერატურის 1000 ფუნქციიდან იმ რამდენიმე 10-ოდე ფუნქციის, ასე ვთქვათ, აღნიშნა, რომელიც მას ნამდვილად აქვს და კიდე მეტი აქვს, ამ მეტი შემოძლია. ლიტერატურის გარეშე ცხოვრებას აზრი აქვს, შეიძლება თქვენი ცხოვრება გადასარევად. შეგიძლია საქართველოს პრეზიდენტი გახდეთ. ეგ სხვა ჩვენის უფრო გახდებით თუ არ წაიგითხათ, ვიდრე თუ წაიგითხათ, ეგ ნათელი ამბავია. მაგრამ თუ თქვენ გინდათ იცხოვროთ ერთი ცხოვრებით, ესა თქვენი ცხოვრება, აი რუსკა ფარტენაძეს თუ უნდა იცხოვროს რუსკა ფარტენაძეს ცხოვრება, რომელიც ბედმეთნა დაუწერა მას ერთი ცალი, იმ ერთი ცალი ცხოვრებით იცხოვროს. არა და რუსკა რახან წიგნებს კითხულობს, იგი უკვე ცხოვრობს 500 ცხოვრებით. და იგი სამყაროს ხედავს მრავალფეროვნად. მთელი ამბავი ესა. ვიღაცა ხედავს ერთ ფერს, ვიღაცა ხედავს ბევრ ფერს. ვიღაც ამბობს, როგორ გავასხოვო, ესეც წითელია, ესეც და ესეც. ვიღაცა ეუბნება, არა, ეს უფრო წითელია, ეს ნაკლებად წითელია, ეს ნიუანსებია, ძმაო, ნიუანსები. მე მინდა გითხრათ, რომ ლიტერატურა ამას ყველაფერს იძლევა.
ამით მე დაამთავრე ის ნაწილი, რომელიც უნდა დაგვენთვის მეთქვა და ვიწყებ ახლა ყველა ჩატის გადაკითხვას. თუ თქვენ ამ ჩატში კითხვები გებადებათ ახალი, მოამზადეთ და დაწერთ ამ ჩაგითავთ ყმას მან ხმით ავიცადოთ, იმიტომ რომ ჯობია ასე. ისე იგი, სადაც წერია ვიდეო საკითხები და რაღაცა იქ არ ვაპარაკო, არ ვცემ პასუხს, მაგრამ როგორც კი გამოჩნდება ლიტერატურული კითხვა, იმ წელს წავიკითხავ და მოგახსენებ და შევესწრები პასუხი გავწერო. ისე იგი, აქ ძალიან ბევრი იყო, ისე იგი, ლაპარაკი იმაზე, ხმაზე, ჩაერთო, გამოიწო, ვერ დავინახავ, დავინახავ. ბატონ ლევან, ყველაზე კარგი ნაცვეთი სულიად ქართულის მსოფლიო შემოქმედებიდან მაინც არის ავთანდილის ანდერძი. და მე ვიცით თქვენ, დამეთანხმებით მე. დიახ, მე დაგეთანხმებით თქვენ, ამიტომ მე მიგითითებ პირდაპირ ისი ნახვა შეგიძლიათ თქვენ ამასთან დაკავშირებით, რომ მე თანხმობა მქონდეს ყასიდან ნათქვამი, მე სამი გადაცემას ედიზეთ, მიუძღვენი ამ კორონავირუსის დროს ავთანდილის ანდერძს და შეგიძლიათ მოისმინოთ ავთანდილის ანდერძი პირველი, მეორე და მესამე, სულ ყველა ნახოთ რადიო თავისუფლების გვერდზე. სოლომონ დოდაშვილის დამსახურება ცხომარის ნიკოლოზ ბარათაშვილის სამუშაო როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი ეროვნება. დიახ, მეგობრებო, ნიკოლოზ ბარათაშვილის ირგვლივ ყველა იყო რუსეთუნე, ყველა მამა, დედა, ბიძა, ბიძაშვილები, ერთად შეყვარებული, შეყვარებულის მამა, შეყვარებულის დები, ერთადერთი ადამიანი, ვინც მას ასწავლა ქართულის საქართველო და არის და ქართველობის სიყვარული, იყო სწორედ სოლომონ დოდაშვილი. სოლომონ დოდაშვილი აჯანყების მონაწილეობისთვის ერთადერთი გაიწირა და მოკვდა, ყველა დანარჩენი ჩამოვიდა მსუქნად, კარგად, ჯიბეში ფულით. სოლომონ დოდაშვილი გაწირეს, მეგონი, იმიტომ რომ ის ამხელა აჯანყებაში ერთადერთი იყო, ვინც არისტოკრატი არ იყო. სოლომონ დოდაშვილი არის ჩვენი დიდი სიამაყე. ნიკოლოზ ბარათაშვილმა შეძლო რა თქმა უნდა მასალა ბევრად აჯობა ეგ უკვე სამბარი. მახსოვს თქვენ აღნიშნეთ გაციების ყოველ დღეს ფიტოსტროფის კითხვა შვილისო ფეტყავსის დი მეგობრებო. კორონავირუსთან ბრძოლაშიც კი რემდესივირთან ერთად მე ჩვენს ეკიმებს სერიოზულად ვუჩვენებდი ახანგილის ანდერს წეში ერთხელ ჯამის შემდეგ ან ჯამის წინ. მუნმა ლებანიძის კარგი ლექსი გამახსენდა. კითხე და გეტყვი ისი თამარაი ქართლის ცხოვრების მეტი ვიცი, რა ვიცი მეტი, დავითი იყო ჩვენთვის თავარი, დავითი იყო პირველი სვეტი, კითხე და გეტყვი ვის ვაჟა მენდე, ერის მეუბი და თვისი მეტი, არც თვითონ შოთა დავითი შემდეგ ილია იყო პირველი სვეტი, გაზნე კილია ქართში არის ხე აწეწილია სამშულოს ხედი ღმერთო ბაღირსა ღმერთო ბაღირსა ღმერთო ბაღირსა მესამე სვეტი. მე ამდენს აღვეთანხმები, თუმცა მომწონს ახლა საბჭოთა დროში ასე უნდა დაეწერა რა თქმა უნდა, როგორც უკაცრავად და თვითონ შოთაო დავითის მერე ადამიანებიო, ეს ნიშნავს, რომ ურბანი იყო საბჭოთა ადამიანი. მას ეს საკითხი არ ესმოდა, მაგრამ მე არ მიკვირს, არ მიკვირს. იმიტომ იდეა ჭავჭავაძის განდიდებას სულ არ ჭირდება შოთა რუსთაველის წაქცევა, მეგობრებო. შოთა რუსთაველი დავით აღმაშენებელზე დიდიცა, შოთა რუსთაველი არის საქართველოს. დავით აღმაშენებელი არის საქართველოს მეფე. ახლა რომელი უფრო მნიშვნელოვანი მეაქცია ყურადღება. მე სწორედ მაგ ვარ, ვისაც გონია, რომ მეფეები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შოთა რუსთაველი, ეგონოს, მე ასე არ მგონია. შეხედეთ მემკვიდრეობას. რაც დავითმა დაგვიტოვა, იმის 7/1 დავკარგეთ. რაც რუსთაველმა დაგვიტოვა, 100% ხელში გვიჭირავს. ამიტომ ყურადღებით ვიყოთ. ასე იულად ნუ გავწირავთ ხოლმე ჩვენ შოთაც გჭირდება, დავითიც გჭირდება, რაჭი ეხება ილიას როლს, ილიას როლი ნამდვილია, ეგ ყველაზე დიდი ქართველია. როგორ აკავშირებთ აკაკის ბაშიაჩუკს და ვაჟას ბახტუნას, როგორ ფიქრობთ უბრალოდ ორი ნაწარმოები ერთმანეთს მოვლენას ეხება, თუ წერილებს შორის დაპირისპირება? მეგობრებო, ვაჟა ფშაველასა და აკაკი წერეთელს შორის არის განსხვავება. ლევან ბერძენიშვილის აზრით, ეს არის მისი აზრი და შეიძლება ეს განსხვავება არის ასეთ დაახლოებით 1,000,000,000-დან მილიარდი არის ვაჟა-ფშაველა, 1,000-ებში გადის აკაკი წერეთელი. ბაშიაჩუკი სერიოზული ნაწარმოები არ არის. ბახტრიონი არის ერთ-ერთი ყველაზე გენიალური და დაწკარტულად დაწერილი. ესაა ჩემი აზრი. და ახან მშობლიო ქალაქს ველაპარაკები, მე თამამი ვიქნები და ახლა თუ ვიღაცა მამხელს და აკაკი არ ყარებია მაგას და მეგობრებო, ყველას თავის გემოვნება აქვს. ვაჟა-ფშაველა და აკაკი წერეთელს მე არ ვადარებ, იმიტომ რომ ვაჟა-ფშაველა არის სხვა დონე.
ნამდვილად წერან უკარია ვიძლიერ მას კითხველი არ გააცოცოს ყველა საკუთარი ანა კარინა ყავსთვა მარიამ ფათხაშვილმა მარიამი არის ცამდე მართალი დიახ ყველას ყველას ყავს თავისი ანა კარინა და ესა ბედნიერება ხალხო და ეს ანა კარინა კონგრუენტული არა ჩემი და თქვენი ანა კარინა და ერთმანეთს დავადოთ არ დაერდება ჩემი უფრო გამხდარი აღმოჩნდება იმიტომ რომ მე მსუკანი ვიყავ და მსუკანი გამხდები უყარ ხოლმე ხო იცით და პირიქით შეიძლება კარამაზოვებს დამწყდა გული რომ დამთავრდა მეგობრებო მინდა გითხრა კარამაზოვების დამთავრებას დოსტოევსკი არ ფიქრობდა უნდა დაწერილიყო მეორე ნაწილი რომელშიც ალიოშა კარამაზოვი გახდებოდა ტერორისტი და მოკლავდა მეფეს სამწუხაროდ ამის დაწერა ლიზის მოიყვანდა ცოლად მერე გაეყრებოდა ლიზის და მოიყვანდა ცოლად ისევ იმ ქალს რომელსაც ტვინი აურია მის ძმას და მამას ანუ გლუშენკას და ასე შემდეგ ბევრი რამ უნდა მოხდარიყო მაგრამ არ დაიწერა და შეიძლება კარგია შეიძლება ცუდია так შემდეგ ემპათიაო ვიღაცა მიკარნახავს ამ ლაპარაკობდი კი ბატონო ან დახატავს პერსონაჟს ამბობს ისევ მარიამი რომელიც მარგინალი გგონია მაგრამ ხვდები რომ თავად ყოფილხან მარგინალი წაკითხვის შემდგომ ძალიან კარგი შენიშნა ეს მარიამ კარგი ჩანს მინდა ერთი რამ გითხრათ აი მაგალითად არის ასეთი ნაწარმოები გენიალური რომელშიც პერსონაჟს თავისი თავი ცუდი კაცი გგონია და ჩვენს გონია რომ ცუდი კაცია სანამ პერსონაჟი არ აღმოაჩენს რომ არ ყოფილა ცუდი კაცი თავისთან და ჩვენს მიხვდება და ემაგდროს მოჭრიან თავს და დაგწდება გული როდესაც ის მიხვდება რომ მთელი ცხოვრება ერთი ქალი ყარებია ეს არის ჟულიან სორელი ეს არის წითელი და შავი საიდუმლოთი სავსე ციგნი და საიდუმლო რა არის რომ კაც გონია რომ კარიერისტია და სინამდვილეში კარგი ადამიანია და ეს არის უგენიალურესი ციგნი ნახეთ როგორ დამალა პერსონაჟი და დამალა თავისთავად დამალა შეგიძლიათ ქრისტე შეხედულებებზე გვესაუბროთ სახელმწიფოებრიობის შესახებ ძალიან მოკლედ ვიტყვი ქრისტე არ აღიარებს ისრაელის სახელმწიფოს ის ამბობს მას კითხეს ისრაელმა უნდა გადაუხადოს თუ არა რომს გადასახადი თუ უნდა იბრძოლოს დამოუკიდებლობისთვის მან კითხა ფული თან გაქვს ტოკიო მაჩვენეთო მაჩვენეს რა ხატიაზეთ კეისარიო მიეცით კეისარსა კეისრისა და ღმერთს ღვთისა ანუ ისრაელის დამოუკიდებლობა კი არა რომს გადაუხადეთ მიხედეთ საკუთარ სულს ღმერთს ღმრთისა ხოლო იბრელმა ხალხმა ბარაბა რომელიც იყო ტერორისტი და კლავდა რომაელებს თქვა რომ ის უყვარ და ქრისტე რომელიც ამბობდა რომ დამოუკიდებლობა არ გვინდა მთავარი ადამიანის სული მიხსნათ ქრისტეზე თქვას გვარსაც ეგერ ანუ ქრისტეს აზრი სახელმწიფოებრიობაზე იყო ისეთი დამოუკიდებლობაზე რომ ადამიანი უფრო მნიშვნელოვანია რაც არის დღევანდელი ლიბერალიზმის საფუძველი ამას ამბობდა ქრისტეც რა თქმა უნდა პატრიოტიზმი და ქრისტიანობა ერთად ძალიან საინტერესო ნაზავია მაგრამ მაინდამაინც სწორი ნაზავი არ არის ახლა უფრო მეც აღარ ვილაპარაკებ ამაზე ბევრი ლაპარაკი შეიძლება იმიტომ რომ ზოგიერთი ამბობს რომ ქრისტეზე მნიშვნელოვანი არის პავლე მოციქული და პავლე მოციქულზე მნიშვნელოვანი არის წმინდათა ასე ვთქვა კანონები რომელიც მიიღეს საეკლესიო კრებებზე და რომელიმე მღვდელი რო დღეს ლაპარაკობს და ქრისტიანობას არ ეთანხმება ის ამბობს რომ ქრისტე კი არ არის მთავარი რაც და სახარება რომ მთავარი არის პატრიარქი და ასე ვთქვა ამაზე ბევრი ლაპარაკი არ ღირს ახლა არ დავიხარჯოთ ამაზე მაგრამ თუ საჭირო იქნება მე გავცემ კიდე რამდენად განსხვავდება ორიგინალი წიგნი თარგმნისგან როდესაც გამუდმებით ასე კნინდება თარგმანი მართლა პოლიგლოტობა საჭირო წიგნები და მაქსიმუმის ამოსაღები მიუხედავად იმისა რომ მე ვარ თარგმნელი და მე თარგმნი რამდენიმე ენიდან მე მითარგმნია ძველი ბერძნულიდან მე თარგმნი ჰომეროსის ილიადა მე თარგმნი ესქილეს ყველა ტრაგედია მე თარგმნი არისტოფანეს ყველა კომედია მე თარგმნი ევრიპიდეს 10 ტრაგედია მე თარგმნი რომაულიდან ლათინურიდან და ასე შემდეგ და მე თარგმნი ფრანგულიდან თქვათ ხო აი ამდენ და რუსულიდანაც მითარგმნი მიუხედავად ამისა მინდა გითხრათ რომ თარგმანი გადმოსცემს ორიგინალის მხოლოდ 2-3%. მაგრამ თუ ეს არის საფოს პოეზია 2-3% იგივე საკეთებს ასაც 100%. დაახლოებით როგორი ამბავით სპირტი ხო არის 100 გრადუსი თქვა და 12 გრადუსი არის ღვინო, 5 გრადუსი არის მუდი. ანუ შეიძლება იმ კაცმა დაწეროს ესე იგი კონიაკი
და თქვენ დალიოთ ლუდი, მაგრამ ის იმავე გემოსი იქნება, რაც ის კონიაკი. და შესაბამისად თარგმანი მაინც არის მნიშვნელოვანი, თუმცა მთელი სიმდიდრე თუ გინდათ, რა თქმა უნდა ორიგინალში უნდა დაიგითო. აქილესი სიძლიერე მასე იხატება 17 სიმღერის განმავლობაში არ ჩანს, მართალია. 17 სიმღერის განმავლობაში არ ჩანს და ამით ჩანს რა არის, იმიტომ 17 სიმღერის განმავლობაში ბერძნები ცუდად არიან აქილევსის გარეშე. მე ერთ სიმღერაში გამოჩნდება და ერთ სიმღერაში დახოცავს უფრო მეც, ვიდრე სულ ყველა ერთად დახოცა მანამდე 17 სიმღერა. აქილევსი ძალიან საინტერესო გმირია, არავის არ ეპარება ეჭვი, ну კაცი რომელიც 24 სიმღერიან ციკში 17 სიმღერა აღ არის, არის თავადი მოქმედი პირი. ასეთი ავტორია ჰომეროსი. ყველა პერსონაჟი შენ თავს ხომ ხედავ რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ლიტერატურა სწორად მიუნდექი, ლიტერატურა სწორად მაგისტრისა და თითოეულ პერსონაჟში შეგვაძვრინოს და შიგნიდან დაგვანახოს ეს სამყარო. შემდეგ და ტექნიკურები მიმდინარეობს, სანამ შვიდ დიპლომს იტყოდით, მეგონას ოსოზე სტალინზე საუბრობდით. მეგობრებო, სტალინი იყო მკითხველი კაცი, მან ბევრი წიგნი წაიკითხა. ამიტომ იმის თქმა, რომ წიგნებს წაიკითხავდა კეთილშობილი გახდებიო, მე არ შემიძლია. წიგნის წაკითხვის შემდეგ გახდები ძლიერი, ეგ შემიძლია დავადასტურო და სტალინი ძლიერი პიროვნება იყო. ციგნები ძალიან უყვარდა, მაგრამ ციგნებმა ადამიანის სიყვარული აღასწავლა. სამაგერად ადამიანის გაგება მან ისწავლა და ემპათია მას გარკვეული გაგებით ჰქონდა. სოციოპათიის არ ყოფილა. უბრალოდ არ უყვარდით, ეგ უკვე სხვა ამბავი არის. Ну, Сталин ძალიან საინტერესო ფენომენია, სხვა დროს იყოს მასზე. ციგნის საკითხის შემდეგ თელი ღამე რო გეფიქრება და გადაფასებ საკითხს თავთან, ამას რა ქვია? ამას ქვია, რომ ციგნმა დაიწყო მუშაობა. ის იმ ღამეს კი არ დაამთავრეს მაგ მუშაობას. მთელი ცხოვრება ეს წიგნი თქვენ სტრინში ივდის და დაალაგებს იქ რაღაცეებს. მე შემოა სხვა წიგნი და ის იმას შეეჯიბრება და ეს წიგნები ერთმანეთში იჩხუბებენ, სად რა უნდა დააწყონ თქვენ სტრინში. და რაც მეტი წიგნი გაქვს წაკითხული, მით უფრო მდიდარი ქონებრივი შესაძლებლობები გაქვს. შეიძლება ერთი წიგნი კონდეს წაკითხული და იმ წიგნმა დაგანაცოს. ხო, შეიძლება ერთმა წიგნმა მოახერხოს რაღაცა, მე ამას არ გამოვიცხავ. თუ ის წიგნია, რომელიც საჭიროა, მეტყობა, მე რო ვიცოდე 10 წიგნი, რომელიც სულის სიტუაციას გეტყოდით და თქვენ 1000-ის მაგრამ და 10 წაიკითხავთ, მაგრამ იმისთვის, რომ თქვენი 10 იყო, საჭიროა 1000 წაიკითხოთ. ეს ბუნებრივია, მეტყობა, ყველასთვის ყველა წიგნი არ არის გახსნილი. ზოგიერთ ფოლკნერს ვერ კითხულობს. ვერ კითხულობს უბრალოდ, ნებები ეშლება, ნუ ჩერდება, ღელავს და ამბობს, რომ თუ ვერ გავიგე და მაწვალებს და არ არის მისი ეს წიგნი, ამოხდა მე. ზოგიერთი ჯოის ვერ კითხულობს. ვიღაცა საყვედური მითხრა, აქ არა რაღაცა დღეს ნახე ჯოის რასერჩი თორვა. ჯოისზე 4 გადაცემა მქონდა და მე მიდიდა ხოლმე სულ ერთ კაცზე ხომ მიქნები გადაცემები, მაგრამ кай. მომახსენეთ ხატუნ ლიტერატურაზე ვარ კითხულოს ეგ დიპლომი აქვს რომ გონია მიხეილ სააკაშვილი გულისხმობს ფიქრობ ეგ არის გეგონოთ როგორც გინდათ ეგ თქვენი ამბავია დაგანახოს ყველა ბატონ ლევან თქვენ ამბობთ ხოლმე რომ ქართველი წერილის ცნობილი სისტემა მასობრივი რეპრესიების დროინდელ საქართველოში იმალება რა უშლის ხელს იმას რომ ეს ყველაფერი გაიხსნა საბოლოოდ მიიღოთ კარგი წიგნი არაფერი არ უშლის ხელს თავარია მოიძებნოს მწერალი რომელიც ამ თემას მოერევა იმიტომ თემა არ არის მარტო რეპრესია თემა არის როგორ იყო ამაში ჩართული მთელი ნაცია. როგორ ჩვენმა ბიზებმა, ბაბუებმა, დედებმა და მამებმა ერთმანეთი როგორ გაიმეტეს. სტალინი რობოტი იყო, ეს არ არის თემა. თემა არის როგორ გააბავროთა მთელი ქვეყანა და რა გააკეთებინა ხალხს. აი ამას უნდა ძალიან სერიოზული წერა, ჯერ არ არის ეგეთი. ბატონებო, თქვენ ამბობთ ქახოა ეს ბატონ. გოდერძი ჩოხელზე რას ფიქრობთ? გოდერძი ჩოხელი არის უნიჭიერესი მწერალი. უნიჭიერესი მწერალი ფიქრობ ისევ იმას, რომ ის იმ რიგში დგას, რა რიგში ყველა ერთი სიმაღლის არ არის ჩვენი მითოსის წერდებისგან. ვაჟებშაველა ყველაზე დიდია, ყაზბეგი ნაკლებია, გოდერძი ყაზბეგის ნაკლები შეიძლება იყოს, მაგრამ ყველანი დგანან ერთ რიგში. ეს რიგი გახლავთ მითოსური ქართული ლიტერატურა. რომელიც ციგნებს გვირჩევთ მოზარდებს. ნუ და მე მაგალითად ვიწყებ ასე.
დაიწყოთ მარკ ტვენით. ოღონდ ტომ სოიერის თავგადასავალზე არ გავჩერდეთ. ეგ არის დამხმარე წიგნი. მთავარ წიგს ქვია ჰეკლბერი ფინის თავგადასავალი. მარკ ტვენს რო წავიკითხავთ, იქვე ამერიკულ ლიტერატურაში მობი დიკი წავიკითხოთ. ევროპულ ლიტერატურაში აუცილებლად წასაკითხავი წიგნი არის წითელი და შავი. ხოლო ინგლისურ ლიტერატურაში წავიკითხოთ დიდი ინგლისელი მწერალი ქალი ჯეინ ოსტინი. ასე დაიწყოთ. მე რაც ხა იქნება. ბარათაშვილი ერის მამათ მოიხსენეთ, იყო თუ არა ეს გაპირობებული ბედი ქართლისათვის. ეს გაპირობებულია იმით, რომ ბარათაშვილი მიხვდა, რომ ამ ქვეყანაში ის ერთადერთია, ვინც იცის ქართველობა და ესეთი რამე მოხდა. წარმოიდგინეთ რა მოხდა, რომ მთელი ქვეყანა გარუსდა. ნიკოლოზ ბარათაშვილი დარჩა ერთი არა გარუსებული ქართველი. და რა თქმა უნდა, დაწერა ბედი ქართლისა. ბედი ქართლისაში რაც წერია, ყველაფერი ნიკოლოზ ბარათაშვილმა გამოიგონა. ბედი ქართლისაში რო არის პოზიცია, რომელსაც გამოხატავს სოლომონ ლიონიძე, ეს მას არასოდეს არ გამოუხატავს. სოლომონ ლიონიძე სინამდვილეში დაწერა ტრაქტატი რუსებთან, მაგის დაწერილია. ხოლო იმ დროს, რაც პოემაში აღწერილი, ეგ საერთოდ გაგდებული იყო ტახტიდან და ახლოს ვერ იქნებოდა ელექტრესთან. მაგრამ ნიკოლოზ ბარათაშვილმა საქართველოს ალიბი გაუკეთა, რითომ საქართველოში იყო კაცი, ვისაც თავისუფლება აღელდებდა. მან ეს მიაწერა იმას. იმიტომ ნიკოლოზ ბარათაშვილი არის ისეთი გენიოსი, რომელიც რუსთაველის მერე პირველი დაგვება და ასეთი. და მინდა გითხრათ, ქალაქ თბილისში საერთოდ დაიბადა მარტო ერთი გენიოსი, ნიკოლოზ ბარათაშვილი. ყველა ქართველი გენიოსი პროვინციებია, ყველა. ნიკოლოზ ბარათაშვილი არის გამონაკლისი, ის დაიბადა დედაქალაქში. ხო, დაგვისახელოთ ხუთი წიგნი, რომელმაც განსაკუთრებული გავლენა მოახდინა თქვენი პიროვნების განვითარებაზე. მე ამაზე ბევრჯერ მიფიქრია, მიპასუხია კიდევ სანდახან სხვანაირად ვაყალიბებ ამ წიგნებს, მაგრამ მახსოვს ყველაზე მთავარი რამაც მოახდინა ჩემზე გავლენა. ეს არის წიგნი, რომელიც დღესაც მგონია, რომ მსოფლიოში ნომერი პირველი პოზაული ნაწარმოებია, თქვია მას ძმები კარამაზოვები და მე რო წავიკითხე, დავინახე, რასაშილად ვგავდი მე ამ ნაწარმოების ერთ პერსონაჟს. ყველამ ვიცით, რომ ჩვენ ყველა პერსონაჟის ტყავში შევდივართ, მაგრამ ზოგიერთ ტყავში ვეუბნოთ თავს ძალიან ისე და ერთ ტყავში მე თავი მეტისმეტად კარგად ვიგზენი, ესაა ივანე კარამაზოვი. და მე ივანე კარამაზოვის როლი, ფაქტობრივად, მისმა იდეებმა სმერდიაკოვის მამა მოაკლევინა, აინდამაინც არ მომწონს. მაგრამ ივანე კარამაზოვს გაუგე ძალიან, ახლა მე მგავდა და მე გადავწყვიტე, რომ ამან მოახდინოს ჩემზე გავლენა. მე გადავწყვიტე არ მომეკლა მამა და მე დავიწყე მამაჩემის შესწავლა. მე დავიწყე მამაჩემის პროცესებზე სიავლი მოსამართლე იყო როგორც გითხარით და მე დაუმეგობრდი მამაჩემს და ჩვენ გავხდით ძმაკაცები. და მე ვთვლი, რომ ეს იყო უზარმაზარი კულტურული ნაბიჯი, იმიტომ რომ დედა ადამიანს ისედაც უყვარს, ეს განსაზღვრულია. მამის სიყვარული არის ძნელი სინამდვილეში, იმიტომ ჩვენი ბუნება სხვანაირს განახორცს და აი მე შევძელი ეს და ნუ ჩემს ძმებს ეჭვეპარებოდა, რომ მაო ჩემს მე უყვარდი და რაღაცა მათი პრობლემა იყო. მე ძალიან ბევრს მივახციე, იმიტომ ეს წიგნი სწორად გავიგე. და მე განსხვავდი იმ პერსონაჟისგან. ასევე ჩემზე დიდი გავლენა აქვს მოხდენილი ბაჟებშევლას თავისი სამი პოემით. ალუდა კეთელაური, წუნარ მასპინძი და ბახტრიონი. ურთულესი ავტორი, დღედაღამე ფიქრობ ბახტრიონზე, მაგალითად. ძალიან რთული ნაწარმოებია. ისინი თითქოს გავიგე მეტნაკლებად, აქ კიდევ დამჭა რაღაცები, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ჩემთვის. ჩემთვის უმნიშვნელოვანესი წიგნია, რომელიც მუდმივად მაქვს მე, ყველაზე უკეთესი გამოცემა, მუდმივად თან მაქვს ეს ვეფხისტყაოსანი. არ არსებობს ადგილი, სადაც მე ვეფხისტყაოსანი არ მოვწა. არაფერი არ მაქვს, ტელეფონი მაქვს. ტელეფონში მაქვს ის საუკეთესო გამოცემა, ასე ვთქვათ, 1660 სტოფიანი. რუსთაველი ეს განსაკუთრებული რამა. ძალიან განსაკუთრებული. მე საერთოდ 4 ქართველი, როგორც არის რუსთაველი, ბარათაშვილი, ვაჟა-ფშაველა და გალაკტიონი, ეს არის რომელიც მუდმივი წაკითხვის საგანი არის ჩემთვის. სულ კითხულობ, კითხულობ. რაც შეეხება მსოფლიო ლიტერატურას, მე ძალიან მიყვარს გადაკითხვები და იქ ყავ ჩემი ფავორიტები. ამერიკელებიდან ეს არის ფოკნერი, გერმანელებიდან ეს არის თომას მანი, გერმანულენოვანიდან კაპკა
ფრანგებიდან პრუსტი და კამიო. და ამაც სულ კითხულობ, რუსებიდან დოსტოევსკი და ტოლსტოიც, იმასაც კითხულობ. ასე რომ ეს 5 და 6 და 7 არ ვიცი, მაგრამ ისე ერთ რამეს გეტყვით. თემი მსოფლიოსთვის მაქვს ეს რეცეპტი. თუ არეზე თუ მიდიხართ და ერთი გზა მეც არ გადანენ, საიღეთ თუ ქართველი არ ახართ, თან ქართველი თუ ხართ, ვიცით, ვეფხისტყაოსანს წავიდეთ, მაგრამ თუ არ ახარ ქართველი, უნდა წაიღო რამე ისეთი, რომელიც მთელი ცხოვრება, თუ არის ცხოვრება, გეყოფა ამოსახსნელად. ამ შემთხვევაში ყველამ უნდა იპოვოთ თქვენი ის ერთი წიგნი. ეძებე შენი ერთი წიგნი და გაიგებ რა ტიპი ხარ. ყველას თავისი აქვს. მე ვერ გიკარნახე რა წიგნი უნდა წაიღო თვალეს. რადული აქვს საყვარელი ადამიანის კვლევას ლიტერატურაში. ქარი ჰარელი, ჰერმინე, ოტელო დეზდემონა და სხვა. ხო. რა როლი აქვს საყვარელი ადამიანის კვლევას ლიტერატურაში? ყველობა ლიტერატურაში გმამზადებს ჩვენ ყველაზე დიდი განსაცდელისთვის ცხოვრებაში. იმიტომ რომ ახლა მე არამარტო ყველობა, უბრალოდ სიკვდილიც. აი მიგითხარი წერან ახსენე ტოლსტოი. ტოლსტოის ყავს ერთი გმირი, რომელიც არ შეიძლება ყავდეს. ანუ ლიტერატურის თეორეტიკოსები ამბობენ, რომ ეგეთ გმირი არ შეიძლება. ხუთოსანი, პრიადოსანი, მაღალი ცისფერთვალება, ქემის კაპიტანი და გოგოების გულის მურაზი და კეთილშობილი და ლამაზი და აა შეიძლება ასეთი. ძალობას უკვას ოროსნების, ამოსნები, ხულიგნები და ასე შემდეგ და აი ანტი გმირია. იმ თვალსაზრისით რომ ყველაფერში კაი კაცია. ანდრეი ბალკონსკი. აქვს ყველაფერი. გარეგნობა, ლამაზი, სიმდიდრე, ვაი ვაი ვაი, არისტოკრატია, უი უი უი, ყველაფერი აქვს. ხილსება, გაგება, გული, ემპათია, სიმპათია, ყველაფერი. ახლა ეს კაცი უნდა მოკლას. აი კლიატა. ხო და პირველად რომ მოკლა, არ მოკვდა. ო ყველას მკვდარი ეგონა ნაპოლეონსაც ყავოტრი კრასნაეს მერტ, მაგრამ არ მოკვდა ფრანგებმა უპირმერეს გადარჩა. მერე მეორე ჯერ მოკვდა და კიდე არ მოკვდა. სანამ ნატაშას ხელში არ მოკვდა, ის რომ ყველამ გაიგო ეს კარგია. ასეთი ავტორია. თუ გინდა საყვარელი გმირი და მოკდება რა მოხდება გაიგო. ანდრეი ბალკონსკის თემი უნდა წაიკითხო და მიხვდები. ეს არის მომზადება იმისთვის, რომ ჩვენ განსაცდელი გველოდება, ვიღაცა მოგვიკვდება, ვიღაცა უბედურება მოხდება და ჩვენ კი არ გაგვახსენდება იმ წუთას, რომ აა არაუშავს ეს მოკდა, მაგრამ ისიც ხომ მოკდა იქ, არა ასე კი არ ხდება. არა, ამუშავდება ის თანაგრძნობის ელემენტი, რომელიც მაშინ ამუშავდა, რომ მოკდა. მატეო ფალკონეს პირველად რომ წაიკითხა და უნება რომ წაიკითხე ლოცვაშვილო და რომ წაიკითხოს თორემ გაუქანებს და რომ მოკლავს იმ წუთას თქვენ გული დაგწყდება რა თქმა უნდა. ну შეიძლება მე გავუგოთ ან არ გავუგოთ მამის მაგრამ ბავშვი ხომ მოკდა და მარტო ასეთები ხوار ხდებიან მაგრამ დაიმსახურა მაინც და ისეთები ხობდებიან რომ დაიმსახურა და აი მაშინ თქვენ ეჩვევით იმას რომ რაც მე ვთქვი შეჩრება გაუტყვებობასთან ანუ აბსურდთან ერთად შეგუება ხო რა თქმა უნდა დეზდემონა რომ მოკდება ცუდი ამბავია ამასთან დაკავშირებით მე ძველი საბჭოთა ანეკდოტი უნდა გითხრათ ძველ საბჭოთა დროში ანეკდოტების გმირი იყო ვინმე სეროჟა თბილისების ომში და ჩვენ ძალიან ბევრს ვიცინობთ მაშინ არ იყო ეს პოლიტიკურად კორექტული მაგრამ მაშინ არავინ ამაზე აფიქრებდა და აი დეზდემონაზე ამბობს მოეწონა ოტელო რა იმას სეროჟას და თქვა საღოლ შექსპირ ნიაჟიდალ და მე ოტელოზე თქვა რომ გაიხსნა პარდარა დეზდემონა რომ წარმოდგა დამხჯვარი მაშინ თქვა ესე იგი სერჟან, ყოველთვის ვიცოდი, რომ მართალი არისო. ყოველთვის ვიცით, რომ მართალი არის, მაგრამ ოტელო როკლავს დეზმემონას, ჩვენში რაღაცა ჩაწყდება და იგი გვამზადებს იმისთვის, რომ ასე თუ სამართლობას მოწავაწყდებით, ჩვენ ვეცოდინება რაღაცნაირად ჩვენს სულს ეცოდინება ასოხი. როგორც საქართველოსი არსებობს განათლებული ძლიერი პოლიტიკოსი, რომელიც სახელმწიფოს მართვას შეძლებს. მე მინდა გითხრა ჩემი დაკვირვება. თუ 30 წელი ხარ ტყვეობაში, 30 წელი გჭირდება თავისუფლებაში, რომ გამოხვიდე 30-წლიანი ტყვეობიდან. 60-წლიანი საბჭოთა ტყვეობიდან ჩვენ 20 და 25 წელში ვერ გამოვიდოდით. ჩვენ დრო გჭირდება, რომ გამოვიდეთ.
ამიტომ საქართველოს დიდი პოლიტიკოსები გაუჩნდება მაშინ, როცა სათანადო ძორ დადგება. მანამდე ცოცხალი უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა. აი მე მაგალითად თქვენგან განსხვავებით ვარ საბჭოთა ადამიანი. რატო? იმიტომ საბჭოთა კავშირში უფრო მეტი ხანი ვიცხოვრე, ვიდრე დამოუკიდებელ საქართველოში. რამდენიმე წლის შემდეგ ეს ბალანსი შეიძლება დამოუკიდებელ საქართველოს დასარგებლად და მე თქვენსკენ გადმოვა. მაგრამ ყველანი, ვინც დაიბადეთ დამოუკიდებელ ქვეყანაში, ჩემზე უკეთესები ხართ აპრიორი და ძალიანაც კარგი. ეს გვაბსოთ ჩვენ იმედი. მაგრამ კაი პოლიტიკოსები თქვენს რიგებში უნდა დაიბადოს, უფრო თქვენი შვილების რიგებში იქნება. თქვენ მიერ ხშირად ხსენებულ 100 საუკეთესო წიგნის სიაში არის რაღაც, რაც ყოველთვის მიჩენს კითხვას, ამ 100 წიგნიდან თითქმის 40 არის დაწერილი 20 საუკუნეში, ყოველ და ამჩენი მანამდე ლიტერატურა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი სიასრულებით ობიექტურად ვერ არის, მაგრამ მაინც ამ გამოიწვია ეს ფაქტი, რომ მხოლოდ 20 საუკუნე კონკრეტულად მაქსიაში გაუწელდა წინა საუკუნეებს. მეგობრებო, ეს ძალიან მარტივი ამბავია. მეოცე საუკუნეში იმდენი მწერალია, რამდენიც იყო მანამდე მთელი ისტორიის განმავლობაში. რაოდენობა იგივე. ანუ მეოცე საუკუნეში წერა დაიწყო ბევრი მიმართულებით, ბევრი განათდა, ბევრმა ისწავლა წერა კითხვა და ასე მოხდა, რომ გამოჩნდა ბევრი მწერალი. იმიტომ რომ დანტე ალიგიერი გვა მე-14 საუკუნეში ვერდი თვარგონია, რომ წერათა კავშირია კიდე ექსესკაცი. მეტი აღარ ნადადი. იქაი მარტო ესა. უსტავები როყავდა გვერდით მიყავდა რა, სარგის მოგველი და დილაგეთის ხოიცით მარტო იყო. ამიტომ ასე მოხდა, რომ მეოცეში ახლა 21-ში უამრავი კარგი მწერალია მსოფლიოში. ყველგან უკვე. ავსტრალიაში, სამხრეთ აფრიკაში, ინდოეთში აგუნდატი როიდაშენ. ამან გამოიწვია, რომ დაახლოებით ყველა დროიდან წერლების რაოდენობიდან 100-დან 1000-დან ერთი ჯობია სხვებს. მეოცე საუკუნეში უკვე მილიონი იყო მწერალი და ადრე მთელი საუკუნეების განმავლობაში ცოტანი იყო. ამან გამოიწვია. იმიტომ ესია რატო ასანდო? იმიტომ კი არა ახლა ნორვეგიული. არა, იმიტომ წერლებმა შექმნეს. პროფესიონალებმა 66 ქვეყნიდან 100 მწერალი იყო ჩაყვანილი ნორვეგიაში და მათ თქვეს. აქ უფრო მოკლედ უბრალოდ შეიძლება პასუხი, მაგრამ აღარ გავჩენდა. თანამედროვე ქართული ლიტერატურიდან ხუთეული დაგვისახელეთ, ვინს გამოარჩევთ? მე დავასახელე უკვე ეს ხუთეული, მე ვინს გამოარჩიე? ოღონდ ლიტერატურიდან და პროზიდან. ლიტერატურაში პოეზიაც, პოეზიაში ჩვენ ყავთ ძალიან კარგი პოეტები, სვიადრატიანი მაგალითად ჩემი ფავორიტი არის, პაატა შამუგია, ჩვენი ისე სალომე ბენიძე და ბევრი ყავსა არა ცუდა მაგამბავში. Ну, რა თქმა უნდა, ცოცხალი არის ბესი ხარანაული, რომელიც კლასიკოსი არის და დიდი პოეტია. მისტიციზმზე რა სიტყვით, მაგალითად ალან პო შემოქმედება რო ავიღოთ. ერთი რამ მინდა გითხრათ. არასოდეს არ უწოდოთ ალან პო. იმიტომ რომ ну эдгари майнс твит эдгар по твит ан эдгар алан по твит у майнда майнс ма алани алан по аразос амцодот იმიტომ რომ ეს იზღებოდა მისი მამობილი ალანი თელი ცხოვრების მანძილზე ეს არის მისი გვარი არის პო მას ერქვა ედგარ პო ალანი არის მამინაცვალი რომელიც იყო საზიზღარი ცუდი ადამიანი და რაც შეეხება შემოქმედებას ედგარ პო არის ჩემი უსაყვარლესი პიროვნება მწერალი გალაგდიონის ერთ-ერთი მთავარი ასე თქვა საფიქრალი ლიტერატურაში და მისი სწორედ მისტიკური პროზა მიყვარს სიგიჟემდე. საუკეთესო მოთხრობა ამ ტასრი ამონტილიადო. ძალიან საინტერესო ავტორი, უდიდესი ავტორი, საუკეთესო მისი ორი ლექსი, ორანი და ანაბელი არის სოფლიო ლიტერატურის ზე შედევრები. და ის დღეს იქ სადაც დგას პატ ლუჯაცხენები, სადაც დგას მერანი, მოკლედ ჩვენც არაგვიშავს მაგ დარგში მოგესალმებით. რას ფიქრობ თანამედროვე პოეზიაზე? ქართულზე ფიქრობ, რომ არ არის ცუდი. მსოფლიო პოეზიაზე ფიქრობ, რომ არ არის ცუდი. თანამედროვე სწორედ მე-21 საუკუნის მეოცეში ცოტა მოიკოჭლებდა ბოლოს პოეზია, მაგრამ ახლა რა უშავს. თანამედროვეში ბევრი დიდი პროზაიკოსია, მაგალითად სალმა რუშდი, ჭირადაც ჩემთვის ერთ-ერთი უდესა, მაგრამ პოეტები სახელები არც ისე მკვეთრად ელავს ჩემთვის გაუგებარი მიზეზების გამო. ერთიორი ამაზეც გითხარით, ამაზე იმას გეტყვით, რომ დღეს პოეტები არ არიან ისეთი პოპულარული როგორც წერლები, იმიტომ რომ მათ არავინ არ თარგმნის, იმიტომ ეს არ არის კომერციულად დასარგებლო. სალმან რუშდი
დიდი მწერალია, სოფლიოში 100 მწერალი ვიცი, მაგაზე დიდი სხვათ შორის. ასე რომ ყველას თავისი აქვს. ჩემთვის დიდი მწერალია, დიდი არის. მაგრამ არ უნდა ტიროი, რომელიც ასევე ინდოელი მწერალია და ქალი არის, სალმან რუშდი ჩემთვის ჩაიდებს ჩემ მარცხენა ჯიბეს, მე გადმოიდეს მარჯვენა ჯიბეს. ხო, ყველას თავისი ხავს, რო გითხარით, ამიტომ შეიძლება სხვათ შორის თქვენს არც სალმან რუშდიზე აბსოლუტურად იზიარებს მთელი ბრიტანეთი, იმიტომ სალმან რუშდი ხო მოიგო ბუკერის პრემია, მერე მოიგო ბუკერების პრემია 25 წელს და მერე მოიგო ბუკერების პრემიის პრემია. ანუ ყველაფერი სალმან რუშდი მოიგო, ანუ ინგლისელებს ძალიან მოწონდა, ძალიან უყვარდა და მეც ძალიან მიყვარს განსაკუთრებით ისე ძველი წიგნები, ნუ ახლებზე რა გითხარ, ყველას თავისი ამბავი. რომელი ენის სწავლას მიჩენ ყველაზე მეტი ლიტერატურული შედევრი წასაკითხავთ ორიგინალში? შემიძლია ვთქვა, რომ ორი ენა არის ლიტერატურისთვის აუცილებელი. Ну, сами იქნებოდა იდეალური. Сами. პირველი რაც უნდა გითხრათ, ვინ არიან ყველაზე დიდი მწერლები? აი, რენკერ კომში შეეხედეთ და დაინახავთ, რომ სამი არის ყველაზე ზემოთ. სამი მწერალი არის ცაში და მე არიან დაანჩენები. ესაა შექსპირი, დოსტოევსკი და ტოლსტოი. ახლა ამ წუთას მე რო გელაპარაკები, მსოფლიოს ნომერი პირველი მწერალი რეიტინგით რენკინგ კომის მიერ არის დოსტოევსკი. ანუ მე მაგალითად გიჩვენ ამავე დროს 14, ანუ ყველაზე მეტი ნობელის პრემია ლიტერატურის დარგში წაიღეს ფრანგებმა. შექსპირი თავის ადგილზეა. შესაბამისად, ფრანგული, ინგლისური, რუსული არის ის ენები, რომელიც ლიტერატურის მთავარი ენებია. რუსებზე არის ხომ ლაპარაკი, რომ ოკუპანტები არიან და მაგათ ლიტერატურა რაში ჭირდება, უნდა გითხრათ, რომ კანტმა თქვა, რომ ადამიანი არის ორი პირი. კერძო პირი და საზოგადო პირი. ხო, კერძო თავისთვის რუსები რაგულებიც არიან, ვიცით, მაგრამ საზოგადოებიც არიან და ახლა ტოლსტოის და დოსტოევსკის ვერ გადავაგდებთ იმის გამო, რომ პუტინი ბოროტია და რუსები ოკუპანტები არიან. ეს გასაგებია. სხვა ჩვენს გერმანელებსაც ვერ გადააგდებთ, მიუხედავად იმისა, რომ რუსებსის ბოროტება მონაგონია იმასთან, რაც გერმანელებმა დააკეთეს მეორე მსოფლიო ომში. მაგრამ, ნუ თავის ადგილზე გოეთეც გადასაგდები არ არის. მეოთხეენა იქნებოდა. ბატონ ლევან, თქვენ გვესაუბრეთ ლიტერატურის სიკეთებზე აბსოლუტურად ერთხმად, მაგრამ რა შეგწყვეტით მათ, ვისაც ხარკულ ლიტერატურას აქვს რადიკალური განსხვავებული დამკვიდრება და საერთოდ წარმოიდგინეთ ლიტერატურა უარყოფით ჭრილში. კი, როგორ არ წარმოიდგენია ლიტერატურა უარყოფით ჭრილში? მოდი ასე ვთქვათ, არის პროფესიები, რომლისთვისაც ლიტერატურა მავნეა. მაგალითად, მე ძალიან მიყვარს განათლებული ხალხი, მაგრამ განათლებული მსახიობი არის უბედურება. იმიტომ რომ მას რეჟისორი ვერ მართავს. იმიტომ ისე თქვის, რომ ეს ვანაერად ხედავ და აი დამთავრდება ყველაფერი. იმიტომ რომ მსახიობი არის, უნდა იყოს რეჟისორის მონა. და რეჟისორმა უნდა დაინახოს და მსახიობმა უნდა დაინახოს ის, როგორც რეჟისორი ხედავს და განათლება ამას ხელს უშლის. არის სფეროები, სადაც ეს საშიშია. აი გითხარი თუ არ ყოფით ჯგუფში, მაგრამ მე მაგალითად მაგას ასე უპასუხებდი, რომ მე არა ბუტი არ გამოვამსახიობი, რა თავადა წიგნი არ გამოგვაქვს, გამოგვიჯონ ხელიდან, ძალიან საინტერესო რამად. არის ხალხი, რომელიც ამასელი კატრასის სულელია რაღაცა, მე საწუთარი ხალხი არ შეიძლება, ხალხი შეგეცოდო შეიძლება. მე მაგალითად ჩვენი მღვდლები, რომლებიც ამბობენ, რომ ქრისტეზე უფრო ჭკვიანები არიან, თუ ქრისტე აზე არ იყო და ესენი აზე არიან, ქრისტიანულ და სიმძლე არ გვინდაო და ესენ ამ როგორ არ გვინდა რაც გვინდაო, მე ისინი მეცოდებია, თქვენ როგორ მინდა, კი არ მეზიზღებელს მეცოდებია. იმ საქმეში არიან, რომელიც ქრისტემ შექმნა, რომ ქრისტიანად უყვართ, ყველა საინტერესო საერთოდ ძალიან უყვართ ფული, ძალიან უყვართ სიმძლე, კაი ცხოვრება, ქრისტე ნაკლება, ძალიან საინტერესოა ქრისტიანი რო კითხო. მაგრამ არა, ქრისტიანს არ ამბობენ სიტყვას, ამბობენ მართლმადიდებლე, ანუ უკეთესი სხვებზე. შეგიძლიათ გითხრათ, ბატონ ლევან, როდესაც წიგნის კითხვას ვიწყებთ, რა უნდა გავითვალისწინოთ ყველაზე პირველად? ყველაზე პირველად უნდა გავითვალისწინოთ, რომ წიგნის კითხვას ვიწყებ, უნდა წაიკითხო 30 გვერდი მაინც, სანამ გადააგდებ. იმიტომ რომ ძალიან ბევრ წიგს აქვს ძალიან უაზრო დიდი შესავალი, რომელიც ასიძენს მაშინ, როცა წაიკითხავ მთლიანად. მაგალითად, მადამ ბოვარი იწყება შარლ ბოვარიზე შედული ლაპარაკით, თუ არ წაიკითხავ 30 გვერდს, ამოდენა შედევდი დაგჭება, დაუკითხა.
კიდევ არის ერთი რამ, არის სტერეოტიპი. მაგალითად, ხო, ლოლიტა ეს არის, ისე იგი, როგორ გითხრათ, გარყვნილი ნაწარმოები. ხო, აი ასე თუ შეხედავთ. ამის ნაგირად დამიჯერეთ მე, წავიკითხოთ 30 გვერდი, იქ გაიქვი არის თუ არ არის გარყვნილი და რატომ არის იგი აღიარებული მოცაუნის ყველაზე დიდ რომანად. მაშინ მიხვდებით. თუ სტერეოტიპები დააკვირდებით, ხო, კი ბატონო. ვინც ამ ლექციის მერე გადაწყვიტა დაიწყოს კითხვა, რის წაკითხვას ურჩევთ? იკითხა ადამიანმა ლაივიდან, თეო იოსავამ იკითხა ლაივიდან, ჩემ თეოს და ჩემს ყველა მეგობარს. ურჩევდი პირველად წავიკითხოთ უკვე ნაცნობი ციგნი. ძალიან პატარა, ექსასის ტრიკონია სულ 8 მარცვლიანი. ანუ უსტავენივი ჩაიდა თუ დავაწყოთ, სადაც 300 ტრიკონია სულ. მე არ უნდა კეთილაური, წავიკითხავთ რამეს გვეტყვის, გვეტყვის, არ გვეტყვის და არ ღირს საერთოდ კითხვა არაფრის. შეიძლება დააგრძელოთ ცხოვრება ლიტერატურის გარეშე. მაგრამ ისე ჩემი თავარი ნათქვამი მე გითხარით. ვიწყებთ ლიტერატურის კითხვას მარკ ტვენით. განსაკუთრებით ჰეგბელი ფინის თავგადასავალი. ეგ არის ციგნი, რომელმაც უნდა შემიყვანოს ლიტერატურაში. ეგ ყველაფერია რაც საჭიროა. შეგიძლიათ დაგვისახელოთ ერთი ადამიანი წასულიდან, ვისთანაც ისურვები პირისთვის საუბარს და რაზე. Ну, მე ბევრი ადამიანი მყავს მას ერთი წასულიდან. მე მინდა მაგალითად შეხვდებოდი სიამონები რუსთაველს, არაფერს არ ვკითხე, უბრალოდ შევხედავდი ერთი რა ტიპი იყო ჩვენ სწორად. აქ მას თუ ვერად წასულიდან დიახ მასთან ვისურვებდი პირისპირ საუბარს. ვისურვებდი პირისპირ საუბარს ვაჟასთან. გალაქტიონთან არ ვისურვებდი, იმიტომ რომ აუტანელი კაცი იყო და ვიცი რომ მომატყუებდა და არაფერს არ მეტყოდა სერიოზულად. დამცინოდა. ილიას განდეგილზე არაერთგვაროვანი შეფასებები არსებობს, თქვენ როგორ შეფასებით ამ პოემის ღირებულებას? მე ფანტასტიკურად და წაიგავ სიუჟეტის გამო, ამაზე რას ფიქრობთ? ფიქრობ, რომ ეს სუსტი ნაწარმოებია ილია ჭავჭავაძის, თუმცა საინტერესო არის საერთოდ ის სიცოცხლის, ასე ვთქვათ, უპირატესობაზე ლაპარაკობს, მაგრამ დამაჯერებელი მხატვრულად ნაკლებადა, არც ერთი მღვდელი არ მიატოვებს უბნობას ამ წიგნის გამო. იგი დაწერილი არის ლიბერალური პოზიციიდან და იგი ფაქტობრივად იმავე იდეოლოგიას ატარებს, რაც დოსტოევსკის დიდი ინკვიზიტორი, რომ დოსტოევსკის დიდი ინკვიზიტორი არის ციგნი ციგში, რომელიც შექცვლის, ილიას განდეგილს ამის უნარი არ აქვს. მარკ ტვენი ვიღაცა თქვა, შეიძლება მოეწონა, მე რო ვთქვი, რომ ამით იწყება ხოლმე კარგი კითხვა. ციგნის კითხვა მოგზაურობა, როგორც ბატონი გურამ დოჩანაშვილი თქვა, ნაწარმოში კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, ციგნის საკითხვის შემდეგ შეიძლება ჩადგეს შეყვარებული წყვილის შუაში, თანაც ისე, რომ მათ ეს არ უშლიდეთ ხელს, მოკლედ წიგნის კითხვისას მე ყოველთვის მოგზაურობ თითქოს ავტორის მიერ შექმნილ სამყაროში ვიცხოვრ ცხოვრებას. დიახ, მეგობრებო, წიგნი რა თქმა უნდა არის სულის მოგზაურობა, საერთოდ სულის სამყაროში მოგზაურობა არის წიგნი. თანამედროვე პოეტებიდან ბესი ხარანაულმა დიდი ემოციები აღმოაჩენში თქვენ რას ფიქრობთ ამ პოეტზე? მე ფიქრობ, რომ იგი ყველაზე დიდი კლასიკოსი პოეტია, ცოცხალი, რომელიც ხავს, მე მას კარგად ვიცნობ, მე ძალიან მიყვარს. მე მასთან მილაპარაკია, ეს ყველაფერთან ერთად ძალიან საინტერესო და საყვარელი ადამიანი გახლავთ, მაგრამ ამავე დროს ის არის ახლაც პოეტურ ფორმაში და ვფიქრობ, რომ იგი საუკეთესოა. პატარა პრინცესა შეგიძლიათ გვიცხარ, სოფლიო ლიტერატურაში ასათანადო ადგილი უკავია მენი აზრით. პატარა პრინცი არის ნაწარმოები, რომელიც არის საბავშვო ნაწარმოები ფორმით და დიდების ნაწარმოების შინაარსით. მე ის არ შევიყვანე ხუთ საბავშვო ნაწარმოებში, სწორედ იმის გამო, რომ იგი საბავშვო არ არის სინამდვილეში. პატარა პრინცი არის გენიალური პატარა რომანი. გენიალური პატარა რომანი, რომელსაც ავტორმა გაუკეთა კიდევ უფრო გენიალური საკუთარი ილუსტრაციები. საოცარი ციგნი, ასე ციგნი მეორე არ არის. არაფერი მას არ გავს, ამიტომ მე წდება გული, რომ არ მივიყვანე ბოლომდე ჩემი დაწყებული საქმე. მეც მინდოდა მაგის დაგვნა. ახლა გიორგი ეკიზაშვილის იცოდეთ, ბათუმელია გიორგი ეკიზაშვილი, ძალიან მაგარი კაცია, რომელიც კამილს დაგვნის ძალიან ხშირად და მისი ნათარგმნი პატარა პრინცი არის საუკეთესო. არის კიდე დაგვანი პატარა ფლისწული, არა ცული, მაგრამ პატარა პრინცი ეკიზაშვილის საუკეთესო და მე გულიწყება, რომ მე არ გამიკეთებია.
როგორ ფიქრობ ბოლოს მაინც ავიღებ ნობელის პრემიას მე მაინც ფიქრობ რომ ისეთი ნაწარმოები და ადამიანები ყავს ეჭქარაში იმ საკუთარ საგნიშნის გადაჯილდოს მათ შორის თქვენ ოსტატურად დაწერილი წიგნების ვერც სობაკიძემ ვერ აიღო ნობელის პრემია ვერც ჭილაძემ ვერც კოსტავამ აფსუხაროთ ხო კოსტავას ნობელის პრემია და ზვიად გამსახურდიას ლიტერატურის დარგში არ ემუქრებოდა ბუნებრივია სხვა დარგში იყვნენ ისინი წარგენილი ნობაკიძე ნამდვილად იყო წარგენილი 23 კაცში მაგრამ იქვე არანაირად არანაირი შანსი არ ჰქონდა ყველა მასზე მაგარი იყო 22 იყო მასზე მაგარი იქ ყველაზე გულსადკენი აქ ამ სიაში არის ჭილაძე რომელმაც ორჯერ კი ნაღამ აიღო ნობელის პრემია ერთხელ გვაჯობა იმ საზიზღარმა გერმანელმა რომელმაც დაწერა ტუნუქის დოლი არ უნდა დაეწერა მაგრამ დედასფიცავად რააც უნდა გულიმწყდებოდეს რა თქმა უნდა ჭილაძე მას ჩამორჩება რა თქმა უნდა მეორეჯერ გვაჯობას არ ამაგუ აქ მე ლაპარაკი წარმინდა იმიტომ რომ ჭილაძე კი არა ბევრი ვინმე ჩამორჩება მას ასე რომ არ გაგვიმართლა წყვილებში აღმოჩნდა კითხვა ლაივიდან ჯოიზე წაკითხული ლექციის ჩანაწერებს შეიძლება ვნახოთ ალბატონ ნინას ოხაძე ჯოიზე ჩანაწერი ვნახოთ SoundCloud-ზე აიქ იქნება ნაპოლეონ ჰილზე რას ფიქრობთ ნაპოლეონ ჰილზე რაღაცა არაფერს არ ფიქრობ იმიტომ ან ვერ გითხულობ ძალა თან არ ვიცი რა ზეალაპარაკი შეგიძლიათ რამე გაონ შეგიძლიათ რამე აფორიზმი თქვათ რომელმაც დაგანახათ ცხოვრების მნიშვნელობა დიახ შემიძლია აფორიზმია ნაცხვეტი ავტანდილის ანდერძიდან არავიქმ ცოდნა რასმარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა არც ერთ ცოდნას არანაირი ფასი არ აქვს ადამიანს ნაბიჯს ადგადგამს არ აქვს უამრავი ქართველი იყო ჩემს ახალგაზრდობაში ვისაც საქართველო ძალიან უყვარდა მაგრამ როდესაც მე და ჩემმა ძმაკაცებმა და ჩემმა ძმამ და მეგობრებმა შეფენით იატაკოჩეჩი პარტია და ბრძოლა დაიწყეთ ყველამ გითხრა თქვენ ხართ იდიოტები მეგობრებო მაგ დროს მე ვიცოდი რომ ისინი არ ასრულებდნენ რუსთაველის ანდერძს რუსთაველმა თქვა იცი კოლონია ხარ განძლია ხელი და იმათ არ განძლიეს და ვინც ხელის განძლებას აპირებდა იმათ დეგენერატები და იდიოტები უძახეს რაც არისო მართალი და კარგი ამბავი ამიტომ მე ძალიან ამაყივა აი ძანთან სწორებაში ქონდა ორი ოცნება და ორივე ამისრულდა ერთი პერსონალური ხასიათი იყო ძალიან რთულად ამისრულდა მაგრამ ამისრულდა მეორე ნაციონალური ხასიათი ეგეც უურთულესად წავიდა მაგრამ მაინც ამისრულდა ახლა მაქვს მესამე ოცნება ბარემ ეს დამოკიდებული და დემოკრატიული ქვეყანა გაიცოს შინაარსით ბარემ ადამიანები მასში იყვნენ ბედნიერები ადრე ფიქრობდი ოღონდ დამოკიდებელი იყოს და დანჩენი მნიშვნელო ახლა გაირკვა რა კიდე გვინდა რაღაცები კითხვალაივიდან თქვენი აზრი ტექსტის კარგად და ხარისხიანი აღქმისთვის ნორმალურ ადამიანმა დღეში მაქსიმუმ რამდენი გვერდი უნდა წაიკითხოს ყველას აქვს თავისი რიცხვი მე ვამბობ ასე 15 წუთით დავიწყოთ არა დაწყებით დავიწყოთ 5 წუთით და ყოველ დღე უმატოთ თითო წუთი სანამ არ ავალთ 15 წუთამდე 15 წუთი კითხვა უკვე რაღაცა კონტროლდღურად ჩავაგდეთ ერთი დღე ესე იგი მეორე დღეს ნახევარი საათი 15 წუთი უნდა იყოს ასე ვთქვათ აუცილებელი რაოდენობა პირადად მე მიწევს მეტი, მაგრამ მე მიყურებ ხალხო, მე პროფესიონალი ფილოლოგი ვარ, მე მინდა თუ არ მინდა უნდა ვიკითხო და როდესაც კომისიაში ვარ და 400 წიგნი მაქვს კონკრეტ წასაკითხი, ხო ხვდებით რა დღეში ვარ და ამიტომ მე ჩემით არასოდეს აგზომავ, მაგრამ 15 წუთი მიმაჩნია, რომ ეს აუცილებელი მინიმუმი. მაქსიმუმები არ არის დადგენილი. რა ქვია ფალს, როდესაც წერალი იპარავს ხომაზე დადებული წელიწადის გამო იდეას, მაგალითად ჯონ მილტონ საქსო ამბობს რომ პავლე შექსპირის გამო ისარებია ეს წელობაში. წელობაში მოპარვა არ არსებობს. დიახ მისაღებია. მისაღებია ვისაც რა უნდა ის აიღო საიდანაც უნდა. როგორც სხვა ერთხელ შესანიშნავად ერგილიუსმა, ვერავინ და გამოჩდება. ნიჭიერი ხარ და მოიპარე ახლა, რას ნიშნავს მოიპარა? გეკითხები. ო, ერთვა დოქტორი ფაუსტუსი. დაწერა. იყო წიგნი ფაუსტუსი. დაწერა გერმანულმა ხალხმა.
გოეთემ რო ფაუსტი დაწერა. სერიოზულად ფიქრობ თუ იმათ მოპარა რამე? არა და ისინი ამკიცებდნენ მოპარაობა. აი უკნია თუ მოპარა. ლიტერატურაში სიუჟეტი არაფერს არ ნიშნავს, ახლა მოიპარა და მოიპარა რა მოხდა მე. ეგ არაფერი არ არის. თანამედროვე ლიტერატურაში ყველაფერი მოპარული, ყველაფერი. მაგრამ თავარი ეგ არ არის, მეგობრებო. თავარი არ არის. რა შეეხება იმას, რომ შექსპირისგან აქვს მილტონს უამრავი და მოპარული, ძალიან არასწორი აზრია. მილტონი ისეთივე თითქმის იმხელაგენი იოსია როგორც შექსპირი. არ არის. არიცნობ ამ ავტორს კარგად. იმიტომ რომ ისეთი იდიოტური ქართული თარგმანი გვაქვს, როგორ გინდა იქიდან ამე გაიგო ინგლისურად წავიკითხოთ მილტონ. მილტონი დიდი ავტორია, მეგობრებო, არ ღირს ახლა მაგის შექსპირის პლაგიატორად გამოცხადება. ბატონო ივან, შექსპირის მაგნუმ ოპუსად რომელ ნაწარმოებს მირჩევთ? Ну, сами майнц. Суцода, ერთის თქმა და ანუ სინდისობა იქნებოდა. ამ სამს მე სხვადასხვა დროს სხვადასხვა ამბობდი, მაგრამ ნუ ახლა ძალიან არ აღწდები თუ დანჩენ სოფლიოს. მეფე ლირი, ჰამლეტი, მაკბეტი. ერთადერთი, სადაც მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამად გვერდით არ დგას, არის ის ოტელო, რომელიც იმ 100 წიგში და ვარი ძალიან სწორად დაწერილი. ისთვის გადასარევია. მაგრამ წასაკითხოთ და ჩამორჩება იმ სამს მე რო გითხარით. რა ქვია ნერვიულობას, რომ იცი მსოფლიოში უამრავი კარგი ციგნია და ყველა საკითხს ვერ მოასწრებ. მაგ ნერვიულობას ქვია მკითხველობა. როცა ხან მკითხველი სულ ეგ ნერვები გეშლება, რომ ამდენი კარგი მწერალია, აი კუძე რა კარგი მწერალია, ის არ სულ ფიქრობ რომ პეტერბურგი დაწერული მაგ დავამთავრო იქნება, ვერ ვასწრებ, იმიტომ ამასობაში აგერ გუშინ დაწერა. ამან მან დაწერა, ამან დაწერა. დღეს მსოფლიოში ძალიან ბევრი კარგი მწერალია. რომელმაც ციგმა არ დაგაინტერესა თქვენი აზრით, მაინც უნდა დავასრულოთ თუ შევწყვიტოთ კითხვა. არა, მეგობრებო, მე ხო გითხარით, წავიკითხოთ, უნდა 30 გვერდი. მერე უკვე უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება. თუ ეს ციგნი 30 გვერდის მერე არ გაინტერესებთ, ну შეიძლება კიდე 20 გვერდი მიაყოლოთ, აჰა, თუ ოდნა მაინც რამე გამოგხდა. თუ არა და შეგიძლიათ წყნარად თქვათ, ეს არაა თქვენი ციგნი. ყველა ციგნი თქვენი ვერ იქნება. მე გამიკვირდება თუ ეს ვეფხისტყაოსანი აღმოჩნდება, რომელიც არ არის თქვენი ციგნი, იმიტომ რომ საქართველოში მე მგონი ჩვენ ისე ვართ გაჩენილები, რომ ეგ ჩვენი უნდა იყოს აუცილებლად, მაგრამ მაგასაც კი უშვებ, რომ ვიღაცამ შეიძლება ისიც არ მოიწონოს. სხვა ლიტერატურაში ყოველთვის კონცეპტუალიზირებული იყო, რაც გვეტყვით, რა არის ზღვის კონცეფტი თანამედროვე ლიტერატურაში. მე ბათუმში მაქვს წაკითხული ლექცია ზღვა ლიტერატურა. ძალიან გთხოვთ, ნახოთ ჩანაწერი. იქ ვილაპარაკე ამაზე, ამ ფაქტოთ ახლა აღარ გავიმეორებ. სხვა ჩვენს ვილაპარაკო ჩემს წინ იყოს შეზღვა. ანუ ჩვენი შავი ზღვა. უკაცრავ ბატონევან გიორგის აკაზეს გმირად მიიჩნევთ თუ ანტიგმირად მადლობა წინასწარ. ლიტერატურის თვალსაზრისით, ლიტერატურის თვალსაზრისით. ლიტერატურას ბოროტება და სიკეთე მიღმა არის, ამის მიღმა არის ლიტერატურა. რაც შეეხება გიორგის აკაზეს ისტორიულად, ის იყო დიდი კაცი, რომელსაც თავის სამშობლო ხშირად ფეხებზე ეკიდა. შესაბამისად, მე არ ვიზიარებ ქართლის აღდგინებას ამ პიროვნებით. მაგრამ ლიტერატურა შეგდეთ ისეთი გამოიყვანოთ, რომ ყველაზე უკეთესი იყოს, პრობლემა არ არის. მადამ ბოვარი ახსენდა მაინტერესს, რას ფიქრობთ ერთ-ერთ თავ პერსონაჟზე ემაზე? რა თქვი, ერთ-ერთ თავ პერსონაჟზე. იქა ემა დედასფიცა ერთადერთი მთავარი პერსონაჟი, მეტი იქ არავინ არ არის. ვენი საერთოდ დადებითი პერსონაჟია თუ არ ყოფითი? მეგობრებო, პერსონაჟები დადებითად და უარყოფითად იყოფა არასწორ ფილოლოგიაში. არავითარი დადებითი და უარყოფითი პერსონაჟი არ არსებობს. ეგ აი მაგარი სისულელია, არ დაიჯეროთ არასოდეს. მე ყოველ შემთხვევაში მე მაგას მომეტყვით ისე. ემა არის საინტერესო პერსონაჟი და ემა თუ არ მოგწონს, ეს არ არის შენი ციგნი. თუ ემა არის შენთვის ბოზი, ეს არ არის შენი ციგნი. და საერთოდ ცოტა დაგაკლდა რაღაცა სადღაც, იმიტომ რომ რაზეა ეს ციგნი? ეს ციგნი იმაზეა, რომ ადამიანი დაიხრჩო, ქმრის უნიჭობამ დაახრჩო. არ შეიძლება ადამიანს უნიჭობა მოწონდეს, არ შეიძლება. უნიჭობა არის საშინელება. ხო ახლა შარლის ბრალი ხო არ არის უნიჭობა? დიახ, მაგრამ ჩვენს ჩვენი აზრი გვაქვს, ჩვენ არ გვიყვარს უნიჭობა. ემა დაიხრჩო და ემას უნდა და თავისუფლება.
თემა მიიღო და ისე ვისაც გონია რომ ცოქრული ერთგულება არის ისეთი რამ რომ ეგ თუ გაწყდა მერე დაიღუპება ქვეყანა ერთხელ ოვიდიუსმა თქვა ვინც ამას იტყვისო თო ცოლის ხალატი უნდა არ უნდა ვიტანოთო იმან ეტყობა ჩვენი ქვეყნის ისტორია არის ის იმიტომ რომ კანონიერ ქორწინებაში არ დაბადებულა რომულუსიო ეს გაიგო იმპერატორმა ოქტავიანუსმა და მოგინდახელი და გადაასახლა რუმინეთში რუმინეთში დღესო გადასახლონ ტრაგედია და მაშინ რომიდან რა იქნებოდა წარმოიდგინე ასე რომ ემა თუ გინდათ მაგ ტერმინების და დიდი პერსონაჟია ემა დიდი პერსონაჟია ემა სიკტილი იყო ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დარტყმა რაც მე ცხოვრებაში მიმიღია სხვა ჩვენს უნდა გითხრათ იმიტომ მეც მიყვარდა ეს ძალიან ლამაზი ქალი ყველაზე მოწონდა კონსტანტინე გამსახურდიაზე რას ფიქრობ ფიქრობ რომ ის თავად მას ქვია თვალის მოტაცება სამწუხაროდ თვალის მოტაცების შემდეგ მთელი ქართული ლიტერატურა ჩადგა რიგში და ყველამ მოითხოვა მისი დახვრეტა როგორც ნაციონალისტის და ფაშისტის იქ ისეთ სახელები და გვარებია დასახელებაც არმიდა სამარცხვინო ამბავი იყო გამსახურდია მან ძალიან შეაშინა და გაიქცა ლიტერატურის დანა ამის მერე რასაც ისწერდა ის ლიტერატურა არ იყო ლიტერატურასთან ახლოსაა რა თქმა უნდა მაგრამ არც ისტორიული რომანები, არც არაფერია ესეთი არ არის, რაც მანამდე დაწერა. სამწუხაროდ ის ამის მერე აღარ შედგა როგორც ძალიან დიდი მწერალი. კითხვა ლაივიდან დოსტოევსკის წიგნებზე ბავშვობიდან მეუბნება მანუჩემი რომ ჯერ ადრეა შემთხვევით ჯერ ადრეა რაღაცნაირად გონებას ჩაჩენილი მაგ და ჯერ კიდე არც ამკითხავს არც ერთ დოსტოევსკის წიგნი შეიძლება სისულელია მაგრამ ისე ხშირად მიმეორებდა გონის უბრალოდ გამიქრო წაკითხვის ყველას მიჩნევთ ახლა 22 წლის ვარ მაგრამ თვითონ დაბუადებ ჩემს სახში დოსტოევსკის წიგნებზე რომ ვკითხო გონი ფსიქოლოგიური მომენტია მაგრამ ფაქტია მოახდინა ჩემზე გავლენა მარიამ ჩიხლაძე მარიამ ხმალაძე თვითფასო მარიამ მე მშობლის ფუნქციაში არ შევიჭრები და მამას არ გავაკრიტიკებ. პირადად მე მიმაჩნია, რომ არავისთვის არაფერი ადრე არ არის. მაგრამ მე მამას უნდა გავაგრძელო მის სულისკვეთება, მე მინდა მთავარი გითხრათ ლიტერატურაში. ყველაზე მთავარი ლიტერატურაში სხვა აზრია, უფრო ძვირფასი. არავისთვის არაფერი გვიან არ არის. ასე რომ 22 წლის ხარ, დაიწყეთ ახლა და ახლავე გეტყვით ნიტი დაიწყოთ. დოსტოევსკი დაიწყეთ ერთი პატარა მოთხრობით, მიცი ცოტა ეს ავითვისოთ ცოტა ავითვისოთ, რომელსაც თუ უზულად წაიკითხავთ, თქვია კოროტკაია, თუ არა შეიძლება ნახოთ ქართული თარგმანი, თრინიერი, ე წაიკითხეთ და მერე გეტყვით ის, რომელიც დაიწყოთ. ისე ძირითადად შეიძლება ასევე წაიკითხოთ მისი პირველი წიგნი, ბედნიერ ლიუდი და ეგრევე მიხვდებით რომ ჩვენ სინაშია ციგნი რაც ყია აღლები გვიან დოსტოევსკის არ კითხულობ ეს ნიშნავს რომ სოფლიო ლიტერატურას არ კითხულობ იმიტომ რომ დოსტოევსკი არის მაგის მწერალი მაგ სოფლიო ლიტერატურის ქედი არის დიდი იქ ბევრი მწერალია მარტო დოსტოევსკი არ არის მაგრამ საერთოდ ახლა კითხვა ყველაფრის შეიძლება ზოგი პარმენლორიას წაიკითხავს და ზოგი ჩემ მეზობელ მწერლებს მე ცხოვრობდი გორკის პირველში და გორკის ორში ცხოვრობდა მთელი ქართული მწერლობა ქუბათუმში ყველა ჩემი მეზობელი იყო. ყველა დოსტოევსკი არ იყო რაც მართალი მართალი. თანამედროვე ახალგაზრდა მწერლებზე რას ფიქრობ და რას ურჩევთ? ფიქრობ რომ ძალიან კარგი მწერლები გყავს. ვურჩევ რას? რომ ბევრი მუშაობა არის თავარი ამბავი აქ, თავარი. რომელ ნაწარმოებს შეიტანე სასკოლო სახელმწიფოს და რომელ ჩაანაცვლებით მისით? მე ქართული ლიტერატურის შესწავლა მსოფლიო ლიტერატურის კონტექსტის გარეშე მიმაჩნია შეცდომად. არ არსებობს ნაციონალური ლიტერატურები. არის მსოფლიო ლიტერატურა. ქართული ერთ-ერთი ნაწილია მსოფლიო ლიტერატურის. ამიტომ შექსპირის გარეშე, გოეთეს გარეშე და ბოლოს დიდი მსოფლიო ლიტერატურის გარეშე არ დავტოვებ. რა შეეხება რომელიც ჩაანაცვლებდი და ასვიზამდი. მოუმატებდი საათებს და გადაღებას, არათაშვილს, ვაჟებშეველას და გალაქტიონს და მოაკლებდი დანარჩენებს. ეს მე ასე ვიზამდი. კითხვა ლაივიდან რას ფიქრობ მილან კუნდერასა და ჯონ გოლსუორსზე? გოლსუორსზე. ორივე მშვენიერი მწერალია, მე გოლსუორსი მირჩევნია, თუმცა კუნდერას ძალიან კარგი მწერალი გახლავთ. სხვადასხვა სტილის, სხვადასხვა ეპოქის, სხვადასხვა ტიპის მწერლები არიან. ორივე არც ერთი არ არის ყურადღების გარეშე გასატოვებელი. დიდი და საინტერესო წერილები არიან. თქვენი აზრით, რამდენი დიდი გავლენა ზეგალინა მოახდინოს დეტექტივ ჟანრის წიგნმა ადამიანის შესაძლებლობებზე და წარმოსახვაზე და მის ქმედებებზე? ჟანრი არაფერ შუაში არ არის.
გარკვეული გაგებით ოიდიპოს მეფეს დეტექტივია და ძმები კარამაზოვებიც. მაგრამ თუ ლაპარაკია იმაზე, რომ პოლიციურ რომანებს კითხულობს ადამიანი, ხო, ნემნელა იქიდან უნდა რაღაცა გადაიხედოს ხოლმე კიდევ სხვაგანაც, იმიტომ მარტო დეტექტივები ჩვენს ვერ წავა, რა თქმა უნდა. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ არც ერთი ჟანრის რაცონება არ ვარდა. ყველა ჟანრი ივარგებს. კითხვა ლაივიდა მატერიალებმა, როგორ თლი თქვენი მოღვაწეობა პოლიტიკაში რამდენად წარმატებული იყო, ისი შეცვლა შეძლეთ. ჩემი მოღვაწეობა პოლიტიკაში, რა თქმა უნდა, არანაირად წარმატებული არ ყოფილა, ისე ვიქვარ სადაც ვიყავით, მაგრამ მე მინდა ერთი რამ გითხრათ. მე ვარ ის ადამიანი, რომელმაც 1979 წელს დაწერა, რომ 10 წლის მერე საბჭოთა კავშირი დაინგრება. 10 წელი ყველამ თვლიდა იდიოტად. 91 წელს საბჭოთა კავშირი დაინგრა. ასე რომ მე ვარ ბედნიერი ადამიანი. აი მე ვთვლი, რომ აი ამაში მე ძალიან გამიმართლა. არ გავუმართლათ იმათ, ვისაც მთელი ცხოვრება ეგონათ, რომ სულ საბჭოთა კავშირში იქნებოდნენ და მოულოდნელად დამოუკიდებელ ქვეყანაში აღმოჩნდნენ. ასე რომ დიახ, ამაში მე გამიმართლა. გარდა ამისა, თუ ვინმეს გონია, რომ პოლიტიკოსის წარმატება იმით იზომება, რომ ხელა რეიტინგი აქვს, მას ხო მე რეიტინგი არ მაქვს პოლიტიკური. და არც არასდროს არ მქონია. მაგრამ პოლიტიკურ მომდენებზე გავლენა მომიხდენია. მქონდა ჩემი როლი, მაგალითად მიხეილ სააკაშვილის აღზევებაში რაღაცა როლი მაქვს შესრულებული. ბიძინა ივანიშვილის გამარჯვებაში 12 წელს მეც მაქვს რაღაც წინ შეტანი და კიდევ ერთი ტრაბახი რომ მიდოდეს, გეტყოდით, რომ მე ვიყავი ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, რომლის ამოცანა იყო ვიზა ლიბერალიზაცია, რომელიც მიღწეულია. ანუ მე არ გამეკეთებია მარტოს. მე შეიძლება 0.1 მილიონი პროცენტი გავაკეთე, მაგრამ თუ გაქვთ ეგ და თუ ერთხელ მაინც ახვალ უცხოეთში გახსოვდით, ჩემი ნამუშევარიც არის. მე ბევრჯერ ვიარე იქ იმისთვის, რომ თქვენ ერთხელ წასულიყავთ. მაგრამ მე ამას არასოდეს არ შევარ. ჩემი მოღვაწეობა პოლიტიკაში არის ჩემი ცხოვრების ძალიან უნიშნულო ნაწილი. ჩემი ცხოვრების მთავარი ნაწილია ის, რასაც ახლა ვაკეთებ. მასწავლებლობა, ლექტორობა, ციგნების წერა და ციგნებზე ლაპარაკი იყო ჩემი მთავარი საქმე ცხოვრებაში. ითქვა ლაივიდან ბატონებმა, ბოლო დეკადის მომწერლებს და ნაწარმოებს გვირჩევდით. ქართულებს არ ვიტყვი, იმიტომ ქართულებს ყველა უნდა ეკითხოთ, მე ვფიქრობ, რომ ვიპოვოთ ჩვენი საყვარელი ავტორები. ხოლო სოფლიოდან გეტყოდით ასეც, ისე იგი, არუნდატი როი, წიგნების ღმერთი. წაუკითხავთ, არ დატოვოთ. დიდი ციგნია. ჯონ მაქსველ კუძე, იესოს ბავშვობის წლები, იესოს სკოლის წლები. პირველი არის ქართულად, მეორე ქართულად არ არის, მაგრამ ძალიან მაგარი ციგნია. და პოლოსტერი მე მიყვარს ძალიან, მისი 1-2-3-4 და ასევე მისნის ღამე და ნიუ-იორკის ტრილოგია, მისი ციგნები განსაკუთრებით. ну где შეიძლება ბევრი ამის თქმა, მაგრამ ესენი ძალიან ძალიან არ გამოგჭირდა. შემდეგ კითხვა ლაივიდან, ვის მიიჩნევ თანამედროვე მსოფლიოს სამ მთავარ ავტორად? კუძე, სხვა რაღაცა. სამ მთავარ პროზაიკოსად. კუძე აუცილებლად იქნებოდა მაქსიაში. აუცილებლად. ჯონ მაქსველ კუძე, ჩემი აზრით უდიდესი მწერალია. მეორე, კინაღამ საქართველოსი ჩამოსული და არ ჩამოსული ბარიო ვარგას ლიოსა. თანამედროვე ცოცხალი მწერლებიდან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით. ამ ორს ორივე ნობელი ატია და გაგიკვირდება და მე ძალიან მიყვარს პატრიკ მოდიანო, ასევე ნობელი ატი 2014 წლის მართალია ნობელის პრემია, რომ იცეს, მთელი საქართველო აღშფოთებული იყო. მე მას პირადად ვიცნობ და გონია, რომ ძალიან კარგი ავტორია. ბატონდება რა სიტყვით ქართული ფენტეზის შესახებ, მინ მიგაჩნია ქართული ფენტეზის საინტერესო ავტორად. ქართული ფენტეზი ჯერჯერობით იმდენად ჩამორჩება ფენტეზის იმ სტანდარტს, რომელიც მე წარმოვიდგენია და არის, რომ ჯერჯერობით ვერცერთ ავტორს ვერ ვისახელებ, თუმცა არიან ახალგაზრდები, ნახოთ, ჯერ დაწერილი წიგნის მიხედვით ვერცერთ ვერაფერს ვერ ვეტყვით. ბატონდება რა ფიქრობ ჯემალ ქარჩხაძეზე? ჯემალ ქარჩხაძე იყო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადამიანი, რომელიც კი მეუდეს, მე მინახავს და გამიგია. შესანიშნავი მწერალია და მისი მემკვიდრეობა უნდა იქნეს ძალიან კარგად და საინტერესო შესწავლილი აუცილებლად. მე მას უფრო მაღლა ვაყენებ, ვიდრე მათაობის სხვა წელებს, რომელსაც როგორც წესი გვისახავენ მაგალითებად.
ბევრად უფრო მაღლა ვაყენებს, ვიდრე თუნდაც გუდამ ქეულიშვილს, ვიცი რომ ვიღაცა შეიძლება ეწყინოს და ვიღაცა შეიძლება ქუჩაში ნამდეს და მომკლას, მაგრამ მე ჩემი აზრი გითხარით. თანამედროვე წერილებიდან რომელს გვირჩევდით. ქართველებიდან მე ვფიქრობ, რომ ის ხალხი მე რომ დავასახელე, თავის დროზე ყველა წასაკითხია, ეს არის, ისე იგი აკამობჭილაძე, ეს არის ზაზა გუმჭულაძე, ზურაბ ქარუმიძე, ლაშა ბუღაძე, აუცილებლად ჩვენები და ძველი ჩვენი დიდი მწერალი გურამ ჩანაშვილი, რომელიც ცოცხალია. უცხოელებიდან კუძე, ოსტერი და ну, авдати дой, ძალიან ძალიან მიყვარს ისეგ ეს. მაგრამ ერთი დაწერა, მეორე ციგნი ესეთი მაგარი არ არის. მაგრამ ის ძალიან მაგარია. სიმამებს ღმერთი ძალიან ხოთ ყველა ნახოთ. თქვენი აზრით ამდენად დიდი ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს დეტექტივის ჩანის ციგნმა ადამიანის აზროვნო წარმოსახვის მის მოქმედებაზე. დეტექტივის ჟანს აქვს თავისი პლუსი, იგი კარგად ავითარებს წარმოსახვას ლოგიკას. მაგრამ დეტექტივის ჟანრი არის ნაკლული იმით, რომ იგი გველაპარაკება მარტო დამნაშავეზე და დამნაშავის დამჭერზე. ან ორი ტიპის ადამიანზე და კიდე დედამიწაზე 7565 ტიპის ადამიანი არსებობს, რომელზე სხვა ციგნები ყვებიან ხოლმე. ამიტომ არ უნდა გავჭერდეთ მარტო ამ ჟანრში. თუმცა ჟანს მე არაფერს არ გვერჩიმ ჩვენი ჟანრი. კითხვა ლავიდან ძმებს ლუგაცკისზე და მათ ნაწარმოებზე ასფიქრებ. საბჭოთა დროში ძალიან მიყვარდა ახლას ლუგაცკებისთვის ამცალია დედასვიცავ მაგაზე ათაჯერ უკეთეს ციგნები გამოჩნდა როგორც იქნა. იაპონური ლიტერატურაზე მოგახსენებთ თქვენი აზრი ასფიქრებს სუიცუდის ძეგლებაზე ლიტერატურაში. იაპონური ლიტერატურა მე ფიქრობდი მაშინ კითხვები რომ ამისვეს რომ მედიანები უნდა ვიცოდეთ რომ ამე წავიკითხოთ იაპონური ვერ შემოგბედეთ იმიტომ რომ დამეტანი ძნელი სასწაული ენაა. იაპონური ლიტერატურა რა თქმა უნდა არის მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი უმაღლესი ძეგლი. მე დავასახელებ რამდენიმე ავტორს, ესაა აკუტაგავა, ეს არის მწერალი, ძალიან დიდი. კავაბატა იასუნარი, ძალიან ძალიან დიდი. უდიდესი ჯოკიო მისიმა, უცნაურესი და უდიდესი. კენძაბურო ოე, კობო აბე. ახლა თქვენ მეტყვით კი, მაგრამ აგერაგერო ცოცხალი რადიო და ესა, ხო მაგისა კითხვა შეიძლება ხარუკი მურაკამის შეგიძლიათ მიაყოლოთ, მაგრამ მე ისინი ვიკითხარ ისინი ძალიან მაგლები არიან. არის მეორე მურაკამის სხვა ჩვენი სალარიტო. მოკლედ იაპონური ლიტერატურაზე ფიქრობ, რომ ძალიან მაგარია. რაც შეეხება სუიციდს. იაპონიაში მწერალმა თავი თუ არ მოიკლა, იაპონელები ფიქრობენ, რომ იგი დიდი არ არის. ჩემგან ჩამოჩლილებიდან თითქმის ყველამ თავი მოიკლა, ეს არის კენძაბურო ვერ მოკდა ოჯახში და მაგაზე პესლე გარყოფილა ნამდვილი, თუმცა ნობელის პრემია კი აქვს. ბატონება გიგზან პირად შეთქობინებას. ხო. კითხვა ლაივიდან, შეგიძლია დაასახლოთ ეკრანიზაცია, რომელსაც იქ საჯობა. მეგობრებო, ჰიჩკოკმა თქვა, ვიცი დიდი რეჟისორი იყო, უნდა გადაიღო კარგი ციგნი. იმიტომ კაი ციგნის გადაღება შეიძლება, მაგრამ ძალიან კარგი ციგნის გადაღება არ შეიძლება. ამიტომ ძალიან კარგი ციგნის ეკრანიზაცია, რომელსაც კინოს საჯობა არ შეიძლება არსებობდეს, წარმოუდგენელი. ამასთანავე ამაზე კამათი იყო და ვიღაც ამთქვა, დიდი გეცვი ჯობია ტექსტო და უკაცრავად. მაგრამ დიდი გეცვი სწორედ ორივე ფილმი დიკაპრიოს და კიდევ უფრო დიდი მსახიობის შესრულებით ორივე ფილმი ერთად რა იყო იმ ციგნის ერთი ფურცლის ნახევრის ტოლფასი არალიკაცობის ახლა ეს არის დიდი ლიტერატურა არ შეიძლებოდა ეგეთი ნათქვა მაგრამ ისეთი შემთხვევა რომ ესაც კარგია ციგნი და კარგი ფილმია შემიძლია დავასახელო ეს არის მექანიკური პორტუხალი ბერჯესის შესანიშნავი რომანი, რომელსაც კუბრიკმა თავისი კინოთი ცოტათი მე მგონი აჯობა. ხანდახან ამბობენ ხოლმე ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა, მაგრამ უსამართლოა. ძალიან კარგი ფილმია, მაგრამ იმ ძალიან კარგ ციგნს მან ვერ აჯობა. სულ სხვა რამე გადაიგეს, ნუ იმის მასალაზე. დიახ. ერთი წამით, ისე იგი 1-2 კითხვა დარჩა და ამთავრებთ მეგონი. თქვენი აზრით ამდენად დიდი ზეგავლენა შეუძლია მოახდინოს დეტექტივის ჟანრის ეს უკვე ვთქვით და დარჩა ერთი კითხვა და ამით ვამთავრებთ. ვთვლი ლიოსა რომანში დედა ხუნდია გვეუბნება რადიო დათმები და რა ძირითადად სიუჟეტი თქვენას გვეტყვით კობუაბეს კალიკვის შესახებ რას გვეტყვით
მარტინ ჰაიდეგერის ყოფილება ძულზე რას გეტყვით? ყველაფერზე ერთად გეტყვით. დეიდა ხულია შესანიშნავი ციგნია, მაგრამ მე ყველას გირჩევთ მაგ ავტორის ციგნი სხვაც წავიკითხოთ. მაგიტომ მაგალითად ვაცის ნადიმი აუცილებლად და ბოლოჟამის ომი. ქალი ქვიშაძე, კობოაბე, გენიალური, წმინდვალე, შესანიშნავი ციგნი, მეც არაფერს არ ვიტყვი. ჰაიდეგერის ყოფილებაზე დროზე გეტყვით, რომ მე ფილოსოფოსებს ლაპარაკისთვის მზად არ ვარ დღეს და არავითარ შემთხვევაში არ ვილაპარაკებ არაფერს მაგაზე. სწრაფი კითხვის რაიმე სავარჯიშო არსებობს, დიახ, არსებობს ინტერნეტში, შეგიძლიათ ნახოთ. რატომ ცნიან რეჟისორი წიგნის სიუჟეტს და ამახინჯებენ ხილას სცენას? იმიტომ, რომ კინო და ლიტერატურა არის ორი სხვადასხვა დარგი და თუ კი ვინმე წიგნს პირდაპირ სიტყვასიტყვით გადაიღებს, ის იქნება სუდი, უნიჭო, დეგენერატი რეჟისორი. ხოლო დიდი წიგნის გადაკეთებას ვინ შეეცდება, ის იქნება უნამუსო, თავის თავში დარწმუნებული, ბრიყვი რეჟისორი. ამიტომ, როდესაც ჰომეროსი დაამახინჯა, ის გადაიღო ტროა, ის იყო დეგენერატი, ხოლო ის კაცი კუბრიკი, რომელმაც კარგი მწერლები აიღო და უკეთესი ფილმები გადაიღო, იყო გენიოსი. ამით უნდა დავამთავრო მეგობრებო და მეც გითხარით მადლობა, ვასომ თქვა მადლობაო, მე გითხარით ყველას მადლობა, მადლობა ყველა მსმენელს, ვინ შემოგჭა ბოლომდე, მადლობა იმათ, ვინც არ შემოგჭა ბოლომდე, მადლობა ქალაქ ბათუმს, ვინმაც მომცა მე სიცოცხლე და არის ჩემი ცხოვრების მთავარი ქალაქი ყოველთვის. ნამყოფი ვარ მსოფლიოს 58 ქვეყანაში, ნამყოფი ვარ ამერიკის შეერთებულში 30-ჯერ ვიყავი, მე დაქლა შეწყვიტე, პარიზში 60-ჯერ ვიყავი, დაქლა შეწყვიტე, სტრასბურგში 100-ჯერ ვიყავი, დაქლა შეწყვიტე, მაგრამ ჩემთვის ყოველთვის თავად ადგილად, რომელშიც გვრუნდები ხოლმე ყოველთვის ტრაფიციზმებში, დარჩება ის ქალაქი, სადაც დაიბადე და გაიზარდე. მე მომწონს ქართული წესი, რომელიც ამბობს, რომ იქაური ხარ, სადაც დაიბადები და გაიზარდე. მე ვარ ბათუმელი, ეს ხე ქუჩაში კაცმა გამაჩერა, შენ ჯიგარი კაცი ხარ, მითხა ქალაქელი ხარ, აბა მე ვთქვი ქალაქელი, ბათუმელი ვარ. ბათუმი ქალაქია, კითხა, აბა მე ვთქვი სოფელში სადმე გინახავს, პორტი იყოს მეთქი. ხო, ეს ეწკინა ძალიან, იმიტომ რომ სოფლიდან იყო, რომელშიც პორტია. არ მინდა ვთქვა, რომ მელია. ძალიან დიდი მადლობა ყველას და 1000 წელი სიყვარული და სიხარული გქონდეთ თქვენ. ჩაო გითხარით. და რაც მთავარია, მადლობა ბატონ ლევან თქვენ. სიმართლე რომ გითხრათ, იგივე თუნდაც Facebook Live და გამომდინარე, იგივე თუნდაც ჩატში აქტიურობის ფონზე მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან ის მოწვევლი საჯარო შეხვედრა გამოვიდა პირველი დოამინდა გადაგიხადოთ თქვენ კიდევ ერთხელ გამოყოფილი დროისთვის. მადლობა ჩვენ სტუდენტებს, ბათუმელებს, სხვა რეგიონის წარმომადგენლებს, რომლებსაც გამოყო დრო და ჩვენთან ერთად გაატარა 3 საათზე მეტი. მადლობა კიდევ ერთხელ და კიდევ ერთი რაც შეიძლება, რომ ეს ლექციათა ციკლი გაგრძელდეს თქვენს სამეცნიერო საზოგადოებას BSEU-ს ეგიდით, იმისთვის რომ მიადევნოთ თვალი, გთხოვთ აუცილებლად მოიწონოთ ვერდი სტუნეთ სამეცნიერო საზოგადოება BSEU და სტუნეთ ამ გადააზრების კრიტიკული ზღვარის პროექტის ფარგლებში გვექნება კიდევ რამდენიმე შეხვედრა, რომელიც იქნება დარწმუნებული ვარ ბევრად საინტერესო, ისევე როგორც იყო ეს შეხვედრა. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ, კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ლევანს. ეხა კი ჯობს უნჯობესია, რომ დავამშვიდობოთ ერთმანეთს საინტერესო ლექციის შემდეგ და გამიხარდა კიდევ ერთხელ გულწრფელად რომ გითხრათ ამდენი ამხელ დაინტერესება რომ იყო ამ შეხვედრას. კარგად. დიდი მადლობა, ბედნიერად. გაიხარდა. კარგად.